Dacă nu ești papalani, voi să-l bebit, ce mă ușile, bă, dar nu da zmano, mama nu, meupeno. Te unde vrei să arcom da batoli să ne vuli, ceartua, a se guia, mi-e tu prost, a cartul nostru lui Satuis, s-a pregătit, da, ce unde la rare se se guia. Magram, va intra unde ma moulenam, rați să aglesi eu. Схорба ши синодис схдомам, асе вкат галснайлад гаахмаура, эс каркеули рагас молодинები იყო. Гвафикребина, რომ დღეს ჩარტვა განგვიხორციელებიან და აი დღეს თანაჩამთვლელები იქნებიან გიორგი გელაშვილი, ჩვენი მსვლელისათვის ნაცნობი თანაჩამთვლელი, ყოფილი სტიქაროსანი და სემინარისტი. Ასევე შემდეგ ჩაერთვება უკვე მამა ვირიან მესხაძე და შემდეგ თეოლოგი გიორგი ტიგენაშვილი. მე შევეცდები მოკლედ ვისაუბრო, რომ ბევრი დრო არ წავიღო თოთხივემ და დავიწყებ იმით, რომ ბოლო ჩართვისას, ვისაც გახსოვთ, ვინც ისმენდით, დაგპირდით, რომ ერთ საკითხს გავარქვევდი, გავარკვიე და დღეს აი ამ საკითხს პოსტიც მიუძღვენი ნაწილობრივ და ამას ორი სიტყვით შევეხები და შემდეგ გადავალ მთავარ საკითხზე, ანუ სინოდის სხდომის მთავარ საკითხზე. ჩვენ ვთქვით, რომ აი საქართველოს ეკლესიის პირველი იერარქის თაყვანის მცემლები, ასე ვიტყვით, თორემ პატივის მცემლა თქვა სხვა საკითხია, მაგრამ აი ცოტა თაყვანის მცემელი ხდები, ეს უკვე თაყვანის ცნობა არის. Ამბობენ, რომ აი ეს ადამიანი ამდენ ხანს სასოცხლო ფალმა, მთავარი ამდენი ხანი არის და პატრიარქი 45 წლის განმავლობაში არის და ეს რო ვთქვათ არ იყოს ვერსეული პიროვნება, მაშინ ამდენ ხანს ხოლფალი მას ასეთ თანრიგებში არ დაუშვებდა. და ჩვენ მაშინ გაკვირით თქვით, იმიტომ რომ წელა ჩართვაში ვერ მოვასწარი გადამამოწმებინა უკრაინის ასე ვთქვათ ავტოკეფალიისათვის მებრძოლი იერარქის ესე იგი Pilaret Denisenkos biografia, zogadat ki utkui, ro is upro met khans iqo metki da aris mdomtavari da upro kide asakovania gatsilebit 4 tsilit uprosia metki chven sakartvelos pirlo hierarkhs etko da dghes ai moitsale da gadavamotsve misi biografiuli monatsemebi da ყველა განზომილებაში, ასე ვთქვათ, ასაკითაც, როგორც უკვე აღნიშნე, ასევე ქიროტონის ასაკით, ანუ ხელდასხმის სიძველით და პირველი იერარქობის სიძველითაც ის ასე ვთქვათ აღემატება საქართველოს პირველი იერარქს. ანუ ამით ისეთ თქმა გვინდა, ჩვენ მათემატიკურად კი ავზომავთ, რა თქმა უნდა, ვინმეს ან ასაკს, ან მის სრულიერ ასაკს, ვთქვათ, ამით კი არ ვადარებთ და ვინმეს და ამით კი არ გამოგვაქვს დასკვნები, მაგრამ ჩვენ ამას უპირისპირებთ, ვთქვათ, იმ ხალხის ლოგიკას, ვინც ამბობს, რომ აი რაღაც თითქოს და ადამიანის ასაკი და მისი ვთქვათ, მდგომთავრობის ასაკი განსაზღვრავდეს თითქოს რაღაც ესე იგი ადამიანის ღირსეულობას თუ უღირსობას. და ეს ასე არ არის, თქო, დღეს გამოდელ პოსტში წაღნიშნე, ვინც წაიკითხეთ, თუ არა შეგიძლიათ წაიკითხოთ, რომ ეს არის პირობითი, ზოგჯერ ღმერთი ადამიანს საცოცხლებს დიდხანს, იმიტომ რომ ცოდვების მონანიების საშუალებას აძლევს, ზოგჯერ კიდევ ხანდაზმულობა არის ჯილდო ადამიანისათვის, ეს გააჩნია ვის როგორ. Ჩვენ მოვიყვანეთ ვთქვათ მაგალითი, რომ ზოგჯერ სისხლის მთელი ადამიანები დიდხანს საცოცხლებენ, უფალი მათ აძლევს მონანიების საშუალებას, უფალი უძელია და ზოგჯერ კიდევ ვთქვათ შეიძლება წმინდანი ადამიანი პატარა ასაკში გავიდეს, წმინდა გიორგი სულ რა 20 წლის იყო და უფალმა გაიყვანა ამ ქვეყნად, რა ეს იმას ვარნიშნავს, რომ ის არ იყო ღვთისაგან კურთხეული, ანუ ასაკში და აი ამ ციფრებში არანაირი აზრი არ დებს ზოგადად და ეს თქვით, ჩამის დამადასტურებლად ჩვენ ეს განმარტება გავაკეთეთ, რაც დაგპირდით წინა ჩართვაში, ეს უბრალოდ აგისცემით ახლა, რომ სიტყვა შევასრულე. ახლა მთავარ თემაზე გადავიდეთ. და ჩვენ ვთქვათ, აი პოსტის დასკვნა ის იყო, ბარები ვიტყვი უკაცრავად, რომ თუ ვთქვათ ეს უკრაინის პირველი იერარქი ვინც იყო და ანუ ხა სიმბოლურად დაუტოვეს მას პირველი იერარქობა, სხვა არის ამჟამად დე ფაქტო, მაგრამ ის მაინც ასე ვთქვათ არის პირველი მებრძოლი უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიისათვის და ის თუ ვთქვათ წმინდა კაცია, თქო მას რატომ არცნო საქართველოს ეკლესია უკრაინის ავტოკეფალია, ანუ მის თავარი დიას რატომ არ მიაგო პატივი ვთქვათ და თუ უწმინდური კაცია, მას უფალმა რატომ ასოცხლამდენი ხანი და ცოცხალია და სხვათა შორის კარგად გამოიყურება ღმერთმა დიდხანსაცოცხლოს ჯანმრთელობა მისცეს მას, ასევე ღმერთმა დიდხანსაცოცხლოს საქართველოს პირველი იერარქიც და მე პირადად უსურვებდი მას სინანული მისცეს მას, რომ მოინონიოს თავისი საშინელი წარსული და დროულად ასე ვთქვათ გადადგეს წინ წმინდა საყდრიდან, რაც მას უკავია სამწუხაროდ თელი ამ 45 წლის განმავლობაში
ჩვენ რა თქმა უნდა ვინმეს პირად ინტერესი არა ვართ, ერთმა დაგვიფაროს, მით უფრო ჩვენ არავინ გძულს ჩვენი სიტყვა საქმეს, ჩვენი მოქმედებაც მიმართულია იქითკენ, რომ ჩვენ დავეხაროთ ადამიანებს სულის ცხონებაში. Ერთმა დიდხანს საცოცხლოს იგი კიდევ ამბობთ, მე პირადად არანაირად არ მსურს მისი ამ ქვეყნიდან გასვლა, შესაძლოა მე გავიდე მას სიადრე ამ ქვეყნიდან, შესაძლოა ამაღამ გავიდე ამ ქვეყნიდან, შესაძლოა ახლა უსაუბრო ამ სურში უფალმა დამცეს ძირს და გამუტევოს სული და გავიდე. ეს არავინ იცის, არა? ცხების და ცხების ყოველი ვინცა, ესე იგი სიკვდილსა ვინც არ მოველის წამისადო, როგორც რუსთაველი ამბობს, არა, ყოველ წამიერად სიკვდილს ვინც არელოდება, ეს ადამიანი ცდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი სული უფლის ხელშია, მას ძალუს, როცა უნდა განარიდოს ჩვენს ხელს და დაიყვანოს, ეს მის ძალმოსილებაში არის, დიდება მის სახელს ყველა შემთხვევაში. დიახ, აი მთავარი თემა რა არის, მე გუშინ გაუგზავნე ისევ ხელახლა, ნერამდენეჯერ უკვე სინოდს, თლიანად შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სინოდის თითქმის ყველა წევრს გაუგზავნე, ხა ყოველს მისამართი, ელექტრონის სამართი ალბათ არ მაქვს, იმიტომ რომ ზოგი არ ამჟღავნებს თავის მისამართს მალავ და ვთქვათ არ არის საზოგადოებისათვის ცნობილი და შემიძლია ვთქვა, რომ აბსოლუტურ უმრავლესობას, ვთქვათ რამოდენიმე ათეული წევრია სინოდის, არა? მე ყველას გაუგზავნე, ვთქვათ დაუგზავნეს, ვთქვათ პირად ტელეფონზე, SMS-ის სახით, WhatsApp-ზე, Viber-ზე და email-ების, ანუ ელექტრო, ასე ვთქვათ, ფოსტის მეშვეობითაც დაუგზავნე მათ შეთხოვნება. ეს არის ტექსტი, მიმართვა წეგლანხსენებული გიორგი გელაშვილისა, რომელიც მან 2 წლის წინ, როცა გაიმართა ბოლოს ხდომა სინოდისა, გაუგზავნა ჩემი მეშვეობით. მე მთხოვა, რომ მე გამეგზავნა გარკვეული მიზეზების გამო სინოდს და ისევ განვაახლეს ჩვენ ეს თხოვნა და აქ არის მეორე კიდევ გზავნილი, პირადად ჩემი ვიდეო საგანგებო მიმართვა ბრალდება პირდაპირ პირველი პირის მიმართ და ეს ორი რამ ისევ გაუგზავნეთ ჩვენ სინოდს გუშინ. ვერ არ მოგატყობთ, რა თქმა უნდა, დარგეთქვით, რომ ყველა ნახა, გახსნა, ვთქვათ, შესაძლოა იქ უკვე რომ ნახეს, ვინ უგზავნი და ამის გამო აღარც გახსნეს, იმიტომ რომ ყველას უკვე მე ფაქტიურად აი ვძულვარ, ანუ ვერ იტანენ ჩემს ახსენებას, იმიტომ რომ ისეთ კიდევ უსაკეთებს ვეხები, რომ მათთვის ეს ძნელი არის, ახლა ადამიანურად მესმის, მაგრამ სიმართლეს თვალი უნდა გაუსწორონ და უფლის შეშმარტებაზე მაღლა არაფერი და არავინ უნდა დააყენონ. რამოდენიმე გახსნა, ну рамоденიმე თქვათ აი 10 გულშინაც გადავამოწმე 10-ზე მეტმა, დღესაც დღის განმავლობაში ამოწმებდი და ну სადღაც თქვათ 15-მა 20-მა დონთავორმა მაინც გახსნა და თუ გახსნა ალბათ წაიკითხა და თუ ნახეს ახლა რომ იგივე ტექსტი აღარ წაიკითხა უნდა თქვათ, იმიტომ მიხვდებოდნენ რომ სადღაც წაიკითხეს 2 წლის წინ და იციან მოკლედ ჩვენი საჩივარი სარჩელი სინოდის მიმართ, გაჟღერებული პირველი პირის მიმართ და აი ამ სარჩელს თვითონ წაიკითხავს ამ სარჩელის ავტორი პირველი, თქვათ ეს გიორგი გელაშვილი. შემდეგ მე კომენტარებში ამ ვიდეოს ბოლოს დავდებ იმ ვიდეო მიმართვას, ვიდეოს სახით გამოთქმულ სარჩელს, რაც მე პირადად აი 1 წლის წინ უკვე მეორე წელი დაიწყო ვიდეო მიმართვის სახით ჩავწერე და გავავრცელე და პირდაპირ ბრალდება წავაყენე პირველი პირის მიმართ. ანუ ორი სიტყვით გეტყვით, ახლა სინოდი ვალდებულია განიხილოს ბრალდებები. თუ ვინმე მწვალებელი ერეტიკოსი სარწმუნოებრივ საკითხებში დებს ბრალს სასულიერო პირს, ეს საკითხი არ განიხილება, მაგრამ თუ რაიმე ხორციელ საკითხში, რაიმე ასე ვთქვა ფინანსურ რაღაც ამ ქვეყნიურ საკითხში დებს ბრალს ვინმე სასულიერო პირს, ვინც არ უნდა იყოს ის, თუნდაც პირველი პირი იყოს, პატრიარქი კი არა, მსოფლიო პატრიარქის ტიტული რო ქონდეს, ასე ვთქვა პირობითად, ვალდებული არის ეკლესია რომ განიხილოს ეს ბრალდება და ვალდებული არის, რა თქმა უნდა, საქართველოს სინოდიც. მე ვიტყოდი სინედრიონი, სამწუხაროდ სინოდის ტიტულს ის ვერ ამართლებს, ჩვენ და სამწუხაროდ და საუბედურო და მაგრამ ისინი არათუ განიხილავენ ამ საკითხს, ჩვენ პასუხსაც არ გვაძლევენ ამ საკითხზე. აი ადამიანებადაც კი არ თვლიან, პასუხის ღირსადაც კი არ თვლიან. აი სად არის მათი უბრალოდ ადამიანობა, თავი რომ დავონებოთ ქრისტიანობას, თავმდაბლობას. და ჩვენ ვართ ასე, როგორც იყვიან, პირში ჩალა გამავლებულებიო. და მართლაც ჩალით არის და ხორული ეს ქვეყანა, ასე შეგზება რომ გაუჩნდება ადამიანს. მაგრამ ადრობა უფალს სიმართლე თითქმის ყოველთვის დევნილი იყო ხოლმე უმრავლეს შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ჩვენ უფალი ამით გვანუგეშებს რომ დევნილი იქნებით სიმართლისათვისო და
აი სამწუხაროდ გუშინაც არანაირი, აი ადამიანური შეტყობინებაც კი არა მივიღე თქვენი გზავნილი და განვიხილავა რაღაცან დანაპირები ან რაღაც არაფერი, აი პირდაპირ აი ყრუკედელი პირდაპირ ასე ვთქვათ. არა ადამიანად არ ვთვლიან უბრალოდ. აი ვინახავს შენ წერე და იკითხე, მაინც ჩვენ ხო ჩვენსაც ვაკეთებთ და ისინი რასაც აკეთებენ კიდე აგერ დღეს უნდა ჩაერთვება ისინი ჩემზე კარგად მოგახსენებენ თქვენ. Diah, ესეთი საკითხი რაც მინდოდა, მეორე საკითხი უფრო სწორად, ასე ვთქვათ, რომ გიორგი გლაშვილს მალე ჩავთავთა ის თქვენ ამას მოგახსენებთ და კიდევ მესამე საკითხი მაგრამ ჩემს საკითხს ამოუწურავ, თუ მე კიდე გზადაგზა ჩვენი ჩამთვლელების თხრობის და მიხედვით არ დამებადა რაიმე, ესეთი საკითხი მას ჩავინიშნავ. ანუ მესამე რა არის, რომ ნახეთ დღეს რა მოხდა, რომ თითქოს და ყველა ელოდებოდა, რომ პატრიარქი გადადგება და რაღაც ასეთი, მაგრამ ჩვენ აზრი გამოვთქვით ასეთი ჩვენს პოსტში, რომ პოსტში, Facebook პოსტში და როგორც ჩანს ეს რეალობასთან ახლოს არის სამწუხაროდ, ის რომ ეს პიროვნება ცდილობს ბოლომდე მოებღაუჭოს თავის ტახტს, იმიტომ რომ მას ეთყობა ადამიანურად ეშინია ის რომ გადადგეს, მას აღარ გავრცელდება კონკორდატის მუხლი. ეს არის ხელშეკრულება სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის, რომ კათოლიკოს პატრიარქი ხელშეუვალი არისო. ჩვენ ამაზე ადრე ბევრი ვისაუბრეთ ჩვენს ჩართვებში, რას ქვია ხელშეუვალი, ესე იგი ეს ნაცნობს ეს ასეთი რამ პაპსაც კი არ უწერია, ასე ვთქვათ. ვთქვათ და ეს იტალიის კონსტიტუციაში ესეთი რამ არ წერია, რომის პაპი ხელშეუვალია, რას ნიშნავს ხელშეუვალი? რამე რომ დააშავოს, ვთქვათ, ვინმე მოკლას, ვთქვათ, აღარ მომბ ახლა კიდე საშინელებები ჩაიგინოს, ესეთი რა ვერ უნდა გაასამართლოს ვინმე, რას ნიშნავს ხელშეუვალი? ხელშეუვალი ღმერთია მხოლოდ სამყაროში. ადამიანები ჩვენ არა ვართ ხელშეუვალები, რაც უნდა ტიტულები გქონდეს. მით უფრო ისტორია ამას ადასტურებს, რომ ბევრი ღირსეული პაპი და პატრიარქი ყოლია ისტორიას და ბევრი უღირსი, როგორც პაპი ასევე პატრიარქი. ეს ტიტულით ერთი და იგივეა, მაგრამ ნუ ესე ვთქვათ, ლათინური ტერმინითა და ბიზანტიური ტერმინით გამოთქვის, ვთქვათ, ერთი და იგივე წოდება, ეს არის პირველი იერარქი ეკლესიისა. და მას ეშინია, როგორც ჩანს, რომ მე რომ გადამაყენონ, ან გადავდგე, შემდეგ რაიმე არ შემეხოს, აი რამე ძიებაში არ მიეცეს ჩემი საქმე და მე არ ვიქნე გასამართლებული, იმიტომ რომ ისტორია მიცის თანამედროვეობა მას, რომ ხანდაზმულ ასაკშიც გაუსამართლებიათ, ვთქვათ, დამნაშავეები და ხანდაზმულობა აქვს თვითონ საქმეს, შეიძლება იურიდიულ საქმეს, ძიებას, კრიმინალურ საქმეს, მაგრამ თვითონ ბრალდებას არ აქვს ხანდაზმულობა, იმიტომ რომ ჩვენ ვინმე ჯინი არ აღჭირს, კიდევ ვიმეორებთ, არ შეიძლება დაუშვათ ჩვენი მისი და მაგალითი პრეცედენტი, როგორც იყვენ უცხო სიტყვით, რომ ვინმეს რაიმე დიდი საშინელება შერჩეს, რომ ეს არ იყოს სამახასიათებელი სხვებისათვის. და ბევრს არის მის სამწუხაროდ, რატომ ვარ ჩვენ ასეთ თითქოს და ჩაციკრულები, აი საქართველოს ეკლესიის პირველი პირის მიმართ. მე პირდად არანაირად ამსწეულებს ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ისეთ რა, ბევრს არის მის, რომ რა მნიშვნელობა აქვს ეკლესიის საერთოდ მსახურებს, სამდელოებას ერისათვის და მათ ზნეობრივ ასე ვთქვათ მდგომარეობას რა გავლენა აქვს ერზე, მით უფრო ეკლესიის პირველ პირზე. ეს არის მის ზოგს, იმიტომ არ ყოფნის ან რწმენა ან ცოდნა ან ორივე ერთად, და ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ერისათვის. და ამიტომ ვახვიდებ ჩვენ ყურადღებას ამაზე, რომ სათქმელი უნდა ითქვას, სიმართლე უნდა ითქვას, რაც არ უნდა მკივნეულიყოს ეს, და ამ სიმართლეს თვალი უნდა გაუსწოროთ, უფალო ჩვენ ამას გვასწავლის, ეს არის ქრისტიანობა. დიახ, მე დავასრულე ჩემი სათქმელი და დღევანდელმა შედეგმა სინოდის ხდომისა სამწუხაროდ მხოლოდ დაადასტურა ის, რისი ვარაუდიც ჩვენ გამოვთქვით, რადგანაც პირველი იერარქი თქვაც არც გადამდგარა და მიუხედავად მის ჯანმრთელობის მდგომარეობისა და ესე ყველაფერი დარჩა ძველებურად და როგორც თქვენ კრება დარჩა მხიარული, ანუ ის შეიკრიბნენ, ალბათ თვითონაც არ იციან, რაღაც 40 წუთის განმავლობაში შეიყარნენ და მე ნუ კარგი იყო ერთად ყოფნაო ერთისმა ცრუღდემთავარმა განაცხადა ნიკოლოზ ფაჩოაშვილმა, დიახ, ცრუღდემთავარმა, ხამაღლა ვამბობ, რუშმა ბლენთავარმა, რავალზის რუშმა, ამორალურმა პიროვნებამ, რომელსაც ანაფორაში ყოფნის უფლება არ აქვს, არათუ სხვების დამოზღვისა და სხვების ზიარებისა და ასე შემდეგ და ქადაგებისა, და მან ესე იგი ისეთნაირად, აი ჩვენ მოგვენატრებით მანეთი, შევიკრიბეთ რა კარგი არის, ესე იგი თითქოს რაღაც შეიკრიბეთ ყავადალიეს და ერთმანეთს გაესაუბრნენ, რომ სასაცილოა მართლა სატრიალი რომ არ იყოს. ია ღმერთმა უშველოთ მათ და ღმერთმა მისცეს საქართველოს მართლი წეშმარი და წმინდა სინოდი და ღმერთმა მისცეს საქართველოს ჭეშმარი და პირველი იერარქია, ნუ კათალიკოს პატრიარქი, ისეთი წმინდა პატრიარქი, როგორიც და როგორებიც ყავდა საქართველოს ისტორიულად,
და როგორებიც იყვნენ მაგალითნი ერისათვის, თავიანთი ცოდნითაც, ზნეობითაც, რაც თავარია სიცხედით, პატიოსნებითა და მამულიშვილობით, პატრიოტობით და თავგანწირვითაც. Რომლებიც არ უღაუჭებოდნენ თავიანთ ამ ქვეყნიურ რაიმე მიღწევებს, ტახტს და თანამდებობას და ასე შემდეგ, რომლებიც მაგალითს იძლეოდნენ ქრისტიანული მცნებების აღსრულებისა. Iar mi-a fost tehnicul de ceva ce vedeau ca și de ghiuri, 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 de ის tehnicurat, sahit, ce ar trebui, ai setit uitare, buda ne-ar trebui, da, am holod mishmas gaigonept, am șemt hovași, da, na ce nebi, anu, Gheorghi, mama Imiriani, da, Gheorghi, Tiginașul, ce ar trebui, în tavi, antiga, nu s-a hulebit. Da, Gheorghi, Gheorghi, găsu. Da, glucot, vertma, ițot, sclet, vertma, gagurtot. Da, tu ai dușe gizlia, tu ai sau brot, e terși, hrata, se scot, Facebook e terși. Teologii, Gheorghi Tiginașvili, Gheorghi Gheguchadze, dar nu sunt ძალიან დიდი არის, თქვა და იმ ამერიანისტრე ჩაერთვება. Ეს არის ჩვენ ვართ ის ხალხი და კიდე სხვაებიც ასევე, ანუ ყველას გვარი ვერ ჩამოთვალე, რა თქმა უნდა, ზოგს არ ცნობ. Ორი წლის განმავლობაში და კიდე ცოტა უფრო ადრეს ვითხოვდით ეკლესიაში, რაღაცა ძვრები მაინც მოყოლილიყო რა, ანუ თუ თქვა ვერ ხდება პირველ პირზე თქვა პასუხისგებაში მიცემა, რა წელსაც მე ხელთავიდან ისე წავიკითხა და გავაცნობ ხალხს, სხვა რაღაცეებზე მაინც რო გაეკეთებინა რეაგირება საპატრიარქოს მხარეს, რახან დიდი ლოდი რასაც ქვია გადააგორეს, ну, ამას ვაი გადაგორება ქვია, იმიტომ რომ ის მისაყვედრი არის, ის მიხვდა საქართველოს ეკლესიაში ასე ბინძურეს კრიალებს. Მაგრამ იქ ესე იგი უტიფარი სასულიერო პირების მეშვეობით, ტვინ გამორესხილი და დაბნელებული მრევლის მეშვეობით, ფულზე გაყიდული და დირექტორს შესწინებული ჟურნალისტებიდან გამომდინარე, ძალიან წკლარად და მშვიდად დაიდგევადელი გადმოსახედიდან უყურებ, რომ ძალიან მშვიდად და წკლარად გადააგურეს ამათმა, იმიტომ რომ ამათ ეხა არც ნამუსი აქვთ, არც სინდისი, არაფერი ამათ არ გააჩნიათ და ეს ეხა გამოსვლები ტელევიზიით, გინდა რაც გინდა ის უთქვიათ, რაც გინდა ის გაუკეთებიათ, ამათმა ეს ჭირი, ну, ამ ქვეყნიერებაში, ну, გამოუვიდა ცოტათი რომ გადააგორეს, თორე ეხლა საქმეზე რომ მიდგება, არის რამოდენიმე სასულიერო პირის სახელი და გვარი, რომელსაც ახსენებს საქართველოს ეკლესიაში და ეგრევე, ანუ ის უტვინო მღვდელის, რომელიც ფულის გამო ისწებს მამაც პავლე პატრიარქის გამართლებას, აი არის გვარი, აი ხარაზიშვილს რო იტყვი, ეს დეკანოზი Gheorghi Harazishvili, რომელიც ნომრიანი პედერასტი არის საქართველოს ეკლესიაში, ამ სახელდაგვარს ვიტყვი, აი ხო თავსდიქნა, რომ ხო ეგ ეგეთია, მაგრამ ეხლა ძალიან შორს რა წავიდეთ. Მე მამაო წავიკითხა ვინ წერილს, რომელიც ორი წლის უკან ჩვენ შევადგინეთ და გაუგზავნეთ სინოდს და იმედი მქონდა, რომ ამ სინოდიდან თქვათ და იმ სინოდის წევრებისგან, რომელთანაც მე პირადი საუბარი მქონდა ტელეფონით, და რომლებიც შენ პირდა რომ აუცილებლად შენ წერილი გამოაგზავნე და ჩვენ მივხედავთ მაგ საქმეს, აი ეს წერილი მინდა მსმენელს ისევ ხელთავიდან გავაცნო და შემდეგ საქმესაც ვიტყვი და მერე უკვე დაარჩენს უკვე მამამერიანი და გიორგი ტიგინაშვილი სიტყვის. ესე იგი ამ წერილში არის დამატება, იმიტომ რომ მე თქვენ გთხოვეთ რომ თქვენი სახელით გაგზავნილიყო ეს წერილი, იმიტომ რომ მე იმ დროს არ ქონდა მე საშუალება რომ ეს წერილი ჩემივე იმით თქვათ მეილით ან პირადობის ნომერით გამეგზავნა და ამიტომ მე თქვენ გენდობოდით და ეს წერილში ესეც არის მოხსენიებული. ესე იგი მე გიორგი გელაშვილი რამდენადაც მიმყოფები საქართველოს საზღვრებს გარეთ დემრილობაში
და ჩემი და ჩემი ოჯახის უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ყველას ვერ ვუმჟღავნებ ჩემს პირად ნომერს, ამიტომ ვთხოვე მამა გიორგის ხილაძეს, მამა გიორგის ხილაძეს ჩემს მაგივრად თავისი ნომრიდან გადმოგიგზავნო ჩემი წერილი. Მიმართვა სინოდს, რისთვისაც მადლობ მას. Მიმართვა საქართველოს ეკლესიის წმინდა სინოდს. Მე გიორგი გელაშვილი, დაბადებული 1991 წლის 23 ნოემბერს, ბავშვობიდანვე მოყოლებული, ვიზრდებოდი მორწმუნე ოჯახში. Ვარ ქრისტიანი, მონათლული და წევრი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა. ბავშვობიდანვე მსახურობდი სიქაროსნა ჯერ წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესიაში და შემდეგ ხაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. Ჩემი მოძღვარი იყო დეკანოზი ვახტანგ სარგლიშვილი. Როდესაც გადავწყვიტე თბილისის სასულიერო სემინარიაში ჩაბარება უდიდესი სიხარულითა და მოლოდინით, ველოდებოდი სწავლის დაწყებას, რადგან ღვთისადმი ჩემი რწმენიდან მოზრდილი მისი ეკლესიისადმი დამოკიდებულება ვალდებულს ხდიდა, რომ მემსახურად ერთგულება გამომეჩინა ეკლესიისადმი. აღნიშნულ სემინარიაში პირველი კურსი არ ყოლა დამთავრებული, როდესაც შემთხვევით ერთ-ერთმა მღვდელმა თხოვა ერთი დღით დამხმარებოდი სახლში მყოფ მეუფე ათანასე ჩაფაშვილს. ეს ერთ-ერთი მღვდელი იყო სქემართლმადრიტი გირგოლ აბაშიძე. ანუ გრიგოლი გახდება, როცა სიმართლეს იყოს, მაგრამდე არივარგო ან გირგოლ აბაშიძე, რომელიც იმ დროისთვის უკვე პენსიაზე იყო გასული და ჯანმრთელობის დასუსტების გამო მომვლელი ჭირდებოდა. მეუფე ათანასემ ჩვეულებრივად მიმიღო და გამომკითხა, რომელ ეკლესიაში მსახურობდი და ასე შემდეგ. რამოდენიმე კვირა იყო დარჩენილი სემინარიაში სწავლის გაგრძელებამდე, მაგრამ მეუფესადმი დამოკიდებულებამ გადამაწყვეტინა, რომ ჯერ მას უნდა მომსახურებოდი და სემინარია მოისწრებოდა. სემინარიის გარდა პროფესიით დიპლომატი ვარ, ანუ ერთი უმაღლესი სასწავლებელი დამთავრებული მქონდა, ამიტომ მშვიდად გავაგრძელე მეუფესთან მორჩილება. მასთან ერთად წმინდა წერილს და წმინდათა ცხოვრებას კითხულობდი და ვეცნობოდით, მაგრამ როდესაც ეკლესიის ჩემთვის უცხო საკითხებზე გვისევდა საუბარი, მე ვერ წარმომედგინა ასეთი ცოდვა საერთოდ თუ არსებობდა ეკლესიაში. ეს იყო მამაცმავლობა. ძალიან მიკვირდა და ძნელი დასაჯერებელი იყო, რომ მამაცმავალი სასულიერო პირები მსახურობენ ეკლესიაში, მაგრამ თავისი გარდაცვალების წინ მე უკვე მითხრა: შენი თვალით ნახავ ყველაფერს. მეუფე ათანასე, როდესაც აღესრულა, გადავასვენე თბილისის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის სიონის საკათედრო ტაძარში. ერთ-ერთ პანაშვიძე მღვდელი შალვა კეკელია მიმიყვანა პატრიარქთან, მღვდელმა შალვა კეკელია მიმიყვანა პატრიარქთან, პატრიარქმა დამოცა და გამოკითხა: ზოგადად ვინ ვიყავი? როდესაც პატრიარქი დაბრუნდა საპატრიარქოში, ტელეფონით დაუკავშირდნენ მამა შალვას, კეკელიას და გადასცეს პატრიარქის სურვილი, რომ მე მივეყვანე მასთან. ჩემს სიყარულს საზღვარი არ ქონდა, აღწესებისგან არ ვიცოდი რა მექნა, ფაქტიურად ვლიდი, ცოცხალ წმინდათთან მივდიოდი. პირველ შეხვედრაზე პატრიარქმა მითხრა, რომ მე ეკლესიის საქმეს ვაკეთებდი და შემომთავაზა, რომ თავისთანაც რაღაც მორჩილებას გამომიზებნიდა. დავამშვიდობ მას და დავბრუნდი სიონის ტაძარში. მიტროპოლიტ ათანასეს დასაფლავების შემდეგ ტელეფონზე დამიკავშირდა პატრიარქის პირად დაცვის წევრი და მითხრა: საპატრიარქოში მოდი, პატრიარქს უნდა შენი ნახვაო. მივედი, პატრიარქმა მოთხოვა დაცვას გასულიყო და დავრჩით მარტო, პატრიარქი და მე. მან თავიდანვე დამისვა ისეთი შეკითხვა, რომელმაც მზარი გამიჩინა მის ცოცხალ წმინდანობაში. პატრიარქი მეკითხება მეუფე ათანასე: შენთან არ მლანძღავდაო? დაძღავდა უბრალოდ, არაკორექტული იქნებოდა მისთვის ეს მეთქვა? მიუგე რომ არა. მან ისევ გამიმეორა ეს შეკითხვა და ისევ მიუგე რომ არა, ჩაიცინა და მითხრა, რომ დღეიდან შენ უნდა იყო ჩემი მორჩილიო. სვათაშორის ამ შეხვედრასთან დაკავშირებით ტელევიზიით იცრუა მღვდელმა შალვა კეკელიამ, რომ იგი ვითომ ესწრებოდა ამ შეხვედრას და ის კითხვა, რაც მე გავაჟღერე, პატრიარქს არ დაუსვამ სტუდენტისთვისო. მასაც უნდა მოეთხოვოს პასუხი ცილისწამებისათვის. დავისწრე საპატრიარქოში ყოველდღიურად მისვლა, მაგრამ კითხვები ჩემს თავთან ყოველთვის მიჩნდებოდა: რატომ დამისვა ან რისთვის აინტერესებდა ცოცხალ წმინდანს, რას ამბობდა მასზე მისი მეუფე? მაგრამ რა ვიცოდი რა მელოდა წინ. ერთ-ერთ საეკლესიო დღესასწაულზე ყოვლადწმიდა სამების სახელობის თბილისის საპატრიარქო ტაძარში კათოლიკოს პატრიარქის მიერ აღვლენილ სადღესასწაულო წირვა-ლოცვის შემდეგ მან ტრაპეზობის დასრულებისას მიმიხმო თავის ოთახში, მე მის წინ დავიჩოქე, საუბრობდით, როდესაც პატრიარქმა მოულოდნელად მაქოცა ტუშებში. ვიუცნაურე, მაგრამ ვიფიქრე, რომ მოხუცია და შემთხვევით მოუვიდა.
დაბნეულობის და მიუხედავად მეუფე ათანასეს ნათქვამში დასარწმუნებლად, რადგან ის ამბობდა მასზე: მამაც მავალიაო, სახე ავწია და მას თვალი გამოსწორე, სპეციალურად რომ დაენახა ჩემი სახე. Man ki uqe chemi tavi daiqira khelebit da pirdapir chemi nebis gaeshe gaimeura tuchebshi kotsda. Me shokirebul gadavdgi ukan nabiji da ziridan mitsa gamotsnuli da sakhe tsashvili micherebuli viqavi Ilia Meores da verpsmedi ra moqta. Ilia Meore damsina da dghemde mahsos mitkhra jer mzad araxa da mere gamogitsakhebo. Საპატრიარქოდან გამოსული რამოდენიმე კვირა სახლში ვიყავი გამოკეტილი, გაურკვეველი და აუხსნეველი აგრესია მქონდა მშობელზე. მერე ყველა ჩემს იმ ახლობელზე, რომელიც ხარობდა და მაქებდა, რა ბედნიერი ყოფილვარ, რომ ცოცხალი წმინდანის გვერდით ყოფილვარ. არა და გულში ორმაგი ცეცხლით ვისმოდი, ვერაფერს ვამბობდი და თან მეშინოდა ჩემი ამბის მოყოლის, რადგან არავინ დამიჯერებდა. პირველი ნაბიჯი გადადგიდა ეს თავზარდასემი ამბავი, ჩემს ყველაზე ახლო მეგობარს უთხარი. Ის ადამიანის გაუგნებული მიყურებდა და ვერ ხსნიდით ვერც ერთი თუ რატომ დამარცხდა თავს ასეთი განსაცდელი. წავედი მოძღვართან, ვახტანგ სარდლიშვილთან და მოუყევი ყველაფერი. ის უცბად ფეხზე წამოდგა, ხელები გაშალა და ასე თქვა: მართალს ამბობ, მართალსო, და განმერიდა. ამ ამბების პარალელურად კიდე თავს დამარცხდა საცხოვრებელი სახლის დაკარგვის პროცესი და სასამართლოებზე და პოლიციის განყოფილებაში ხშირად მისდევდა გამოსახლების საწინააღმდეგო საშუალების შეტანა. როდესაც უკვე სახლი დაუკარგე, დაუბრუნდი ეკლესიაში და შიგნით დავისხე სიმართლის ძებნა. ზოგი ადამიანი მიგებდა ამ მონაყოლს, ზოგი კი ეკლესიის მტრად და აგენტად თვლიდა. 20-მდე სასულიერო კერს მოუყევი ჩემი გულისკივილი და სულიერი ტრავმა, მაგრამ ნუგეში ვერ მივიდე, რადგან ჩემ საკითხზე უმეტესობა ამბობდა, რომ თავს ზემო ძალა არა და ეს რომ თქვა, არავინ დაგიჯერესო. საბოლოოდ მომიწია ქვეყნის დატოვება და დღემდე ვატარებ იმ დაბრკოლებას, რას მე ილია მეორემ მომახენა. ქონდა პერიოდი, როდესაც ხატებს ვერ ვუყურებდი და ისიც კი ვკითხე ჩემ თავს, ღმერთი, არსებობს საერთოდ? მაგრამ უფალმა არ განწირა და მომსა ძალა, რომ არ დავშენილიყავი დაბრკოლებული. მე დღემდე თავს ვფლი დედა ეკლესიის წევრად, მიუხედავად იმისა, რომ ტელევიზიით გამოვიდი და მოუყვი ჩემი ამბავი, თუ როგორ შემომთავაზა მამათმავლობა კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ, რომ ამით დამი დაასვა ჩემ სულს და ჩააგდო ჩემი სული საერთოდ რწმენის დაკარგვის საშიშროებაში, რომ უარს მათმევინებდა ყველაზე მთავარზე, წყემსზე, ქრისტეზე, რომელიც ჩემი ცოდვილი სულის გამოსეცვა ჯვარს და მომალიჭა უანგაროდ ცხონების უფლება და საშუალება. თხოვ წმინდა სინოდს, განიხილოს ჩემი მომართვა და თუ ვერ დავამტკიცებ მე, რასაც ვამბობ სასჯელისათვისაც და ანათემისთვისაც ვარ მზად. ვიფიცები ჯვარცმული და შემდეგ ტრეთით აღმდგარი ქრისტეს წინაშე, ჯოჯოხეთი იყოს ჩემი სამკვიდრებელი უფლის მეორედ მოსვლის შემდეგ, თუ მსრულებდე. პატრიარქმა, მე გიორგი გელაშვილს, ნამდვილად შემომთავაზა მამათმავლობა და მას გარდა ეკუმენისტური და სხვა დარგოებისა აქვს მამათმავლობის ცოდვა და ლტოლვა ამ ცოდვისკენ. მე ასე ვიფიცებ და ქრისტე ღმერთის წინაშე ვამზად ვარ, პასუხი ვაგო ჩემ სიტყვაზე ამ ცხოვრებაში, ან საყოველთაო სამჟაროზე. მე დავამტკიცებ ჩემ სიმართლეს. აქედან გამომდინარე, ვითხოვ წმინდა სინოდის უახლოეს პირველივე სხდომაზე განხილულ იქნეს ჩემი საჩივარი ილია მეორის წინააღმდეგ, გამოძახებულ ვიქნებ დასაკითხავად, დასამოწმებლად, წმინდა ჯვარსა და ხატებზე დასაფიცებლად. მოვითხოვ, თუ კი მსრულობდე დამედოს სასჯელი საეკლესიო სამართლით, ჟულის კანონით, თუ კი სოდომურ ცოდვაში ჩემ სხვებისგანაც ბრალდებულ პირს ილია მეორეს დაუმტკიცდა ეს უწმინდურობა, ისიც საეკლესიო და ზნეობრივი კანონდებლობის თანახმად განისაჯოს და დაისაჯოს. ანუ ჩამოერთვა სამწყემსთავრო პატივი, გადაყენებული იქნეს უწმინდესისა და უნეტარესის საპატრიარქო ტახტიდან, განიკვეთოს და პასუხისგებაში მიესეს თავისი სახელმწიფოებრივ, სამსახურეობრივ და მორალურ მომობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებით. ჩემი და სხვათა სექსუალური შევიწროვებისა და ძალადობის გამო. გიორგი გელაშვილი, 2021 წელი, 8 თებერვალი, ხსენება წმინდა დავით აღმაშენებლისა, რუის ურბნისის კრების სულის ჩამდგმელისა და ქართული ეკლესიის განმწმენდელი. აი ეს წერილი იყო, მამაო, რომელიც ჩვენ უკვე 2 წელია, მესამე წელია ეს საპატრიარქოში და სინოდზე დაგზავნილია და ვერა და ვერ მიახსია ამ წერილმა, ნუ სამდინოდ, იმიტომ რომ დელთავრებმა ნახეს ეს წერილები
ვისაც დაგზავნილი არი პირადად ვისაც ვესაუბრე და ვინ ჩემ პირდა ეს იყო მეუფე დოსიკეოსი და მეუფე საბა ინსკერველი ცაბა ესენი ორივე გაქრა ანუ ჩაჩმორდნენ რა ორივენი ერთი იმიტომ რომ ვერ მალავს თავის მამათმავლებას და მეორე ცოტა ისე დაფარული მამათმავალი არის რა ანუ პიდარასტებს კი მიიკრებს ხოლმე იმაში ეპარქიაში და მაგათი დროს მოვა ერთი დღე და სვათაშორის ეს საბა ინსკრიბული შობის დღესასწაულზე ვნახე იღრიჭებოდა იმის რა ქვია ყველის ვაჭარივით და ხარაზიშვილი ედგა გვერდში რა რომელზეც თვითონ არ ჩემთან ნათქვამი რომ გიორგი ხარაზიშვილის პიდარასტობა ეგო ყველა მისის რა და რაც შეეხება მეუფე ანდრია გვაზავას რომელსაც ვესაუბრე და ეს წერილი გაუგზავნე აი ამ წერილზე მეუბნება რომ აი ახლა გაცნობა უნდაო ამ წერილსო რა და მე ვთავაზობ მას რომ გავისნოთ ერთმანეთი რა რა უნდა ეხა ეს წერილი მე წავიკითხე რა რამოდენმე წუთში ხო რა უნდა ეხა ამ წერილის ავტორის გაცნობას მოკითხვას ეკლესიაში ეს ვინ არის ეს ანუ მაგათი ჟარგონით ვიტყვი რომ ეს ვინ არის ეს ტიპი საერთოდ რა ეკლესიაში გავიგოთ უბანში ვინ არის თქვა თბილისში ვინ არის თქვა და დასავლეთ საქართველოში ვინ არის ა საერთოდ ვინ არის ეს ტიპი რა რომ მირეკავს და მეუნება რომ პირველი პერი არის მამაცმოვალი და აი ამას გაცნობა უნდაო რა და მე ბოლოს კი დაულოცე გზა ანუ პიდარასტე მოდლის ლოცოხურთხევით და მე როგორც მაღალსულიერი მამა და ეს ილი და შმილის სულიერი შვილობა მომიტრიალდა და ისა მამა გიორგი ხარაზიშვილის ლოცვა ის შენ გეწეოდა სულ გინდა ანუ ტიპა პირდაპირ დამის გასტულა ლაპარაკში რომ მაგ მამაცმოვალის ლოცვა რა შეჭდებაო მაგრამ კი დახრიგინობს ეგერე მივიდა დღეს თავისი გასინსინებული ლენდროვერით იმაზე რა ქვია სინოზე ნუ აი ალბათ მოიფიქრა ეხლა იქით ცოტა მოშორებით გააჩერა მაგრამ რომ ცოტა სულიერად გამოჩენილიყო რომ შევიდა საპატრიარქოში არა ამ ყველაფერსო თავი დავანებოთ ჩვენ ყავს სინოდი რომელიც თავისივე წევრებისგან დამოწმებით ამბობენ რომ კანონიკური სამართალი ეკლესიაში არ არსებობს არ განიხილება პრობლემატური საკითხები ის ვიღაცა იმის ორღობის პიდარას დაჟიან რა ვიღაცას მაგრამ ვის ეხა ცოტა ისეთი ბობოლა და სინოდის წევრებთანაც და პირველ პირთან ანუ პატრიარქთანაც აქვს სექსუალური კავშირი ეგეც ასულიერობას ვერ მოიშორებენ იმიტომ რომ ის ლაპარაკს პირს მოაღებს დაილაპარაკებს აი დღევანდელი იმით ნუ ეს ჟურნალისტები ხო ეს წაღებულები არიან და სად ნახეს ეს ხალხი სად იპოვეს აი 10 წლიანი სტაჟი რო აქვს ისინი ყველა ისინი უფრო დაკეკილი და გაუბედურებულები არიან რა ვერ გაურკვევიათ რომ მიტროპოლიტი მეუფე მამაო და ეს განსხვავდება ერთმანეთისგან თქვა მიმართვით ფორმაში ამასაც არ სწავლობენ აი თავი დავანებოთ მაგრამ აი ეს დეგენერატი ეს რა ქვია პოლიტიკოს ქალებთან რო კოტრიალობს და მონასტერთანაც რო კოტრიალობს და მეუფთანაც რო კოტრიალობს სუსთან მოთანამშრომლე ნიკოლოზ ფაჩუაშვილი რასაც ქვია აი თავრობებისგან ნახმარი მიტროპოლიტი და უკვე საპატრიარქომაც ანუ კარგად რო მოიხმა რა რასაც ვია აი ამ მიტროპოლიტზე მინდა თქვა რომ აი დღეს წესრიგშიო მე სინოდზე დავსვიო რომ აი სააკაშვილის ჯანმრთელობის ეს ყურადღება გადააქვს ამ გენერაც რა და აი ეს უტვინო ხალხის ვერდება რა აი ამ ვერაფერს ვერ ხდებია რომ აი სააკაშვილის იმის რა ქვია ჯანმრთელობის თემა რა სინოდის განსახილველი არის იმის რა ქვია თეკლათის მონასტრის წინამძღვარი იყო იმაში სინოდის წევრი იყო თუ რაიმე საეკლესიო განათლება აქვს თუ ეკლესიას რაიმე გაუკეთა ანუ რატო უნდა განიხილოს ეს სინოდმა და მეორე რამაც ყველაზე მეტად აღმაშფოთა სინოდის მთავარი თემა იქნება განხილვა აი გელათის საქმეზე უნდა ვიმსჯელოთ ბიჭო ეოჯახ დახსეულებო და ეპარქია ამოწყვეტილებო მართლა რა საქმის განხილვა უნდა გელათ ხალიჩადის შეუპატრონო გადახურვა უნდა გელათს რა განხილვა რა დაჯდომა ორი წელი მაგას ვფიქრობ სინოდი ვერ გაგიმართიათ იმის შეშეთ რომ მეუფე პეტრეს ბრალდება ბრალდება არ გაწოწდეს და კიდე სხვა ბრალდებლებს ხმა არ ამოვიღოთ რომ მამათმავალი გაუცვეთელი ისა ბერმუხაკავს ეკლესიას ისა პატრიარქა შეფნილი რაღაცა ისა გმირი ვითომ რა ვითომ სოციალიც მინდა და ეს 45 დეგენერატი მიეწრევა იქ რომელსაც ბრევლი იმასება და ერი აფინანსებს რომ ისა გამანადგურებლები ეკლესიის და მჭამელები და აი ეს 45 იდიოტი იმ იმით რა ქვია უკდავი პედერასტი ილია მეორესთან ერთად უნდა დაჭნენ და გვირკვიონ წყალი ჩამოდის იმაში გელათის ეკლესიაში და აი ამაზე უნდა იმჟელონ რა უნდა გააკეთონ გადახურეთ ეკლესია რა გადამ ღმერთმა მეტი ვითი მიგახვედროთ ეხლა იქ ხანძარი გაშთა ხო
წინამძღვარი გარდაიცვალა, მერცმა უშველოს, მაგისულს მე არ ვიცი გვინარი. Მარა აი ისე ვამბობ უბრალოდ რა, რაღაც ნიშნებს მაინც მიარციეთ ყურადღება. Მან დაკავთ შორენა თეთრუაშვილი. Mamida chemi, romeli sam nishnebze, kenchebze, ro gaielobs da ragasa tavisi esen monagone ragasa lotsebi aqta. Ragasa sheikitet ra, ege dagapaliarot ubralot ra. Khoda, rats upro dro gadis, nebismieri sinodis selze, ai sinodis selze ke sasuli urbelze saert shekhetvaze tsuda tsuda qteli ube ra, anu ika usro uketa vigasa da გამოვა ვიღაცა ესა უტიფარი სახით და აი დედა ეკლესიას ებრძვიან და რაღაცა ვინ ებრძვის კაცო მოგიგეს უკვე რას ვინ ებრძვის მოგიგეს ესე იგი დროშად წაგართოს ყველაფერი და აი უბრალოდ მან ხართ ფულის გამო ანუ ყველა სასწული ევროპელს ვეუბნები აი თბილისის სამგლოვებაშიც იყავით და თუ კიდე სადაც გინდა იქ იყავით აბსოლუტურად ყველა ხართ მან ფინანსური სარგებლის გამო მან ქრისტეს გამო არც ერთი მგველი არ არის მან ვინც იყო ქრისტეს გამო აგერ დემნაში არიან და ბრძოლაში არიან და ხო და გამოვა ვიღაცა კიდე მე რაღაცა მაღალ პარდომანე იმის სიტყვებით აი ეს მელქისედეკ ხაჩიძე მაგალითად გამოვა და ეს მელქისედეკ ხაჩიძე ეს არის იმის ზესტაფონის მართველი იქ ორი პიდარასტე ხო დაუფთხო კონსტანტინე ქათამაძემ რომ არ ეკურთხებინა და ცოტათი შეეშინდა რა მიუხედავად იმისა რომ მელქისედეკ ხაჩიძეს უკანონო შვილი ხავს უდელთავრობაში ეს კაცი ქათმებშიც მამალია და მამლებშიც ქათამი არის და ეს ახლა ჩვენი მრევლი ამ გამონათქვას ვერ გაიგებს იმიტომ ჩვენ მრევლს არ უყვარს ეს ტვინის განსრევა რა იმიტომ რომ ჩვენ მრევლს კიდე ვიღაცა სხვა უნდა რომ ეს წიგნი წაუკითხოს უკადაგოს ყველაფერი თვითონ წიგს ვერ წაიკითხოს ვერ გასწრებს ამიგეთ იმიტომ რომ მაგ ინტელექტამდე ბრდელი არ უშვებს მე უფე არ უშვებს ამიტომ ვამბობ რომ მელქისედეკ ხაჩიძე ეს ლატენტური გეები ვინც ახარდა ვერ აღიარებს და გეშინიათ რომ მამაცმავლები ხართ ან მამაცმავლების დაკალე ხო ტელევიზორში მაინც თუ გამოდიხართ რა აი მაგალითად ჩაპეკვილი ანტონი პლუხია დღეს აი ბატაობდა რა იმიდან აი მათენაში ისე ისდა გეგონება მსოფლიოს შვიდი კრება კისერზე ამის კისერზეა გადანაულებული და ხო და საქმე იმაში არის რომ ანტონ ბლუხიას ანტონ ბლუხიას არ ვიცი რა შესთავაზა საპატრიარქომ როდესაც მას წამოწდა რომ საქართველოს ეკლესიაში შეპარულან მამაცმავლები ხო და კაი რო შემოიპარა თქვა ეს პასუხი რატო არ ეთხოვება ამ მამაცმავლებს ხო და აი ესე არის რა მამაო რა ნებისმიერი თემა რომელიც წარმოიჭრება საპატრიარქოს წინააღმდეგ აბსოლუტურად ყველა თემაზე მათ არც პასუხს გაცემენ და მაქსიმალურად შეესწებიან რომ ეს ბნელი მრევლი რაღაცა აი გავიმონ რომ აი ჩუბი და ეს გამოიწვიო და ამ უშტებზე იყვებიან რა და ერთხელ თავზე დაემხობა და ზუსტად ის მრევლი რომელთაც ესენი იყენებენ ხოპაპი ძაღლებივით რომ დარბიან აი ჩოხოსნების რო ყავთ კიდე და ვიღაცა რაღაცა უბედური რუსეთიდან დაფინანსებული დაჩმურიკებული პარტიები რო შემოუერთნენ აი პარტიები შეჭამენ შიგნიდან მაგას რა და აი ის რო არის კიდე ბავშვების დაყრაში ტვინი რო დაყარდა უკვე აბა ალექსანდრე ბოლქვაძე უძელი რო არის დეგენერატი რო გავიდა უკვე ძველახმას გადაცდა ყველაფერი რო გამარტა ვეფის თავსალი და რავი ერთი იმისი კრილოვის ისინი იგავები დარჩა რომ ეგეს პატრიარქსა და უკავშიროს აი ამ ბავშვების ყრაში ჭკუა დაკარგულმა ისა პატრიარქის აბუაო დავით მეფსალმუნიაო და იმ ვიდეოში ზურაბ კიფშიძემ აი როგორ ისე კაი დიდი ნაპასი იმას ანუ მარიხუანა რომ მოციო ზუსტად ეგეთი კაიი განიცადა ანუ ტუჩები გადაწია რომ აუ ეს რა თქვა რა და დავით მეფსალმუნეო პატრიარქის ბაბუა არის რა ხო და ეს ღილად იყოს ეს უბედური თარხან მოურავია და ადგეს ის ადამამდეა გასული გამიგე და იმას რაღაცა პრობლემები რო შეეხება მერე ალექსანდრე ბოლქვაძე შეიძლება თავს დაესხა და ასევე ზურაბიშვილს მინდა შევახსენო რომ მათ საძმოში გურუ რომელიც იყო ნაღდად კაიკასი სასული ევროპირი სახელი დამოვისწრო დღეს თითქმის ბიჭებთან არის ეს დაკავშირებული მამა პავლე იყო ხო მე მგონი მამა გამასენეთ მამა თეოდორე ჩიხლაძე თეოდორეს იყო ხო მას კონდა გადაცემა და სვათაშორის იქ თქვა რომ პატრიარქი დადუნდაო ამ იმაზე აი ამ მამა თეოდორეს ამბავზეო ეს კაცი ეს მდელი რომელიც არაფერ შუაში არისო მაგამბავთან ანუ არ დაგეგმაში ყოფილა რამეში და არც კიდე ის მოქმედება რომ მოხდა იქ საერთოდ არც იყო ეს ადამიანი ეს კაცი უბრალოდ მივიდა თავისი სულით გულით რომ ეს ბიჭები გადაერჩინა და თავისი თავი უნდა დაედო იქ და ამ თემაზე რა თქმა უნდა ეს დიდი სკანდალი იქნებოდა რო იქ შიოლაშვილი გარეული იყო შიოლაშვილი მაშინ
ვერაფერს ვერ იტყო და იმიტომ რომ კონსტიტუციით მასე ხელუხლებელი ეგ არ იყო და ამიტომ იყო რომ მღდელს ხელი ყრა და ზურაყიშვილიძე გამოვიდა და აი პატრიარქი დადუმდაო რა და რატო არ გააგრძელე ბატონო ზურა მე ფიქრი რატო დადუმდა და ეხლა იმ სტასიამუნებს ახეს რო ვებულობ რო დავით მეფსალმუნის შვილიშვილი ტაშვილი შვილიშვილი რო არის ილია მეორე ხო მეგობრებს ნუ ვივისხებთ რა და ნუ ვივისხებთ კიდე იმ ტირანებს რომელიც ეკლესი იმედა რა ისტორიაში დღეს მინდათ რომ გაგვისაღონისა რა ქვია გმირები რა და ვეყოფა რა აიმედა ეს ნამხედრიონალელი ეს იმას რა ქვია რაღაცა იმებს აყოლილი მომღერლები და მე პარტიაში წამოსული ლიდერები და არ მინდა აი ეს ისტორიას ნუ გიხავდეთ რა იმიტომ რომ მაინც ისტორია არის საჯული რა და თქვენზე შემოინახავს იმას რაც არის ხო და ამიტომ ჯობია რომ მამა თეოდორე აცხონოს ღმერთმა ხო და მაგდროს ის დადუნდა და ვინც ხმა არ მოიღო ხო აი მათ პასუხი ეგებინოს რა და მიიღებენ მაგას საპასუხოს აუცილებლად ერთადერთი რაც მინდა ის ქვა მამო მე ეს წერილი რო დავწერე და რო გავაგზავნე იმის იმედის არ მქონდა რომ ამაზე განიხილავდნენ რა თქმა უნდა მაგრამ მე უბრალოდ როგორც წესია და ვალია ეკლესიის წინაშე მე მოვიხადე ესენი სინოდი რომელიც დაკომპლექტებული არის მაგალითად ანუ არანაირი გონებრივი განვითარება რო არა და ჟულის კანონს მამა ანდრიასარიას კანონებს უწოდებენ ნუ აღდერთავდეთ რა უნდა ელაპარაკო აი ზუსტად მესეგრე ჩავთვალე რა გავაგზავნე წერილი მაგრამ ვიცოდი რომ არავინ არაფერს არ მიპასუხებდა იმიტომ რომ ეხა პირველ პირზე რო ეგ დაანტკისო მე სხვა აღდერთავების გამოსაყენები არიან ეკლესიიდან მაგრამ ამიტომ ამას ურჩევნიათ რომ აი ეს მიეთრნენ როდესაც ის არის წმინდა სინოდის კრებაო თუ რაღაცა უბედურება წმინდა სანაგოვე არის ეგ რა აი წმინდა სისხლის დამნაშავეები არიან და აი ეს შეიკრიბებიან და თუ ეს ეხა უკვდავი გაუცვეთელი მამა არ გამოვა იმიდან რა ქვია ოთახიდან მაშინ სინოდი ვერ ჩატარდება იმიტომ რომ ეს 45 თუ 48 ეს არის უნარო ესე იგი უნარო უტვინო ისინი დელტავები რომელიც ყველა გაფაქტული არის ყველაზე ფაქტებია თავრობას კაგებესაც გადაკეთებული რაც არის კიდე სხვა რაღაცებსაც და ესენი იქ არიან უბრალოდ აი მიდიან რა და სო რაღაცა მოვალეობებს იხრიან და სო მეტი არაფერა ეს არის და ეს და ამიტომ ვამბობ ჩვენ ეკლესიას ჩვენ ქვეყანას არაფერი ну висас на арафели ხო აი ესეც თუ გინდათ არაფერი არ ეშველება და არაფერი არ ეშველება სანამ აი ეს ქრისტეს მტრები შიგნიდან ეკლესიიდან დაყრილები არ იქნებიან რა ქრისტიანობას გადაგებენ სახარების ბიბლიის სამოციქულოს და იმის რა ქვია საეკლესიო კანონების გარეშე და რაც ყველაზე მთავარია ეკლესიაში არ არის კანონიკური სამართალი ეს იგივეა ის იყოს რა ქვია და დაჟე არ შეუძლიათ რა ანუ სასულიერო ევროპელსო აი ეს მაგალითად გვარგადანაკეთების სომეხი თეოდორე გიგნაძე რომელიც გაშტერებულია უკვე იმის რაღაცა ფეხების მიტყუპებებით და ასე რაღაცა სხვა უაზრო თეორიებით ეგიზახის რომ პატრე არ თმაო დაჟდაო შეწყვეტაო ჩვენ ეკლესიაში ამ ქადაგებას გამოგიგზავნით მე და იყოლებსაც დაუდეთ რომ ნახო ეს ღეებს ბოდავს ეს უკვე გააშტერა რა უკვე რა ელვამ უკვე გადაუარა რა ისო პატრიარქის ყველაზე დიდი მიღწევა რაც არის ისო არავის არ სჯისო და აი ესეო რა სქიზმის გარეშეო მოიყვანა ეკლესიაო და ამაზე მეტი სქიზმა რა გინდა ეკლესია საქართველოს მართლმადებელი ეკლესიას ეწოდება რომ სახარებაზია დაფეზნებული და სახარება არის ქადაგება ქრისტე არ არის ტაზაში ანუ ქრისტე არ არის და არის ეს გაუცვეთელი კერპი უსაქმური ბეხე სინოდის წევრები და სასულიერო პირები და ბეისბოლის ჯოხი ამათ ამხელ ბეისბოლის ჯოხს გერთხავენ ამათ არამხელ დებილი ხარ რად გახარ იქ და უსვენ ამ რაღაც პროტონებს რა და ის საპატრიარქოს არხმა კიდე ვითომ რო ეხა რაღაცა ის კრეატივი მოიფიქრეს ო ქრონოგრაფი და სასულიერო პირებს იღებენ ანუ თავისივე იმით გასო კამერით იღებენ თავისივე სასულიერო პირებს და აჩვენებენ რა დეგენერატები ყოს შემოყვანილი ეკლესიაში. ბოლოსი იყო, ну, ბოლოსინა გადაცემა იყო შეიძლება мама ათანასე კარანაძე. ეს არის ის სასულიერო პირი, რომელიც პიდარას გიორგი ხარაზიშვილს, დეკანოს გიორგი ხარაზიშვილს თხოვდა, ბიჭო გამიჩალიჩეო, რა წინამძღვრობაო რა იმისო, ანუ
tazari იყო რა ეგ ერთ-ერთი სადაც იქ ახლა დღეს არის იმას შარდენზია ეს ტაზარი და იქ მუზეუმი გახსნა თონე ნაყინის ბიზნესი რამე რომე კარგადა რა ანუ ჩაჯდა და თურმე იქ მუზეუმს რო ხსენდა და იქ აბანოელს რო იმაშებოდა რაბია ანუ გამოკვეთა რო ხდებოდა და ისინი რაბი არქეოლოგიური რაღაც გათხრები რო ხდებოდა შემთხვევით ამ აბანოში ჩავარდნილა დედალი ხოხობი და ამ ამბავმა მიახსია პატრიარქამდეც რა თქმა უნდა და პატრიარქს რა უნდა გაეკეთებინა ეხა აი ვახტანგ გორგასალის ქვეყანაში ცხოვრობს თქვათ იქვეა ძეგლი თქვათ ახლოს ავართ მეტეხის ტაძართან და აი სასწაულია რა მამალი ხოხობი მოუყანა დედალ ხოხობს აი მოკლედ ამ გასმა იმის სიამონების გარეშე არავინ არ დატოვა რა ერთ ჩვენ ამ სტიქაროსნაც გადაგვიარა და ამ მამათმავლობის შემოთავაზებით აგიფორია და სული და გული თორე აი ხო წარმოგიდგენიათ ხოხობზეც კი ეფიქრება ჩვენს ბერმუხას როგორი კეთილი არის როგორი საყვარელი არის მაგრამ აი საპატრიარქოში რო ედგა ციცილების საჩეკი და იქ ყველა ციცილა რო დაიწვა იმიტომ რომ იქ რაღაც ანასტასი ეთყობა ის ლოცხები დაპირებდა იმის რაფიო კვერცხების გამოჩეკვას საჩეკში დაიწვა ყველა ციცილა და ეს დადგა ეს არაადეკვატური რა უცვეთელი და დაიწყო ის სიცილი და დედა ერთ-ერთი დედა მომიყვებოდა რა საყვარლად ისინოდა უნდა გენახავდა ეხა გავიფიქრე რა ორი გიში რა რა არის სასაცილო იმაში რომ ციცილა დაიწყო ეს არის უბრალოდ იმის მაჩვენებელი რომ ეს სულიერად ამონტყობი ადამიანი არის ეს არის ბოროტის სული რომელიც სპეციალურად აი სპეციალურად აი ჩვენი ერი რისი ღირსიც არის აი ის დაგვისვა და აი პირდაპირ ვანახებს რომ აი როგორ სატანურ იმაში რა ქვია მაგიაში მოქცეულია ჩვენი მრევლი რა და ისა წმინდანა დაყავთ შერაცხილი ეს მამათმავალი და მერე მეორე უკიდურესობა ნარიმანა ბაგრატიონი რომელიც ვერც გავიგე ეს კაცი მეფეაო რა თუმე ფეხარ სასახლე არ აქვს ხედრობა არ ახავს ხენი არ ახავს არაფერი არ ახავს და თან მუნჯი და რა განვითარება არის ერთი პედერასტი და მომავალში გადავდივარ და ისა მუნჯი ნარიმანა გუშველი ის აი მაგრამ არ ვიცი საიდან დაიწყო და საიდან დავამთავრო საგიჟეთში ვართ რა ნარიმანა არ იქნება მე დურმიშხანა იქნება ვიღაცა მოვასხვა და გადაულიან რა რაც სულიერი არის და რაც უნდა იყოს წესი და სიყვარული და ქრისტემ უნდა ქრისტიანობა იქა დაგებოდეს იქ შიოლაშვილი ისა მუჯირი ისა ესა ნარიმანა დურმიშხანა გაბრიელი ისა არჩილ მენდიაშვილის სიზმრები ჟურნალი გაკუთხედი ეს რედაქტორმა ეშმაკერო ჩაკეტილი ხავ ცოტახში და არ უშვებს საგიჟეთი არის და აი სადა ვარ კიდე ვერ წარმოუდგენია ბრელს და მე ვიღაცა ისა საცოდავი იმის რა ქვია ყრუსოფლის ვიღაცა სტიკაროსანი და დიაკვანი კომენტარებში იაზმობას დამისხებს იქ და იმას დავისხებს რა ქვია რომ რა იცი თქვენ რა ხდება ეკლესიაში შვილო ხმარო მოვაყავო და რო დაგანახო რა ხდება ეკლესიიდან კი არა იმედა რა ქვია შავი ზღვიდან ცურვაცობით ამერიკამდე წახვალთ რა და გამოთხისდით სანამ დრო არის რა ეს მრევლი მართლმადიდებელი უნდა იყო ქრისტიანი უნდა იყო და არა მართლმადი დებილი რომელშიც დღევანდელი მრევლის უმეტესობა იმყოფება რა და იფრიალეთ მარჩოხებით და მარდროშებით რა რა გიყო და სერგო ვარდოსანიძე მე პლაგიატი აფერისტი გადაგისერთ ხელთავიდან ისტორიას ოღონდ თუ გადაიხდით ეხლა და თუ არ იხდით და ეხლა ხელფასი გაგერჩვენს ლაპარაკობ დაგერავთ რა ეგ არის და ეგ და რა ვიცი მამა რაც გულში მქონდა სათქმელი მქონდა და ტკიო და აგერ თვი და დამგები გაიგებს ჩვენ წინოც კიდე მე ხელთავიდან უმეორებ ეს არის დაფისება რომელსაც ნებისმიერი სასულიერო პირი, ნებისმიერი მრევლის წევრი დამიდუმებია და ხმა ვერ ამოუღიათ კიდე რა და დღემდე ვერ იფიცებიან ვისაც შეუთვალე. შალვა კეკელია ეშმაკთ ნახველი. უმატო რომ მანქანის შეფელი და ისა. არ გაიქცა თქვენგან ამ დაფიცებაზე? გაიქცა და რაღაც ახალი დაფიცება, სხვა დაფიცება დაისხო. აი მე არავარ რაღაცა ემო ცოდვაშიო და ეს კი რაღაცები და მან საქმე იმაში იყო რომ მე ვამბობ გიორგი გელაშვილი ჩემს პატარა შვილთან ერთად და ჩემს მეუღლესთან ერთად ჯოჯოხეთი იყო ჩემი სამკვიდრებელი თუ კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორე ჩემს არ შემოეთავაზებინოს მამათმავლობა თუ მამათმავალი არ იყოს და წვალებელი არ იყოს და მამათმავლებით გააავსო ეკლესია თავიდან ბოლომდე თავშიც თვითონ იყო მამათმავალი და ბოლოშიც საყურება ავიღოთ აგერ შორს როარ წავიდეთ თვითონ მამათმავალი, უძლები მამათმავლები, დიაკონი, მთავარი დიაკონი, მამათმავალი და სტიქაროსნების გამორყნელი და რეგენტი.
Simeon Jangulians Jangulashvili. Ეგეც პიდარასტი. Კაც ფსიქოლოგიურადაც ურიკი უმიალებს ახლა თავში რა ეთყობა. ხო და კომენტარების წერას რო დაიწყებს თქვენ თქვენ კი მიმართულებით კი ამდა დაიწყოს ლანძვა. ვინც ასახელებს მას და ბრალდებს აი იმასე თქოს ფურამე აქვს საქმე. ხო და ვამბობ რომ საქართველოს ეკლესია მამათა მავალი სასულიერო პირებით უკვე აღარულთა რა. ხო და გვიყვარ ხარ პატრიარქო კი არა, გვიყარ ხარ უკვე რა. Da, გამოიყვეთ რა, უკვე ძალიან იგრძნობა ეს სუნი რა. Da, ლატენტურმა, და არა ლატენტურმა გემმა თქვენს წადით რა ეკლესიიდან რა, გაყევით ამ იმას რა ქვია, პასიურ დაუკმაყოფილებელ პიდარასტებს, რომელიც ილია მეორემ შემოყარათ ეკლესიაში რა. აი ეს მინდოდა მეთქვა მამაო რა, ჩვენ მრევლს გონება გახსნოთ, ეს ის მესამე თვალს ეძახიან თუ მეოთხე თვალს, თუ გინდა მეექვსე იყოს, გამოიყვეთ და გაყარეთ ეს მამაცმავლები ეკლესიიდან რა. და გელათის ტაძარი გადახურეთ, წყალი ჩამოდის უკვე რა, იმიტომ რომ იქ არის იოანე კამრეკელი, ეს ეპისკოპოსი, მაგ კამრეკელი გარეკილი უნდა იყოს, ესი ხლას რომ ამოიღებს სულიერად დაგანგებს რა პირდაპირ. Dutrunevs kaci im pirveli im eparkhiis mitropolitia ide bi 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 rarasas botaws ra gadakhure ra imas UNESCO-s unda elo to mais da mais ra puli ara mag eparkhiashi tu ra gadakhuros ra e gamrekeli ki ara regare mrevlis gamrekeli ari ra khoda ra amteni imis sasotsarpetis mere ra ra unda gaaketo mama ai arvis ra unda gaaketo a eta derti ai dorsto daukavs ra a so აი მეტი რა უნდა გააკეთო? დელი არ გისმეს, ეპისკოპოსი არ გისმეს, არავინ არ გისმეს. და ვარდ ესე 3, 4 წელი, 5 წელი, 6 წელი გავარდ ესე და იმასე ვიზახით რომ ეკლესიას შველა უნდა, მაგრამ კაცისილი არ გისმეს. კაცისილს არ აინტერესებს. რა უნდა გააკეთო? და მე რო გადატრიალდება დედამისა და დაემხობა საქართველოს და ეს მეორე მოსვლის წინანდელი ეს ხუილები და აფხაზეთი დაბრუნდება ჩემი ლოცვით და იქ სოჭა დაბრუნდება და ორჯონიკიზე გამოგვესხადება და მოიხდის ოდიშ და რაღაცა კარგით რა, ვერ ხედავთ რომ ეს ყველაფერი ხუილი და ბლეფი იყო? ხუილი და ბლეფია რა, გამოიღვიზეთ რა ხალხო რა, ჩვენ ხედავთ დროშა გვიშველის არ ვიცი რა მომო რა. Მადლობა რომ მომეს მომო საშუალება რომ აი ჩემი გულისკივილი მეთქვა რა. გიორგი მადლობა თქვენ და წეღან რო თქვით რომ ჩვენ კანცელარი ესე იგი სამდინოს საპატრიარქოს სინოდისა ვერ მივაწვლინეთ ხმაო, მე გამომრჩა თქვენთვის გუშინ და დღეს მეთქვა რომ ორი წლის წინ როცა გავაგზავნეთ ჩვენ ეს მიმართვა, მაშინ მე არ მქონდა კანცელარიის უფროსის კოორდინატი და გუშინ მომაწოდეს და მე მასაც გავგზავნე, ყოფილა ესეთი იონი გაგუა კანცელარიის საპატრიარქოს კანცელარიის უფროსი, მასაც გავგზავნე მე თქვენი ასე ვთქვათ შეჩივლება სარჩელი მიმართვა და ჩემი პირადად ბრალდება პირველი პირის მიმართ, არც მისგან არც რომელიმე ეპისკოპოსისგან როგორც ვთქვით ჩვენ არ ქონია რაიმე პასუხის მაგვარიც კი. აი თუ შეიძლება ბოლოს კითხავთ და შეიძლება და 20 წლის მერე გვიპასუხოს, ხო? და დალოდება უნდა ცოტათი ახლა, მაგრამ ეს ბევრი წერილები მისდის, გამიგეთ ალბათ და 20 წლის მერე გვიპასუხოს ბოლოს. დიახ, აი მე ბოლოს კითხავთ თქვენ და მე თუ შეიძლება თუ უკვე დაასრულეთ საქმეები, мама მირიამი ჩავთოთ. დიახ, დიახ. ანუ აი დღევანდელი სხდომაც რა ვიცი რა დავარქვა, ესეთი ფიქტიური რაღაცა სხდომა სინოდისა, რის გამო გამოიმართა და თქვენი აზრით, აი რა იყო მიზეზი იმ დაგვიანებისა, ხანძრული დაგვიანებისა და შემდეგ იმ შედეგობისა, რაც თქვა სინოდს მოჰყვა, იმიტომ რომ არანაირი შედეგი მოჰყოლია. დიახ, რა გისმით? ერთ-ერთის მამა ეს სინოდი იყო მოვალეობის მოხდა. მოვალეობის მოხდა იყო უბრალოდ ეს განა, იმიტომ რომ ჩვენ ყავს სასულიერო პირები ეკლესიაში რომ მოითხოვენ რომ რა ხდება პასუხი წელია სინოდი არ გამართულა და სადარია ჟურის კანონი და წესით რომ ორჯერ მაინც უნდა განიმართოს. ეს ჩემი აზრია უბრალოდ, ამას მე არ ვამბობ რომ ეხა ის რაღაცა მოსაზრება და ისა ილია მეორე კონსტიტუციით არის ხელუხლებელი, ანუ ეს ედუარ შევარდნაძე გვერდით გუმისთვის, ეროვნული ხელისუფლების ღალატისთვის და კიდე სხვა რაღაცეებისთვის მას მიანიჭა კონსტიტუციით ხელუხლებლობა.
Nu, ești ca ții în dena șeși nebuliari da. Isiți, isiți, isro. Patriarchiz, regaliz, gareșe, isro, bărți pironeba, aravinarari. Isi masa studebaro. Sahure bidan, am hele biscoțne bidan da imida, da brune buli, otarși. Isi zusta digiveiz, mamat maoli, ireclișul la șuliari. Romelis, araferi aric neboda. Rucate besa șecroda da, argam flari, posasul europiri da, bărbor ca armie, ho. Ei, zic nebude, el te ai vlad de caucazida, lui Ivața Ceamusului, tipul Romăsaț, avea romantism, a fasiat, da, adre, cu atasul european, dar au zis, mașit, scoare, bașit, a fi grea, se mocoli, lui, ai tiap, nu știu, s-a musos, bă, perebudi, bauși, da, a to e perebudi, ai zbauș. Oani, e tavi, da, lui, ichi, da, lui, mocoli, buli, mama, ti mauali, ura, da, e z regalie, bi, caert, pe va, da, e mai nisi, sloi, zaberia, da, ma zeșinia, eșinia, tavi, se status, izgarișe, zara, perier. Saier, arz garatelebit, arz msapurebit, da, arz ragatsai musikaluri natsarmoebebit, romsats spaucers. Kho da, zalyan kargat miqhteba adamiani 80-iani tslebis sakmarisi ari, ai 80-iani tslebi da jua aiwazisa ari eseti jurnal. Ai mand ro tsaikitkhot magis garatleba gamochteba mand. Epistole, erti purseli, epistoleebis purslebshi ar aris ari. Ise ubralod ra da Cat Romasas, Grigol Palamakiara, Ioane Mocicului, Tismetului, Choris Doneze Conda, Gagebulino, Eseti Mocicului, Arsebos. Trez Gamodis, da, imaze Rapia, Urisit Hoverga Daubi, Etmanza Scumari, Romodis, Aris, Marsnevzis, Marsnevzis, Minari, Saetul Rari, Avasas, Etmanzis, Rapia, Bednieleva Mova, Ubedureva Zava, Bednieleva Mova, Movida Toli, Arsen, Eha, Hechans, Ars Pavili, Zaraz, Japonul, Urisit Nevzega Damevita Ugue, ამოწურა უკვე ბერძნულ რომაული ეს უკვე ვсё დაავთავრა და გრიგოლ პალამაზე და რაღაცებზე საუბრობს ეს ყველაფერი არის ტყუილი შეფუთული და აი ეს ტყუილი რომ დაინგრეს მამო და ეს ინსტიტუტი რომ დაეცეს რასაც ქვია საპატრიარქო რომელიც ტყუილით არის სისხლით ძალადობით პედოფილიით ინცესტით და კიდე სხვა უბედურებებით არის ნაშენები ეს რომ დაინგრევა სახელმწიფო ინსტიტუტის მიმართა იქნება უნდობლობა იმიტომ რომ დღევანდელი გადმოსახედიდან სახელმწიფო ამათ ხელს აყარებს მიუხედავად იმისა არიან იქ ანუ მე ნაღდად ვიცი რომ არიან სამინისტროებში არიან პოლიციაში ხალხი რომელიც ნაღდად უნდა რომ პასუხი აგებინოს ამ იმას რა ქვია მამათმავლებს და მაგალითისთვის პედოფილ სერაფიმე ჯუჯუას რო აგებინო პასუხი მაგრამ თავრობიდან მათ არა ნებართვა რომ ეს გააკეთო აი ზუსტად ეს არის მამაო ხელი ხელს ბას ზუსტად ეს სისტემა არის და როგორც მაგალითად სახელმწიფო დაკარგავს ნდობას მერე ხალხი გამოიღვიძებს და იმ შექმნილ ტყუილში რაშიც უნდა ისხოვროთ აღარ ისხოვრობენ იმ ტყუილში აი ამაში არის ზუსტად საქმე მან ჩვენ იმას ილია მეორეს ეშინია თავისი სტატუსი რომ დაკარგოს იმიტომ რომ მას უკვე კონსტიტუცია ვეღარ დაიცავს აი ამაში არის სამე და ესეც კიდე გამოცხადება რომ საწოლიდან ვერ ადგა და ისა საწოლიდან ვერ ადგა და მაგითო ვერ ჩაატარა სიძულე მაგი 20 წელია ვერ ხება უკვე როცა უნდა როცა რაიმე საპრობლემო იყო მოიხრებოდა ხოლმე და შეაცოდებდა ხოლმე ხალხს თავს მაგრამ ეხლა ნუ გამოუვიდა რა გამოუვიდა სახელმწიფოს გვერდში დგომით დაბრმავებული მრევლის და გათახცირებული სასული ევროპელების ხარჯზე ვინც დუმს იმან ორჯერ დააშავა რა ვინც არ დუმს და ამას აქებს ეს კიდე გასაგებია ის მაინც აქებს გამიგეთ ანუ ხელმოსაჭიც მაინც იძლევა რომ მე მოედავი მაგრამ აი ვინც დუმს ყველაზე მეტი იმან დააშავა რა და არ გინდათ ეს კისერზე ხვების შემოკიდებები და რაღაც სისულელეები რა და ვითომ იქ ხატზე ხატებზე შედარებით აბსოლუტურად ყველა არის ამ დანაშაულებრივი სამყაროს წევრი. აბსოლუტურად ყველა, რომელიც ილია შიოლაშვილმა შექმნა. მას ეშინია თავისი სტატუსის დაკარგვის, იმიტომ რომ ამ სტატუსის გარეშე ის არაფერი არ არის. აი ეს არის და ეს. თორე კაცი, რომელიც ქრისტესთან არის, ეხლა მე იმას გეუბნები, რომ მე ისე ახლოსა ვარ ქრისტესთან, რომ უკვე აი განაღდებული მო 60-ში და ეს. რა სტატუსზე ვიქნები ჩემთვის, რა თანამდებობაზე, საერთოდ მნიშვნელობა არ არის. ერთად ეს ლისტვისას მადლობ უფალს, რაც მე გადამხდა და რაც ჩემ კისერზე გადაიარა, ერთად ეს იმას მადლობ უფალს, რომ არ გაუბოროტრი. და დღემდე დამრჩა ჩემში, რომ მე მაინც ადამიანი უნდა ვიყო. და შიოლაშვილზე და ამაზე, იმიტომ კი არ საუბრობ, რომ ესენი მეზიზღება, მეცოდება და მოუწოდებ მათ, რომ მოინანიონ.
და პირველი რიგში ამათი მოწოდებით მე მინდა რომ ხალხი არ დაიღუპოს, იმიტომ რომ მეწოდება ხალხი. იმიტომ რომ ხალხი აი ამ იფორიიდან რომ დამოვა, საწუთაკუთლებაში ჩავარდება. აი ამაში არ მინდა რომ ჩავარდნენ, იმიტომ რომ მე რა დღეების გავიარე, ერთ წამსაც და ერთ საათს არ უსურვებ არც ერთს. ჩემ წერსაც კი. ჩემი მტერი ისე გაახაროს მერთმა და იმდენად გაუნათოს სული. Ro ise pekros ro rato unda viqo am adamianis qeri saerto da anguinmesi ra da siqvalule shesulogos mesgulshi da ai amas vambob me amas sapatriarko da ver moisda sapatriarko da ise gagla khav mogartqav ragasa da er dges martla vigatsa ise tsaigdebs amas tsirkoshi ai am moblatave elementesats ra eklesiashi ragasa tskhirshi ro laparakoben da ai vitom ragasa imas tsushobian ai tsirkoshi tskhveni mevrevli tsaigdeb mova magisidro ra da კიდევ ერთხელ ვიმეორებ მამაო, თქვენი კითხვა რას გქვით? მე რომ ეხაზე და აღარ გამიგზერდეს და ანუ მამაოსაც და გიორგისაც არ ნუ დრო რო არ წავართო უბრალოდ და ბევრად უფრო საინტერესო ვისაუბრებენ, ერთადერთს იმას ვამბობ, რომ პატრიარქს ეშინია თავისი სტატუსის დაკარგვის, იმიტომ რომ ის მან იცის, რომ ოთახში დაბრუნებული ის მაინც ირაკლის შიოლაშვილი არის. მამაც მავალი, დამნაშავე, სისხლის სამართლით და საეკლესიო კანონების წინაშე. მადლობა მამაო. დაგლოცოთ ღირსო გიორგი, მადლობა თქვენ და მაშაბა ჩვენ ახლა ვეცდებით მამა ვირიონი ჩავთოთ ჩვენს Facebook ეთერში. აი მანამდე გიორგიმ რაც თქვა რომ აი ორი წელია სინოდი არ გამართულა, შეგახსენებთ რომ ჟულის კანონის მიხედვით წელიწადში ორჯერ გაზაფხულზე და შემოდგომაზე უნდა გამართოს სინოდის ხდომა ყოველთვის. Da, აი ეს ორი წელი გავიდა, იმიტომ რომ ვერ გამართეს სინოდის ხდომა, ძირითადად იმიზეზის გამო, რაზეც ახლა გიორგი მისაუბრა ნაწილობრივ მეც. Და დღეს კიდე რაც გამართეს, აგერ ამაზე მოგახსენებენ ჩემზე უკეთესად მამა მირიანი, რომელსაც ჩავთავო ხოლმე მასზე შეგახსენებთ ორი სიტყვით. მამა მირიანი ვინ ბრძანდება, ვინც არის ის, რომ მას აუხსნა, ეს არის მოძღვარი მარტვილის ეპარქიიდან, რომელიც სიმართლისათვის მხარდაჭერის გამო იქნა დევნილი, ასე ვთქვათ, ის ფორმალურად, ასე ვთქვათ, დასაჯეს ეკლესიურად. დიახ, და მე პირადად მას დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ სწორედაც მანის გამოიჩინა, რაც უნდა გამოიჩინოს ყველა ადამიანი მა ყველა ქრისტიანმა და მით უფრო ღვთის სახურმა სასულიერო პირმა. ის ასე ვთქვათ დევნაში მოყვა იმის გამო რომ ანუ არ უღალატა სინდის, არ უღალატა უფლის ჯულს, მოითხოვა სიმართლის გარკვევა, მისთვის გარკვეულია, მაგრამ მან ესე ფორმალურადაც მოითხოვა ეს და ვინც მოითხოვა მას დაუჭირა მხარი თავის მოძღვარს, თავის მაკურთხებელ მღვდელმთავარს ბოლოს და ბოლოს და ასე ვთქვათ მამა მირიანი მე შორიდან ვიცოდი, მას უცნობდი შორიდან და მე ამ დღეებში პირადად სტუმრობდა ჩემთან და მქონდა ბედნიერება მისი პირადად გაცნობისა, უფრო მეტად შემიყვარდა და უფრო მეტად პატივისცემა გამიჩნდა მისი. დიახ, აი მამა მირიანს ხო ჩვენ აქ უკვე ხაზზე არის და მოусმენთ. მამაო, დაგულოცეთ, გვაკურთხეთ. დიახ, სამშვიდობის მამაო. აი ხარეთ, მადლობა ჩართვის ამ ჩართვის რომ მომეცით შესაძლებლობა ჩართვის მივესალმე ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს. ისოცხლეთ. დიახ, შეგიძლიათ ისაუბროთ. ისმის ხო ჩემი ხომ? დიახ, დიახ, ისმის თქვენი. Ну, შეგიძლიათ ისაუბროთ. დიახ, ესე იგი, თქვენ ბევრი საკითხი მოიხილეთ აქ და ეს ისაუბრეთ ყველაფერზე, თქვენს დასაწყის მომავალს შემდეგ ჩვენმა ძმამ გიორგი დელაშვილმა იმ პრობლემებზე, იმ საკითხებზე, რაც დაგროვილი არის ზოგადად უკვე ბევრი წელი არის, ბევრი წელია საქართველოს ეკლესიაში და ჩვენი საუბრები, ჩვენი მოთხოვნები სამწუხაროდ დღემდე რჩება ხმალო აღადებული საუდაბნო საშინა ამ ვერაფერ ძრას ვერ ხედავთ სასიკეთოს,
და ამ პრობლემების არათუ მოგვარებას, მათ გამომავლებას და მათ კიდევ უფრო გამძიმებას ხედავთ ყოველდღიურ რეჟიმში. მე მინდა დღევანდელ დღეს ესე იგი რადგან შეიკრიბა ეგრეთ წოდებული სინოდი, გამოვხმარო რამდენიმე საკითხს. ესე იგი ერთ-ერთი იყო ის, რომ ჩვენ რამდენიმე სასულიერო პირმა, ვინც თვლი, რომ უსამართლოდ დავისაჯეთ, მიმართეთ წერილობით, მაინც ფორმალურად ესენი არიან ჩვენ საეკლესიო ხელმძღვანელობა და მიმართეთ მათ, რომ ჩვენი საკითხი გადაანილიყო სინოდის ხდომაზე და სინოდზე ზოგადად, და იქ ყოფილიყო განხილული და რაღაცა ჩვენთვის პასუხი, რატო ვართ დაშილები, რატო ვართ ევნულები და გარდა ისა, რომ ჩვენ თქვა უსამართლოდ დაგვსაჯა ჩვენს ეპარქიაში, კონკრეტულად ჩვენს ეპარქიაში მოვლენილმა ჩალათმა და მაოხრებელმა სტეფანე კალაიჯიაშვილმა, ასევე მოგვისიეს საერო პირები. არა შეიძლება ეს პირდაპირ არ უთქვა, უფრო სადაც არ შემიძლია პირდაპირ დავამტკიცოს, აი დიმეს ეს უთხრე სამართ, მაგრამ ლექტორიაში მეტყვიდათ მიჩნდება, რომ მოგვისიეს ხალხი იმისათვის, რომ ჩვენ გავეჩუმებინეთ, იყო მუქარები, როგორც იმაში სოციალურ ქსელებში, ასევე როგორ თქვა, ეგრეთ წოდებულ კეთილ მოსუპეებისგან გადმოცემა სხვისი დანაბარების, რომ თუ არ გაჩუნდებით და არ შეეგუებით ბეწს ან არ ჩადგებით ვთქვათ ამ სიბინძურის სამსახურში თქვენ ბევრი გასასწრებები გელით. ამიტომ ხო არც მაქვს იმედი, რომ ისეთი ხალხი და მომთავარდა სასულიერო პირი, სამას კადრულობს, რომ განსხვავებული აზრის მქონე ადამიანს მიუსიოს თავისი მრევლი, ყველაფერი აქ ნათელია. ესე იგი, აი რომ დავუბრუნდით იმ საკითხზე, ჩვენ იმართეთ მათ, რომ გვინდოდა საკითხის გარკვევა, ყველა მიცის რა საკითხზეც არის საუბარი. ეს 2019 წლის სკანდალური სინოდი არის 21 დეკემბერს, როდესაც მიტროპოლი პეტრე გააკეთა მანამდე ამ საკითხზე. ჩვენ შიდაწრეში ჰქონდა საუბარი დელფეს ჩვენთან, სამღელოებასთან, და ამბობდა, რომ ეს პრობლემა არსებობს ეკლესიაში და სხვადასხვა ფაქტებით ადასტურებდა და აპარებდა თავის ნათქვამს. და შემდეგ მან, როგორც მაღალი ზნეობის მქონე პიროვნებამ ზოგადად და ქრისტიანმა თქვა, რომ არ შეიძლება ეს ასე დარჩეს და მე აუცილებლად გავიტან ამ საკითხს და მოვითხოვ, რომ ეს საკითხი განხილული იქნას, რომ მე ჩვენ ყველა ნახა. ახლა ეს სამი ისტორია ხო თავიდან არ დავის მამის მოყოლასა გამეორებას, თუ როგორ წარიმართა ეს მოვლენები. ორ წელზე მეტია ეს მრავლდება, ასე ვთქვათ, ჰაერში კიდია და არავის არ ინტერესებს. ეს ცდილობა, რომ მაქსიმალურად არიდონ ყუბი რაღაც აქცენტები გადაიტანო, მაგრამ ეს ასე ბუნებრივია, ვერ იქნება და ვერ დამთავრდება და ვერ მოხდება. იმიტომ რომ სიტყვა ნათქვამია, ამის უკანწარებას არავინ აპირებს. და თან საინტერესო ის არის, თქვა, პირველ რიგში თვითონ მე უკვე პერტეც და შემდეგ ის ადამიანები, ჩვენ მის სიმართლეში დარწმუნებულები ვართ. ესე იგი, აქ არის საუბარი, რომ აი მე ეს ვთქვი და მორჩა კატავდა. მე უფრო ამბობს, რომ მოიწვიონ ლომას, სადაც ის შეძლებს დაამტკიცო თავისი ბრალდება და თუ ის ვერ დაამტკიცო თავის ბრალდებას, თვითონ და ის ხალხი, ვინც მას ხარკს უჭერ, მზადა ვარ, რომ მივიღოთ ის კანონიკური საშიშელები, რაც თქვა ცილის წამებელს ეკუთვნის. ძალიან მარტივადაა სინამდვილეში მამა გიორგის საქმე, ამას არ უნდა ბევრი იცილო ადამიანისაც უმუშაოს
მომება და ვისაც შეუძლია ლოგიკურად აზროვნება, ფრიშია მარტივა გამოიტას დასკვნას, რომ ეს არ არის ისტორიის პროვი და ეს არ არის ჰაერზე ნათქვამი სიტყვა. ამიტომ ევიდენტია ისინი ამ საკითხის განხილვას და ამ ასე ვთქვათ, შეხედვის მიცემას, თორე რამის სასწაული აქ რეალურად არ დგას. ხო, რაც შეეხება ახლა კონკრეტულად დღევანდელ დღეს, მე არც მქონდა იმედი, რომ იქვე განიხილავდა ჩვენ საკითხს, იმიტომ რომ ორ წელზე მეტია აღარ ჩატარებულა სხდომა და ეს არის მოგეხსენება თქვენ და შეიძლება ჩვენ მოყვებულმა ზოგიერთ საერო ფირმა არ იცოდეს, რომ თქვენ არ გიხსნით მამან გიორგი, რომ ეს არის კანონიკური დარგვა, ეკლესია არ იმართება ასეთი პრინციპით, არც ერთი მართლმადიდებელი ადგილობრივი ეკლესია არ ხელმძღვა, არ მუშაობს ასეთი სამარცხვინო პრინციპები, როგორითაც საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და მისი მეთაური პირველი პირი მართავენ ეკლესიას. ესე იგი, წელიწადში განსაზღვრული არის კანონი, თუ მინიმუმ ჯერ უნდა შეიკრიბოს სინოდი და ჩვენ ნახეთ, რომ ორი წლის მანძილზე არ შეკრიბლო და დღესაც რომ შეიკრიბეს, რომ შეიკრიბნენ, კი ნახეთ რა ცირკიც ჩატარდა და რა სამარცხვინო სასაცინო იყო ეს და ნორმალური ადამიანი, ვისაც შეტკივა თქვა როგორც ეკლესიაზე, ასევე ჩვენ ქვეყანაზე, ჩვენ სამშობლოზე, შეიძლება რომ კონკრეტულად უყურებდეს ამ ყველაფერს, თუ როგორ დასცინის ილია მეორე მორწმუნე საზოგადოებას უძველესი ივერიის ტახტს, როგორ აბუჩად იგდებს ის და გადააქცია პირად კანტორად, რაღაც თითქოს ეს გიორგი შიოლაშვილმა თუ იმან რაქვია შიოლა ხუდუშაურმა დაუტოვა ამ კაცს იმან მემკვიდრეობად, ხო? ის ექცევა ეკლესიას როგორც პირად საკუთრებას და რასაც უნდა იმასაკეთ, საიტეს ეფექტი პრევის წარმომადგენელთან ქონდა პოლემიკა და ის ამბობდა, რომ თქვენ პატრიარქზე მეტი იცით და რაღაც ასეთი სულელური აზრებით გამოუტევს ადამიანებს თავი და ამბობენ, რომ თითქოს ილია მეორე არის კანონზე, ღმერთზე და ყველაფერზე მაღლა, რაც თავისთავად აბსურდია და ტრაგედიაა ჩვენი მეერის სამთლიანად, რომ ერთი ადამიანიც კი თუ მოიპოვება საზოგადოებაში ასეთ იქნოს, რომ ილია მეორე ღმერთზე და ეკლესიას მაღლა დგას, ეს კი ტრაგედია იქნებოდა, არა თუ ის, რომ ღერვის უდიდესი უმრავლესობა სწორედ ასე იყო, ჩვენ გვამუნათებენ, გვლანძღავენ, გვაგიდებენ, რომ ვინ გეკითხებათ თქვენ როდის მოიწვევთ თავის ეკლესიაში, ანუ კიდე იმის ხაზგასმა მინდა, რომ ესე იგი ამ კაცმა პირად კანტორად ოდიში ამ გამოთხოვებისათვის, მაგრამ მეტი შესატყვისი ტერმინი ვერ მოუჭირდა, თუ რად გადააქცია, მან ეკლესია. და დღეს იყო რაღაცა, ესე იგი ამ სამარცხვინო ეგრეთ წოდებულ წმინდა სინოდისთვისაც კი გამაოგნებლად სამარცხვინო დღე, რომ შეიკრიბნენ 12 საათს და ვერ დაიწყეს დომავრცელო და ათასგვარი ვერსია, მე არ მინდა შევიდა სპეკულაციები დავითხო თუ შიგნით რა ხდებოდა, მაგრამ ეხა შიგნით თუ არ როარიყო რაღაცა სულიერი სიმშვიდე და ძმური ატმოსფერო, მე მგონი ამას დიდი გენიოსობა და ფილოსოფოსობა არ სჭირდება. რა ხდებოდა სინამდვილეში და ვინ რა ჩხრიკავდა ეგ და ვინ რა თავებს მარხავდა და ვის უთხრდა ძირს, უბრალოდ ჩემთვის ამოცანად რჩება ბუნებრივია, მაგრამ ეს რომ არა ქრისტიანული იყო და საფუძვლად რომ მართლა სიყვარული ან სათნოება ან ასეთი მსგავსი რამე ცნებები ქონოდა, ბუნებრივია ამის არმჯერა, შემდეგ ჩაატარეს რაღაც 40-წუთიანი სინოდუკა, ფსევდო სხდომა და ნიკოლოზ პაჩულაშვილმა მოდიოზურმა პიროვნებამ ჯამბაზმა ისიც კითხვა, რომ რაღაცას გამიხილავ, იმიტომ რაღაც საკითხებს ზუსტად არ მახსოვს, რაც შევეხეთ. აი წარმოიდგინეთ, რომ ტრაგედია, ადამიანი მივიდა იქ და ეს რომ ამ ეგრეთ წოდებულ
Sinodis domas ta isit iarecho da raze isaubres ta ra agani khil. Zerti eset sotsatsiua ro robot suchi oitslis manze da dagrobeguli sakitkhebi gani khilos adamianma, magram no ese formaluratats ukve ar daezeben arapers da ase asotsat sazogadoebas chven tualebshi natsars kvapian da guatkhuleb. Diach, რაღაც ცოტა ხომ არ მოხდა ხმის. Мамау. Diach, ის ისმის შემთხვევა. Ახლა ისმის, Diach. რატომაც მეგონა რომ ხმა გადასვლა მე მიბრუნდებოდა უკან. ეს აი ყველაფერი იყო. კი, არის. ზაღა მომენტალურად 1 2 3 წამი თითქოს არის მოდა, მაგრამ მე ახლა ისმის უკვე. ხო, რაღაცა ხმა დამიბრუნდა, მე არავში შე. Ერთი თქვით ასეთ სავალალო მდგომარეობაში ვართ და ესე რაღაც პესიმიზმს კიდე უფრო მიღრმავებს მე პირადად ის დამოკიდებულება რაც გააჩნია ჩვენ საზოგადოებას ამ მეტად ცნობიერ საკითხის მიმართ ზოგადად რაც შეეხება ჩვენ ეკლესიის ეს ჩვენ ხო ხედავთ და უახლოეს წარსულში სამას გვიჩვენებს რომ დიდ როლს ასრულებდა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია და აი მეოცე საუკუნის დასაწყისში როცა ჩვენ მოუპოვეთ საბედნიეროდ ისე უფრო სწორად აღვიდგინეთ ჩვენი საეკლესიო დამოუკიდებლობა და ეს სულმათი პატრიარქები კირილ მეორე აბოსელაი და მათი სიტყვები მათი საქმე დღემდე ასე თვალსაჩინო და კაშკაშა და მართლა ყველა ქართველისათვის და ყველა ჩვენი ქვეყნის მოკეთისათვის სამახო ერთის თქვათ ამ ფონზე უყურებ თუ რა დღეში არის დღეს საქართველოს ეკლესია და როგორ ემსახურება ის სინამდვილეში ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავლის ტერი სახელმწიფოს რუსეთის ინტერესებს და იქ არის დიდი ინტრიგები ჩახლართული ამბები გარჩევები და ერთის თქვით ყველაფერი ის რაც არ უნდა იყოს ეკლესიაში რასაც უნდა ერიდებოდეს ქრისტე სიამი რაც მისთვის მიუღებელი უნდა იყოს და თანამდებობისთვის, ფულისთვის, დაწინაურებისთვის, კარგი ცხოვრებისთვის, ართობისთვის მათ შორის და ხარჭების, საყვარლების, ორივე სქესის კაცების თუ ქალების დასმისათვის ყველაფერს აკეთებენ, ყველაფერს ხელს აწერენ და ესე გამოუთხარეს მთლიანად როგორც სახელმწიფოს, ისე საზოგადოების მორალს მთლიანად ცირი და შემდეგ როცა ვხედავ ჩვენ თქვათ ასე დაცემებს და ასეთ მდგომარეობას ეს გადამდები არის მოგეხსენებათ ესე იგი ავტორიტეტის მაგალითი ძალიან გადამდებია ხო როცა ჩვენ საზოგადოება ის საპატრიარქოს დაახლოებული პირები ხედავენ რომ თქვათ რა ხდება იერარქიაში რომ მათთვის არ არსებობს არანაირი მორალური სვათი და გადა ალახეს ყველა წითელი ხაზი და ყველა ფერზე აწერენ ხელს ადამიანებია რაც შემი ასეთი საზოგადოებისათვის და შემდეგ ვიღებ და მიმკით იმას რასაც ვხედავთ რაც თვალსაჩინო და ასე აშკარა არის და ეს არომატებლობა ეს სტაგნაცია რაც გააჩნია როგორც ქვეყანას როგორც სახელმწიფოს ასევე როგორც ეკლესიას და ეს სულიერი სერვისით მკვდარი არის ხო ფაქტიურად რა ვიცი პულსი აღარ ესიჯება ჩემი აზრით საქართველოს ეკლესიას და ამაში გულისხმობ მთლიანად ეკლესიას როგორც მოწმუნე და კრებულს საზოგადოებას ხო რადგან აღარ დარჩა ესე იგი მათთვის უბრალოდ ქრისტე ჩანაცვლებული არ არის ისი სუროგატით ეს არის იაშიოლაშვილი და
ადამიანებს აღარ გააჩნიან სწორი ორიენტირი და იმართულია და ფიქსებული არიან კერპის მიმართ და მას ემსახურებიან სინამდვილეში. თვითონ ზოგიერთ შეიძლება ჰქონია რომელს ემსახურება ამით, მაგრამ ზოგიერთი შეგნებულად არის მავნებელი და ზოგიერთი აი გაუთვით ცნობიერებად, რაც ორივე შემთხვევაში ძალიან ძალიან სამწუხაროა და ეს ფაქტია. Da, ყველაფერს ჩვენ ადევნებ თვალს და გულსკვიკლავს ეს რაღაცა სხვადასხვა მეთოდებს ხერხებს მიმართოთ, ვიცებ გამოვაფხილოთ საზოგადოება იქნება რაღაცა ეს ჩართვას დღევანდელი ჩვენი და ზოგადად თქვენ საქმიანობას მოაოში რა და აქ გაქვთ ასეთი ჩართვები ემსახურება საზოგადოების მრავლის გამოღვიძებას და რა ვიცი იქნებ გაეხსნას ადამიანების ადამიანებს როგორც გული ისე კონება და აინახო თუ ადრესში ვართ, ადრესში არის ჩვენი ჩვენი ეკლესია და ვფიქრობ რომ თუ წამოვა მივიდა რა ქვია ერიდა თუ წამოვა მოთხოვნა თუ იქნება შესაბამისი ძაობა რომ მოვითხოვოთ ცვლილებები, მოვითხოვოთ ის რომ გამოძიებული იქნას სხვადასხვა დანაშაულობანი იერარქთა მხრიდან და ამ შემთხვევაში გულის ხო არამარტო ვთქვათ ია მეორეს არამედ სხვა მოდელთავებსაც რომლებიც თავიანთ თავს წმინდა სინოდის წევრებს უწოდებენ, რომლებსაც აქვს პრეტენზია რაღაცა დამოჭრონ საზოგადოება და მართონ ეკლესია და ამავე დროს არიან საშინელ წოდებებში ჩაფლული სხვადასხვა თვალსაზრისით როგორც ვთქვათ საეკლესიო თვალსაზრისით ცოდვები ასევე გულისხმობ იურიდიული თვალსაზრისით დანაშაულობანი სისხლის სამართლის, მათ შორის მძიმე დანაშაულები, რომლებიც ითვალისწინებენ მრავალწლიან პატიმრობას. ხო და ეს ყველაფერი რაღაცა ეს მიქსი რაც არის, როგორც სისხლის სამართლის დანაშაულები, ასევე მორალურ სნეობრივი, ანუ საეკლესიო თვალსაზრისით დანაშაულობანი ახლავებული არის, აღორძინებული არის, ხელშეწყობილი არის და რაღაცა სასათბურე პირობებშია მოქცეული და მთელი ეკლესია უმაღლესი იერარქია ილია მეორეს კიდევ გავიმეორებ უშუალო პატრონაჟით, არათუ ცდილობს ვთქვათ ცოდვები აღმოიქვრას და შემცირდეს ეკლესიაში, არამედ პირიქით გამრავლდეს და ხელი შეეწყოს ხსნილებს და ყოველგვარ ნანკიერებას, რომ მე ეს კომპრომეტირებული ხალხი შემდეგ ადვილი სამართავი იყოს. ხო, ეხლა რაღაცა გადახვევას ავით გამოვიო, მაგრამ აი ცნობილ ქართულ კომედიურ ფილმში რო არის ალა ახლა ჩვენ ვინ გაგვა სამართლებსო, ზუსტად ასე არის, ანუ ყველა ჩადის თანაშაულს, ყველას თვალს უხუჭავენ, უყურებენ, რომ შემდეგ არ ქონდეს ამ ადამიანს პრეტენზია რაღაცის გამოსწორებაზე და ამას ვიცავ საუბრობ მე პირადად. ეხლა ამას ავჭორაობ და რაღაცა ციდან მოტანდა ჩვენ ფანტაზიის ნაყოფებს, არ ფანტაზიის ნაყოფ აზრებს არ გამოვთქვა მაგ, ჩვენ ნახეთ 2021 წელს როცა გამოქვა ეხლა და საქართველოს სამსახურების მიერ გაკეთებული ჩანაწერები, მიყურადების თვალთვალ და ასე შემდეგ, ეს დაიდო საჯაროდ ინტერნეტში და რამე მას არ ვამბობ რამე სასწაულს, ყველას შეეძლო გაეხსნა ის ფაილი და წაეკითხა, ამიტომ ეს არ მგონია და არ არის თანაშაული ჩვენი ხვნა ჩადენ, იმიტომ რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი იყო ეს გამოჩნდა თუ რამე მანკი ერთ სისტემა არის და რასაც წარმოადგენს დღევანდელი ქართული საპატრიარქო და რას ემსახურება ის, აი მთელი ბუკეტი ვნახეთ აქ ცოდვისა, დანაშაულისა, გარყვნილებისა და ასე შემდეგ, აი ერთი ვერ ჩამოთვლით, მე ვიყავ ასე დაგიდგება და ნორმალური ადამიანი რა ვიცი რა ჯგუიდან გადავა, როცა პირველ ეხლა ცოტა რომ გავიდა ჩვენს შეიძლება რაღაც ეს ემოციებმა შედარებით გაიარათ, როცა ნახულობით და ვთქვათ კონკრეტულ მაგალითებს ვგებულობით თუ რას აკეთებს და როგორ ჩხალებში მოღვაწეობს ჩვენი უმაღლესი იერარქია, რომ აბსოლუტურად გამაოგნებელი იყო ეს
მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მრავალი წლის მანძილზე მანამდე საუბრობდით, რომ ეკლესიაში იყო ბევრი პრობლემა, თქვა სხვადასხვა წოდებებზე თუ დანაშაულებზე ჩვენ საუბრობდით, მაგრამ ესე იგი ამ ხილმა ჩვენი თვალით მაგალითებმა ეს ყოველგვარ მოლოდის გადააჭარბა და ნახეთ თუ რა ეკლესია შექმნა თვალებში იამეორე 45 წლის მანძილზე სული მეორე და რომ არ ჩაიპარა სუდარა გადაპარებული ეკლესია რაც პრინციპში იყო წინა თქვათ მისი წინამორბედების შეურაცხყოფა ესე იგი მათ არაფერი არ დაუტოვეს რა ასე გამოდის და სუდარა გადაპარებული ეკლესია და დღეს ტოვებს წესის აგება დაარჩა და მე მგონი წესსაც უგებს თვითონ ეს თუ გაშვებო ვეღარც გავიგე მაგრამ ამ ეკლესიას პულსი აღარ ესინჯება ეს ცხადია და თვალნათელია ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც კონება უმუშავებს, ვინც არ არის რაღაცა შეპყრობილი კერპების განდიდებითა და თაყვანისცემით და ამ ყველაფერს უგრილად უყურო ძალიან ძნელია. Ну, если хочешь сказать, вам надо рассудить, რომ ეს მიმეწოდებია ჩვენი მაყურებლის, ჩვენი საზოგადოების, რაი თქვენი მეშვეობით, იმიტომ რომ თქვენ ქართულ საკონტრავალო სოვანი ვორცებელი ასევე მაყურებლები, ასევე ადამიანები, ვისაც თქვენი სჯერა გისმენენ და იციან, რომ თუ სიტყვას თქვენ არ თქვით და არ მისცემთ თქვათ არც სხვას საშუალებას იმ ეთერში, რომელსაც ასე ვთქვათ თქვენ უძღვით და მოდერატორი ხართ, რომ აქ სიცრუე გააჟღეროს. ხო, ჩვენ ყველაფერს ასაც საუბრობთ, აქ ყველაფერს საუბრობთ ფაქტებზე და არაფერი არ არის ჩვენი ფანტაზიის ნაყოფი, არაფერია ჩვენი გამოგონილი და რასაც საუბრობთ, ამას ახლავს თან შესაბამისი მტკიცე და მყარი არგუმენტაცია და მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისათვის ამაო და აი შეიძლება კიდევ დასასრულისკენ ასე უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ კანვისტით დევნას და მე ვეღარ ცხოვრობ საქართველოში სხვადასხვა მიზეზთა გამო, მაინც ვყრით ასე ვთქვათ ფარხმალს და ერთ-ერთი მაგალითად რომ შემიძლია ჩვენ საზოგადოებას უთხრა ამ ბრძოლაში, ამ გზაზე თქვენ ხართ მამა გიორგი, რომ ესე იგი ამ მრავალი წელია ხვალამოს იქვით ამ უკეთურების და ბანკირების წინააღმდეგ თქვენთან შედარებით ჩვენ დამცხებები ვიარ, თუ შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ჩვენ საერთო იდეამ, საერთო მიზანმა, საერთო აზრმა გაგვაერთიანა ყველანი, რომ სულ უცხო ადამიანები ხო, შეგიძლიათ ეს დაამბოს, რომ დაგერხართ, რომ ჩვენ აბსოლუტურად უცნობი ადამიანები ვიყავით ერთმანეთს, საერთოდ ერთმანეთს არსებობაც კი არ ვიცოდით, მანამ სანამ რაღაცა ამ ვულკანის ამოფრქვევამ ასე ვთქვათ არ გაგვაერთიანა და არ დაგვაწებინა ბრძოლა იმისათვის, რომ იქნებ რამე შევცვალოთ და იქნებ გარდატეხა მოახდინოთ ჩვენ საზოგადოებაში, რომ აეხილოს საზოგადოებას თვალი და დაინახოს სიგანდულეში, რასაც წარმოადგენენ ეს ადამიანი ჩვენ არ ვებრძვით ხდეს, ჩვენ არავარ ის რა ქვია ბოლშევიკები, რომლებზე ებრძოდნენ წმენას, ჩვენ ვებრძვით წმენის ღმერთის სახელით მოსულ აღაკორაში გამოხვეულ სატანებს, რომლებიც აცდუნებენ და ჭეშმარიტი გზიდან ცდილობენ გადაათრიონ და გადაიყვანონ ჩვენი საზოგადოება, მათ შორის ჩვენი მომავალთაობა, ბავშვები და ასე შემდეგ. ერთ-ერთი საყრდენი სულიერი, რასაც ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესია ქვია, რომელსაც მრავალსაუკუნოვანი ისტორია გააჩნია, ესე იგი ასე სავალალო დღეში ჩაგდეს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არ არის ილია მეორეს რა ქვია მემკვიდრეობა, რომელიც გიორგი შიოლაშვილმა დაუტოვა, ეს არის ჩვენი წინაპრების სიგისხლით, ოქლით, შრომით, ხვალაზით, გარჯით ჩვენამდე მოტანილი და ძალიან სამწუხარო იქნება თუ ასე უბრძოლველად და ასე მცირე რიცხოვანი რო ვართ დღეს და არ გვიერთდება ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი, ასე დაუთმობთ და ხელში ჩაუგდებთ მართლა ამ მაჯელაჯუნებს და ამ შმაკერს ამ ღვთისპირიდან გადავარდიოს. რავი, შეიძლება ცოტა ნეგატიურ იმაზე ვისაუბრე, მაგრამ
ეხა არ არის დრო და ფუფუნება ჩვენ არ გვაქვს ისა რომ რაღაცა აღმაფრენით ვისაუბროთ და დედა რა კარგად საკეთობს რომ მასე კაცრად უთხრათ ერთმანეთს პირში სათქმელი და სიმართლე თქვათ ვიდრე მოვეფეროთ რაღაცა თავი მოუქოლოთ და სიცრუეში და ესე გაუგებრობაში ვამყოფოთ ჩვენი საზოგადოება მე იმედს ვიტოვებ და ვისურვებ რომ გამოვხიზნდებით ყველანი ერთად ჩვენ არ აგვაქვს წმინდანობაზე პრეტენზია არც საეკლესიაში თანამდებობა გვინდა არაფერი არ გვინდა ჩვენ ეგ მოგდომოდა იყო მაგის ყველანაირი საშუალება თქვა იგივე ჩვენი გაჩუღებით რომ იყო იქ თანამდებობები მაგრამ ჩვენ ექსორიობა ვარჩიეთ ამიტომ ვერაფერი ვერ გაგვაჩერებს გარდა სიკვდილისა ასე რომ ვთქვათ შეიძლება ცოტა მათ ჩხერდეს მაგრამ ნუ აი ჩემი საქმეს ყოველ შემთხვევაში ეს არის და ყოველას იმ ადამიანს ვინც ამ საქმეში თვითო აგურსდეს და რაღაც თავისი ცვლილებაში აქვს უნებრივია ჩემგან თუ მე რაღაც ერთ უბრალო ადამიანს რომელსაც არანაირად სალამა არ გასავლენა არ სული და არ სამამდეობა და არაფერი რაღაც შემიძლია გულეთქო ადამიანური მეგობრული ძმური ქრისტიანული რაღაც ყოველას თეჩები თავი შემოევლოს მათ ღირჩი მიგულონ და განსაკუთრებით თქვენ მამა გიორგი და მადლობა კი გამონახეთ დრო ჩვენ ვიცით მე ვიცი რომ თქვენ ასე თქვა ძიმე ფიზიკურ შრომას ეწევით ეს იმ დროს როცა თქვენ იყავით დიდი ეკლესიის წინამძღვარი თქვა ქონდათ ის პირობები რაც შეგეძლოთ შეგენარჩუნებიათ აგი უმჯობესებიათ ასე თქვა გულისხო ამ ქვეყნიურ რაღაცა სიკეთეებს რაც წარმოვალია ბუნებრივია და თქვენ ამაზე უარი რო თქვით და სინდის არ უღალატეთ რაც არის იგივე ღმერთის ერთგულება ამისათვის მე პირადად ცემთ პატივს და ასე ვთქვათ აგულოცეთ გვაკურთხეთ და დიდი მადლობა. ერთი დიახ დიახ ბაბა მერიან უკაცრავთ ერთი ერთ რამეში უნდა გითხრათ რომ ესე იგი აი უბერ ჩემზე რო თქვით რომ აი რაღაც ისე აკეთებთ რაღაცას მე პერიქით ვიტყოდი რომ მე 25 წელია უკვე მეტი ცოტა ემიგრაციაში ვარ და აქ რაღაცას ასე ვთქვათ ვცდილობ ფაფხურობ ასე როგორ სიტყვიან იმერულად თქვენ კიდე იქ საქართველოში იწვნეთ აი ეს ასე თქვა დევნა შევიწროება რაც გაცილებით უფრო ძნელი არის გასაგები მიზეზების გამო და თქვენ უფრო გაქვთ დამსახურება მე ამის თქმა მინდოდა ვიდრე მე თუმცა მადლობა თქვენი სიტყვებისათვის დაგულოცეთ და დიახ მაგუწყეთ გამშვიდობის და ყველას საუკეთესოს გისურვებთ мамо თქვენს და აი ამ ხალხს ვინც ჩვენ დღეს თუ ხვალ თუ როცა მოისმენს ამ ჩვენ ჩანაწერს ნახავს და მოისმენს ყველა სიკეთეს უსურვებ და გამარჯვებას უსურვებ და ჩვენი ქვეყნის ჩვენი ეკლესიის სწორეებზე დადგომას უსურვებ. დიახ, დიდი მადლობა. გინოცავთ მერქმის დღესასწაულს და დაგლოცეთ. მადლობა თქვენს გინოცავთ მრავალსაერთოდ. მადლობა. დიახ, მაშინ ახლა შევეცდებით და უკავშირდეთ ჩვენს გიორგი ტიკინაშვილს. გიორგი ტიკინაშვილს დიდი წარმოდგენა არ სჭირდება საზოგადოებისათვის ცნობილი არამარტო ჩვენი სწავლისათვის. დიახ, გიორგი ტიკინაშვილი ახლავთ, ასე ვთქვათ, ჯერ მანამდე, ასე ვთქვათ, პოეტი, მწერალი, პუბლიცისტი, ბოლოს უკვე აი თეოლოგიც და მრავალმხრივი ნიჭიერი ადამიანი და რაც თავარია წესიერი, გულწრფელი და სინდისიერი ადამიანი და ჩვენი უსაყვარლესი ადამიანი და აი ჩვენ მას ჩავთავთ ახლა, ვთხოვთ რომ ასე ვთქვათ, დააგვირგვინოს ჩვენი დღევანდელი საუბარი და ნაი მანამდე გეტყოდით სანამ მას ჩავთავთ რომ აი რაც გიორგიმ ახსენა გელაშვილმა თავისი სარჩელის შესახებ და მე ვთქვი რომ მეორე სარჩელი არის მეთქი ასე ვთქვა გიორგი გელაშვილის გარდა კიდევ არის ორი პიროვნება ორი ადამიანი რომელიც მის მდგომარეობაში იმყოფება მე მათ ვინაობას ვერ ვასახელებ მათი თხოვნიდან გამომდინარე და აი ასე ვთქვა ამიტომაც მაქვს მე ეს სარჩელი
diah zacene boli pe roli pe dismimart, ai ai am ora adamianze, am sam adamianze, Gheorghe Gelașulis chatulit, zacene boli da, vitxov, saeklesio krebis gamartvas ro me davam kitso es chebi pravdeba, magram samsukharot ai kreba 60 ar martaven, am saket sar ganixilaven. Diah da kidev erti, ai sam Gheorghe daiqves saubars, ro ai mitropolit me Petres Şi ușor este, măcar să ne bat pânta roba, da, masă vergă, tenan vergă, cu atât se calistică, atunci când izgâm cu atât s-ar mișca curat, sau mădgan cu oșut cu oșar mișca curat, simit am dat, când s-a cotat visele pe tonarian, da, vergă, tenan, tot amitor am îmi s-a cât și dat smânt, a pe nebral de băi, smartalia, ari samsu harod smartalia, tia, ara fersi gunep, s-a dus silsara, zasut fers, zasut mol gunep, adamians. Vito proșens, patriarh, șens, macut, heron, s-a sutcat, da, is, am sutcat, s-a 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 Ის არის მარადიულად ახალი,
ის ყოველთვის მოქმედებს ძველი მასალით, მაგრამ თანამედროვე მეთოდოლოგიის, ანუ იმ გამოწვევების შესაბამისად, რა ვითარება, რა მოსიმულობა და რეალობაც არის მის წინაშე დღეს წესრიგში დამდგარი. ამიტომ ბრალდებები ეკლესიის როგორც ცნების მიმართ არ ახალია, როდესაც ეკლესიას ადანაშაულებდნენ თქვა ობსკურანტიზმში, რეტროგრადიზმში, ჩამორჩენილობაში, ანტიმეცნიერულ განწყობებში და ასე შემდეგ. ასევე არ ახალია მართალი ადამიანების მიმართ დამოკიდებულება. ჩვენ ვიცით, რომ მოწამეებს დგას ძირითადად ეკლესია და აი თვით ტერტულიანეც ამბობდა, რომ მე იმიტომ გავხდი ქრისტიანი, რომ ხედავდი რაღაც საოცარ ენთუზიაზმს და სულისკვეთებას მორწმუნე თემში ქრისტიანთან, რომლებიც აცნობიერებდნენ, რომ იმ საქმიანობის ავტორი, რომელსაც ისინი ეწეოდნენ, დადგებოდა აუცილებლად დარტყმის ქვეშ, იქნებოდა აუცილებლად სამის, მაგრამ ეს ადამიანები რაღაც უცნაურ სიხარულს გრძნობდნენ ამაში. რა თქმა უნდა, დღეს ახლა სადღეისოდ 21 საუკუნის აი ამ ქაოტურ ცხოვრებაში, როდესაც აგრესიული სეკულარიზმი, როდესაც ნეოლიბერალიზმი, როდესაც რელატივიზმი მკვიდრდება და არათუ მხოლოდ საცნობის კრიზისი დგას ზოგადად, არამედ მორალის და ზნეობის და სამოქალაქო თანხმობის, ბუნებრივია ძნელია მოგზობნოთ ისეთი ადამიანები, რომელნიც ქრისტეს მეხსიერებას თავიანთი გულით და საქციელით ახორციელებენ. მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ჩვენ ყავს აი თუნდაც ის ადამიანები, რომელიც ახლა ცოტა ხნის წინ საუბრობდნენ მამა მირიანის ბატონ გიორგი გელაშვილის სახით, და უბრალოდ უნდა ითქვას, რომ თანამედროვე ქრისტიანის გარდაუვალი ხვედრი დღეს არის ტკივილი და სევდა. ტკივილი გამოწვეული იქიდან, რომ მას პირადად უწევს შეხლა შემოხლა ასეთ წინააღმდეგობებთან და ქარტეხილებთან, როგორიც არის გამეფებული საეკლესიო სტრუქტურებში, გულისხმობს ზნეობრივ დეგრადაციას, ხოლო სევდა იმის გამო, რომ ის ხედავს უამრავ ადამიანს, რომელიც არის მოტყუებულ მდგომარეობაში, გაუცნობიერებულ, ჰიპნოზირებულ ხიბლში და თვლის, რომ ის ადიდებს ცოცხალ წმინდანს იამეორის სახით, რომ მას ჰყავს ჭეშმარიტი ეპისკოპატი საქართველოს ეგრეთ წოდებული წმინდა სინოდის სახით და ასე შემდეგ. ჩვენ როცა ვსწავლობდით სემინარიასა და აკადემიაში, რა თქმა უნდა სასულიერო პირებს აღვიქვამდით როგორც ელჩებს ღვთისა ერში და რაღაც განსაკუთრებული კეთილკრძალულობა და ღრმა მოწიწება ჰქონდა მათ მიმართ. აი მე მახსენდება მაგალითად იმდროინდელი ჩემი მოძღვარი იოანე როსტიაშვილი, ზემო ბეთლემის ტაძრის წინამძღვარი, რომელსაც დღეს საკმაოდ მძიმე ზნეობრივ პრობლემები აქვს, ულახტილობისთვის უნდა დავამოწმდა თქვა, რომ მან მეორედ იქორწინა მღვდლობაში, რაც აღმოჩნდა ჩემთვის პირველი ტკივილი და იმედგაცრუება და დაბრკოლება, რის გამოც მე გადავედი მისგან სხვა მოძღვართან, იმ დროისათვის იღუმენდოსი ჩეოს ბოგვერაძეს და რომელიც ამჟამად ბელგიისა და ჰოლანდის ქართული სამრევლოების კონფორმისტი ეპისკოპოსია. საუბედუროთ, რომელსაც მე არაერთგზის ვისაუბრე სხვადასხვა ტიპის საეკლესიო დაარღვევებზე არგუმენტირებულად, მტკიცებულებებით, სამხილებით, მე ვარ შაველი კაცი და რა თქმა უნდა არ მიყვარს ინტერპრეტაციები და უსაგნომის ჯელობა, იმიტომ რომ ფაქტების გარეშე არ შეიძლება ადამიანმა ეჩვი მიიტანო და ეჩვი ზოგადად არის შეიძლება იურისპრუდენციაში ახალი მოვლენა და მეტნაკლებად თქვათ ნორმალური. ასევე შესაძლოა ორღობეში ეს იყოს აბსოლუტურად ყოველდღიური, მაგრამ ქრისტიანულ სამყაროში ელჩვის ნიადაგზე თქვათ რაღაც შეფასებები აი ზაინს ახარბიელო არ არის რელატიურად თქვათ, ხო? ეს სარისკოა საკმაოდ, იმიტომ რომ შესაძლოა იქ მონაწილეობდეს ჩვენი დაცემული ბუნებით გამოწვეული იმპულსები და სუბიექტივიზმი და ასე შემდეგ. და იმის თქვა მინდოდა, რომ აი ასეთ დარღვევებზე ახლა როგორზე ჩვენ ვსაუბრობთ, როცა კი პედოფილის შემთხვევები იგივე სერაფიმე ჯიჯუასთან დაკავშირებით, ვიცნობთ დაწერილებს ოჯახს, ვიცნობთ ამ ფაქტებს, მიმოწერებს, ნახეთ კრებსები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ შემუშავებული, სადაც მე ასობით ფაილში ვარ, მადლობა ღმერთს, რომ არა კომპრომატის სახით, არამედ უბრალოდ თვალთვალის მიყურადებისა და ჩაწერის სახით,
Sada titouli nabidi ჩვენი გაკონტროლებულია და მათი გაგულისების მთავარი ფაქტორი სწორედ ის არის, რომ ვერ მოგვიძებნეს ჩვენ რაღაც ისეთი ხელჩასაჭრი დარღვევა, რომლის ნიადაგზეც მათ ექნებოდა ჩვენზე ზემოქმედების, შანტაჟირების, კომპრომიტირების და სასწრაფოების გამომუშავების შესაძლებლობა. Და ჩანს, რომ ისინი უსმენენ ყველა ეპისკოპოსს, აბსოლუტურად ყველა მღვდელს, მონოზონს, მორჩილს და ეკლესიასთან ასოცირებულ საერო პირებს. Და სახელმწიფომ ჩაიდინა უზარმაზარი ღალატი. Მათ შორის ქართული ოცნების ხელისუფლებამ, რომელმაც გადაიბარა ეს ფაილები, ეს მეთოდიკა, რომლის მეშვეობითაც ისინი ტოტალურ კონტროლს ახორციელებდნენ საკუთარ მოქალაქეებსა და მოსახლეობაზე, და სახელმწიფოს ამოცანა არის შეუქმნას მატერიალური ამასოფლისეული კეთილდღეობა საკუთარ მოსახლეობას, იზრუნოს მის გამრავლებაზე, მის უსაფრთხოებაზე და ამავდროულად მის მორალურ სიჯანს აღაზეც უგნებოდ. როდესაც ეკლესია ეს სულიერი ხერხემალი ქვეყნისაც მითუმეტეს ასეთ პურიტანულ, ასეთ კონსერვატიულ და ტრადიციულ საზოგადოებაში, როგორც ქართველი ერია, როგორც არის საქართველოს სახელმწიფოს მოქალაქეთა სპექტრი, რა თქმა უნდა ეკლესიის როლი ვერ იქნება თქვათ პასიური და ოფსაიდში მყოფი. ის არის ყოველთვის თანამონაწილე, როგორც კულტუროლოგიურ სფეროში, ისე სამოზნელო, საგანმანათლებლო, სამოქალაქო და ასე შემდეგ მიმართულებით. და ამიტომ მე უბრალოდ გაუგნებული ვარ და ძალიან გულდაწყვეტილი ვარ, რომ სრული სიალალით ვამბობ, ჩვენი ხელისუფლების მიმართ, რომელმაც იცის, რომ ეკლესიაში არის პედოფილია, ამას იცერს, აღნუსხავს და არ რეაგირებს. ესე იგი, სახელმწიფო მეთვალყურეობს ამ საკითხს, მან იცის დანაშაულის არსებობის შესახებ და მას რეაქცია არ აქვს. მხოლოდ იმიტომ, რომ დაამონათოს ეკლესია და ეს წინასაარჩევნოდ საკუთარი პოლიტიკური დივიდენდებისათვის გამოიყენოს. ეს არის უდიდესი ბოროტება და ღალატი. არამხოლოდ თქვა ზნეობრივ გადაცდომებზე აქ საუბარი, აქ არის კრიმინალიზებულ ცოდებზე ლაპარაკი. მაგალითად ნარკოდილერობა, მაგალითად უკანონო იარაღის შეძენა, შენახვა, მოხმარება, მაგალითად სექსუალური შევიწროება, თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, ფინანსური მანიპულაციები, არალეგალური ფულის ლეგალურ სტატუსში გადაყვანების ცდელობა, ანუ ფულის ეგრეთ წოდებული გაცეთრება, უკანონო შეფესების არსებობა, რომელიც ასოცირებული არიან საქართველოს საპატრიარქოსთან, არ არსებული საგანმანათლებლო დაწესებულებების არსებობა ფშალებში, რომლებიც ქაღალდზე არიან წარმოდგენილი, ხოლო სინამდვილეში კი ისინი ბუნებაში არ მოიპოვებიან, ხოლო მათ ბალანსზე ფიქსირდება არაერთი ტრანზაქცია და თანხების სუბსიდირება სახელმწიფოს, მუნიციპალიტეტების მხრიდან ამა თუ იმ რეგიონსა და რაიონში. ასევე პედოფილია. და ასე შემდეგ. ასევე პედოფილია. პედოფილია მე დასაწყისში ყველაზე უპირველესად ვახსენე, როდესაც დავიწყე დიახ ამავდროულად, ესე იგი არა მარტო პედოფილია, თან აქ საინტერესო ის არის, რომ ჰომოსექსუალიზმის ფაქტები უბრალოდ იმდენად შემაძრწუნებლად აღარ აღიქმება, თუ შეიძლება ესე ითქვას ბჭალებში, იმ ფონზე, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ პატარა ბავშვების წულთმხრწნელობა ხდება. გესმით? ანუ ეს გაცილებით მძიმე გარემოება. საერო სამართლი თითქოს და ხომ არ არის ჰომოსექსუალიზმი, თქვა დაჟჯადი, ხო, 1992 წლის შემდეგ. მაგრამ მეორე მხრივ ეკლესიას თავისი რეგულაციები აქვს. ახლა განხორციელებული ჰომოსექსუალიზმი ეკლესიაში ვერასდროს ვერ იქნება ნორმალური მოვლენა და ჩვენ ამას უნდა შევეგუოთ თანამედროვე, თქვა, ნოვატორებმა თუ მოდერნისტებმა თუ ლიბერალებმა, როგორადაც არ უნდა სცადონ სხვადასხვა ტიპის ტერმინოლოგიით ამის ფორმულირება. ეს არ არის ჰომოფობია, ეს არის ერთგულება იმ უცვლელი სწავლებისა, რომელიც ჩვენ გვიანდერზაც წმინდა წერილმა, და ეს არის გამოცხადებითი სწავლება, რომელიც ჩვენ გადმოგვცა ღმერთმა წინასწარმეტყველთა პირით და შემდგომში კი მოციქულთა მეშვეობით. ამდენად ეს არ გადაიხედება, ეს არასდროს შეუძლებელია, როცა კი ეს გადგება დღის წესრიგში, მაშინ მართლა ალბათ შეგვიძლია თქვა, რომ ეს არის ესკატოლოგიური და აპოკალიპტური მოვლენა, თუ კი აქ კითხვის ნიშნები გაჩნდება. ამიტომ სახელმწიფოს მიმართ
არსებობს ძალიან სერიოზული ბრალდებები, რომელიც წარმოდგენილი არის იმ 55,000 ფაილში, რაც კი დაკავშირებულია უშუალოდ კრეფსებთან. ასევე არიან ადამიანები, რომელიც არიან ცოცხალი მოწმენი, რომელთაც პირადად იწუნიეს ზარალი და ზიანი სხვადასხვა სასულიერო პირთა მხრიდან და ეს საქმეები არის შეუსწავლელი, გამოუძიებელი, დახურული და გრიფით გასაიდუმლოებული. მე უბრალოდ ვეკითხები აი ქართული ოცნების ხელისუფლების წარმომადგენლობას, რა თქმა უნდა შორს ვარ იმას გზისკენ, რომ ისინი ჩვენ ახლა დიდი გულისყურით გვისმენენ და საერთოდ რაიმე გვაგდებენ, მაგრამ თუ კი ვინმე არსებობს აი სულიერი, ვისაც მიუწვდება მათთვის ხელი და ასე ვთქვათ პირი, რომ შეატყობინოს მათ და ან შეაგონოს, ან დაარიგოს, ან შენიშნა მისცეს, რატომ არ ფიქრობენ მიზეზ შედეგობრიობაზე? რატომ მივიდა ეს ქვეყანა, აი იგივე მიმართავ პრემიერ მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს ვთქვათ, ან მის მხარდამჭერებს და მეგობრებს. ეს ადამიანი ხომ იქ ადის, რომ არის მორწმუნე პიროვნება, პატივისცემს ეკლესიას. ეკლესიის პატივისცემა რაში მდგომარეობს? მისი სიბინძურის გასაიდუმლოებაში? თუ მისი სიბინძურის აღმოფხვრის დაუღალავ და დაუცხრომელ მცდელობაში, თქვენ რატო ვართ სამიზნე? მე რატო უნდა წამოსულიყავი აქ ორი შვილით და ერთი მე რაკ დევნილობაში შემეძინა, ხო? დააგერ ვარ, ესე იგი სამშობლოსგან განშორებული, ჩემი ახლობლებისგან გადახვეწილი. კი ბატონო, მაქვს სტატუსი, ბინადრობის, ცხოვრების, სწავლის უფლება და ერთი შეხედვით თავს კარგად გრძნობ, მაგრამ ხო განახევრებული ვარ მე? ხო უზარმაზარი ტკივილი მაქვს გულში? ხო ძალიან ბევრი პრობლემა შემიქმნეს იქა. თანაც ისე, რომ მე არასდროს ცხოვრებაში კანონი არ დამირღვევია ღვთის მადლით და არც ამ მორალური ქმედება არ ჩამიდენია და არც ღმერთისთვის მიღალატია ყოველ შემთხვევაში ჩემი შეგნება, ჩემი ცხოვრების წესი. აგერ არიან ჩემი მეგობრები, ნაცნობები, ახლობლები, მეზობლები, კლასელები და საქართველო ძალიან პატარაა და შეუძლიათ ეს მოიკითხო ხომ დაინტერესებულმა ადამიანმა. სხვაგვარად რომ ყოფილიყო, ჩვენს მარგინალიზებას, დისკრედიტაციას წინ რად დაუდგებოდა? მაგრამ იზოლებული გავხდი, ზოგი მეუბნება, რატომ მიატოვე ბრძოლისველი გაიქეცდიო? საქართველოდან წახვედიო, იყვნენ ადამიანები, რომლებიც კვდებოდნენ პირდაპირ იდეისთვის. ერთი ეს კამიკაძეობა, უგუნური მსხვერპლი, რომელიც შედეგს არ გამოიღებს, არ საჭიროებს თქვათ მაინც და მაინც ყოველთვის სისხლით დამოწმებას ჭეშმარიტების გზაზე. მათ ხო არის კი, როდესაც ფიზიკურ საფრთხეს გრძნობდა, როცა კი არ იყო ჯერ დრო მოსული, ის გადიოდა გარინდებით. ჩვენ ვიცით ხომ ასეთი ფაქტები სახარებისეული პასაჟებიდან. მერე მეორე, როგორ შეიძლება ეს უთხრა ადამიანს, რომელსაც ჰყავს ცოლი, ორი შვილი და ახლა უკვე სამი შვილი, ხო, რომ რა დავრჩე საქართველოში და დავიკვლა ზვარაკად და ეს იქნება გამოსავალი? ოდეს მე უარი ვთქვი მე ამაზე? ეს რომ შედეგს გვაძლევდეს, განა თავს შევიკავებდი ამისგან? ვინ რა იცის რა ცეცხლი და რა ტკივილი ტრიალებს და იმედგაცრუება ჩემს გულში? ბავშვობიდან სურდა მღვდლობა, აი ეს მოტივაცია მქონდა, რომ თავს ვიკავებდი თქვას მომაკვდინებელი ცოდვებისგან, გართობისგან, ლაღი, ესე იგი ხარიხარალო დამოკიდებულებისგან, ცუთისოფელთან მიმართებაში. ვსწავლობდი სემინარიაში წარჩინებით, ანდრია ჯაღმაიძემ გადაცემა განთიადში, ისიც კი იკადრა ასე უსხვა და უტიფრად, რომ ეთქვა მე თითქოს არ ვსწავლობდი და სულ რაღაც რამდენიმე თვევი არის სასულიერო სასწავლებელში. უბრალოდ ელემენტარულად ჯგუფელები ხომ მაინც დაამოწმებდნენ ამას, ან პედაგოგები, ან მეგობრები და უამრავი თვითმხილველი. ასე როგორ შეიძლება იკადრო ასეთი გაუგონარი ტიპის ცილისწამება? და თანაც ხომ აქვს დიპლომი, ხომ აქვს სტუდვილეთი, ხომ აქვს ბიბლიოთეკის საბუთები, შენახული მაქვს ყველაფერი, ხომ არსებობს იქ ჩემი რეფერატები, საკურსოები, ჩემი ჩაბარებული გამოცდები, ჩაცვლები, ჩემი მოხსენებები და ასე შემდეგ. შეიძლება ასეთი რამ იკადრო ადამიანმა, რაც ანდრია ჯაღმაიძემ გააკეთა გადაცემა განთიადში ორი წლის წინ, როცა კი მე ბრალი დამდო თურმე მე არც კი მისწავლია იქ და მე მომდევნო დღეს დავდო ჩემი დიპლომი და შესაბამისი დოკუმენტაცია, რომ მე იქ არათუ სწავლობდი, არამედ მე წარჩინებით ბეჯითად დავამთავრე სასულიერო სემინარია, მომიტევეთ რომ საკუთარ თავზე მიწევს საუბარი, ბოლოს მე ჩემს გამოცდილებას უზეერებ საზოგადოებას და ეს გახდა საწინდარი იმისა, რომ მე უგამოცდოდ გამეგრძელებინა სწავლა სასულიერო აკადემიაში
რადგან მე მქონდა უმაღლესი ქულები. და როდესაც 2004 წელს მე ჩავაბარე სასულიერო სემინარიაში, 270 კურსანტიდან პირველ ადგილზე გავედი მონაცემებით და ქულებით. Და ჩემი გვარი პირველი ამოიკითხეს და ამ ფარისეველ ხალხში ქრისტეს ნაცვალთან ილია მეორეზე მაქვს საუბარი, შემიყვანეს და საგანგებო დაალოცნეს ჩემი თავი პირველი სხვა სტუდენტებთან ერთად. Როგორც ესე იგი, იმ მომენტისთვის მონდომებული ახალგაზრდის. Და მე ვიყავი, რა თქმა უნდა, ძალიან ბედნიერი ამით. მეცაც გეტყვით იგივე ჩემი კოლეგა და მეგობარი გიორგი გეგუჩაძე, რასაც იგონებს, ზუსტად ანალოგიური გამოცდილება მქონდა მე, რომ როდესაც პირველად კათოლიკოს პატრიარქმა თავზე ხელი დამადო, ესე იგი იმდენად დიდი სიყვარულიდან ნდობა მქონდა მის მიმართ და იმდენად ნატრობდა, როდესმე ცოცხლად მეხილა. Da, e absolut rătăcut, dar nu mai e coșul obrivi, uangaro. Mi-mizgan, arana e rigamor ce n-a arcom, da, ho, mi-a stana de buba mindo, da, mi-mizgan, da, ar sam sa huri, da, ar pula di sam strebi, da, ar sa ime sa hrstu puneba. Vrod, mi-hoar, da, e se suftat, da, ven do bodi, gero, da. E mi-to ro, mașina, ho, unci fari vihavi, da, am ustali, da, ar sa armovi dgendi, vini ho, isi nam duleș. Ar sa kartelo su lahlesi istoria, vici, da, mai zda, mai zda, mai zda, შემლებიც ამომივიდა, როდესაც ის შემეხო. Იყო ესეთი ფაქტი, უცხელად ვამბობ ამას, მაგრამ ვინანიებ ამას, იმიტომ რომ ეს გაუცნობიერებელი მდგომარეობა იყო. Შემდეგ უბრალოდ მე როდესაც ვნახე, რომ ოფიციალური სწავლება მისი ქმედებები, თუნდაც მისი ეს ვარდაუდებელი ფუფუნება, ესე იგი 1.200.000-იანი ავტომობილის სიარული, 75.000 ევროიანი ქოთნის ხით თავმომწონეობა. ტელეგადაცემაში თანასთავადრო უსვამს ხალხს ქოთნის ხის ღირებულებას. ამას ამბობს კათოლიკოს პატრიარქი, რომელსაც ხარს 400.000 გემნილი ადგილზე, 350.000 აფხაზეთიდან და 50.000 ცხინვალის რეგიონიდან, სამაჩაბლოდან. Da, haos, ესე იგი, 25% უმუშევარი მოსახლეობისა, 320.000 საბანკო დავალიანების მქონე და 700.000 სოციალურად დაუცველი მოქალაქე. Და აქვს დინამიკა მუდმივი გამავლობისა ქვეყნიდან და გადინებისა ემიგრაციაში. ასეთი ადამიანი თავს უფლებას აძლევს იყოს კომფორტში, განცხრომასა და ფუფუნებაში, როგორც მილიონერი ისე ცხოვრობდეს. ეს არ არის სირცხული. ამას არ უნდა დაუკვირდეს ჩვენი პირუთხნელი და ზურთასი საზოგადოება, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მიუხედავად იმისა, რომ მათ მიმართ შენიშვნები მაქვს და გულისხმობ პუბლიცისტური თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, მე მიყვარს ჩემი ერი და თუნდაც საფრანგეთში ყოფნისას, როცა კი ვინმე ქართველს გავიცნო, ყოველთვის ცდილობ რაღაცაში გამოვადგე, გვერდში დაუდგე, რაღაც გულაჩუხებით განვიშვალო მის მიმართ და მისი საწუხარი გავიზიარო, იმიტომ რომ მიუხედავად ცხენებისა და ტკივილისა, მენატრება ჩემი სამშობლო. აი, მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ერთ-ერთ მაღაზიაში, ეს მაღაზია იყო სომხური წარმოშობის მაღაზია, სადაც ქართული პროდუქცია იყიდებოდა, მე შევედი და იქ მოვისმინე წინ წყარო, რომელიც დინამიკებში ისმოდა და თემები ვერ შევიკავებ, ბოლოს შევწყო და გამოვიდა. ანუ მაშინ ვიგრძენი, რომ ძალიან დიდი ნოსტალგია მქონდა, ანუ აი ტკივილამდე უკარ დაბრუნების სურვილი, ნოსტალგია ბერძნულ სიტყვა და ამას ნიშნავს. და ზუსტად ეს განწყობა დამეუფლა. ეს ახლა უბრალოდ ერთი მაგალითი მოხვევი, რაღაც თითქოს სენტიმენტალური, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ ვერ თავისუფლებით ხომ ამ დამღებზე, ჩვენ ოიკოპობები ხომ არა ვართ? ჩვენ როცა ჩვენისთვის ვაძლევთ საქართველოსში, ჩვენ სამშობლოში გამეფებულ უწესრიგობას, უზნეობას, გაუკუმართებას და პროფანაციას, იმიტომ კი არა ვაკეთებთ, რომ ჩვენ გაგულისებულნი ხარობთ ან შურის მაძიებლობა და რევანშისტული სულისკვეთება. ჩვენ გამოსავლის ძიება გვინდა და გამოფხიზლება გვინდა ჩვენი დების და ძმების. ეს არის ერთადერთი პათოსი, სხვა რა უნდა გვამოძრაობდეს ჩვენ. ამიტომ მე მინდა შევუერთდეთ გიორგი გელაშვილის და მამა მირიან მესხაძის განწყობას და უბრალოდ უთხრა საზოგადოებას, მეტი რაღა შემოძვირფასებო, განა რა უნდა მოხდეს მეტი. ესე იგი, მაინც და მაინც ჩვენ უნდა აღმოვშვით ეს პირდაპირი დაზარალებულები, რომ ჩვენ შულს საკურთხეველში ვიღაცამ ხრწნა უნდა დაუწყოს ფიზიკურად და სარცხვინელზე ხელი წაავლოს, მომიტევეთ ამ ნატურალისტური აღწერილობისთვის. Mainz da mainz, ესე იგი, უნდა მათ შეუცუროს ხელი კაბაში აღსარებისას. Mainz da mainz, ესე იგი,
unda moskhovos ragatsis sanasos sikrichats ma ikneba es studiat kurtkhva seksualuri kavshiri chvenians vigatsam da ami dazaprost da udidesi damghada trauma miaqenos da gmertis sheadzulos rogorts emarteba zog adamians emotsiur miatakze amitom me pirdapir ai ghalat shvdeb brals sakartvelos khelisuflebas romelis ase urskhvat ase utikrat impoze rats khleba mat tan es shesanishnavad itsian vin aris რომ ის არის კოლაბორაციონისტი პრეზიდენტი და იმის არის კრემლისა. როგორ რუსეთმა არქევანი ქონდა დაენიშნა საქართველოში პატრიოტი ქართველი, ესე იგი სასულიერო პირი და ესე იგი რუსეთის ინტერესების გამტარი კრემლისტი და ასეთი დილემა არსებობდა და მერე გადაწყვიტა რომ ა პატრიოტ დაუნიშნა ახლა მათ და წმინდა ადამიანსო რომ მერე რომ არ გავაკონტროლო ლოგიკა ხო არსებობს. რა თქმა უნდა, იქ არანაირი დილემა და კონკურენცია არ არსებობდა. ერთი ყველა წარმოდგენილი კანდიდატი ამორალური და უზნეო იყო. შერჩევის კრიტერიუმებიც ისეთი იყო, რომ ყველა მოთმინიერებული უნდა ყოფილიყო. და ილია მეორე არ ყოფილა უბრალოდ სასარგებლო იდიოტი, ან გავლენის აგენტი, სამხედროლობრივი თვალსაზრისით. ის თავითვე მისიით იყო დატვირთული. და ეს შანსი კარტოთეკებშიც ჩანს მის გადაწყვეტილებებში, მის დამოკიდებულებებში, როგორც გლობალურზე ადგილობრივ პოლიტიკასთან თუ საეკლესიო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ეს ძალიან თვალსაჩინოა და ამას არ ჭირდება რაღაცა განსაკუთრებული ინტელექტუალური მოციქულობა, რომ ადამიანმა ეს დაინახო და განსაზღვრო. გულახდილობა ჭირდება. მაგრამ არა ჩვენი საზოგადოება ვერ საზღვრავს უბრალოდ არითმეტიკულადაც კი თუ რატომ არის ესე რომ კლებულობს გამრავლება ქვეყანაში არის საოცარი სასოწარკვეთილება და ნიჰილიზმი ხო აპათიაშია ჩვენი ახალგაზრდობა და ნარკომანიაში ეძებს გამოსავალს აღვირახსნილ ცხოვრებაში და სამშობლოდან გაქცევაში რატომ არის ეს ღმერთი ამ ადამიანის ლოცვას რა გვაქვს შედეგად რა გადავხედოთ ძველახმას როცა ერი ცხოვრობდა სწორად და ჯანსაღი წინამძღოლი ჰქონდა, რამხელა განვითარება ჰქონდა ისრაელს, ხო? რაწამს გარინდებოდა ღმერთიდან და გაშორდებოდა, კარგავდა ტერიტორიებს, იწყებოდა მისი დევნა და აგერ ნაბუკოდონოსორიდან აქამომდე რა ხდება, ხო? ვიცით ჩვენ ეს ყველა ისტორიულად. ამიტომ მის შედეგობრიობას უნდა დაუკვირდეთ, ჩემი ასეთ ეს არის გამოსავალი და დღევანდელს წინას რაც შეეხება, მე რა თქმა უნდა არ მქონდა არავითარი განსაკუთრებული მოლოდინები, თუმცა მაინც ფიქრობდი, რომ იქნება და ახლა გადადგეს. მაგრამ მე რა თქმა უნდა ვისურვებდი, რომ ეს გადადგომა ყოფილიყო მონანიებული მის მხრიდან ამავდროულად იმ ცოდების ჩამონათვალისა, რომელზედაც ჩვენ საუბრობთ, რაცნას ენებული აქვს მიტროპოლიტის მხრიდან, არა მხოლოდ მიტროპოლიტის, აქ არ უნდა დავიყვანოთ ეს საკითხი ვიწრო დავამდე, თქვა ეპისკოპატში. მეუფე პეტრე არ არის მხოლოდ იქ ბრანდებელი. იქ ბრანდებელი არის ათობით ადამიანი, რომელიც მონაწილეა ამისა. იმ აზრით, რომ დაზარალებულია. უბრალოდ მეუფე პეტრე მიიწვირთა ეს ჯვარი, როგორც საყვირმა და გააჟღერა ეს მიიტანა საზოგადოებამდე. და მას როგორც წონათ ფიგურას და როგორც მღვდელმთავარს, რა თქმა უნდა, მეტად უსმენდნენ და მეტად გამოჩნდა ეს კონტურებში. თორემ მანამდეც უყენებდნენ მას ამ ბრალს. 80-იან წლებში, 93-2 წლებში ჩვენ გვახსოვს ეს ფრთხილად, მოზომილად, მაინც ასე ვთქვათ, გარკვეული შიშნარევი განწყობით. მაგრამ იგივე საკეთებდა მიტროპოლიტი შილა ავალიშვილი ამბროსი ქათამაძესთან ერთად და ჩვენ ვიცით რომ ეს წერილი საერთო წერილი იყო, ხო იქ არ იყო მხოლოდ პერსონალურად შილა ავალიშვილი, რომელიც ანგარებაში, მომხეჭელობაში, ჰომოსექსუალური ლობის გაძლიერებაში ადანაშაულებდა მას და შეუძლებელი ადამიანმა ლობის შეუწყო ხელი თუ შენ თავად ასეთი არ ხარ და თუ შენ თავად ასეთი არ ხარ ჩვენთვის ეს აუტანლად მიუღებელი უნდა იყოს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან, თქვათ, სამოქალაქო მიდგომა ჰომოსექსუალების მიმართ და ეკლესიის როლი, თქვათ, მათი გადარჩენის ხსნის საქმეში და იერარქიაში არსებული ჰომოსექსუალების მდგომარეობა. ეს ორი უნდა განვასხვაოთ ერთმანეთისგან, ანუ ერთი რომ უნდა მივცეთ
ასეთ ადამიანებს ცხოვრების საშუალება, რა თქმა უნდა, სახელმწიფოში ყველა იმ სიკეთით სარგებლობის, რასაც კონსტიტუცია გულისხმობს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ, რომ ყველა ის გაცემული აღთქმა იერარქთა მხრიდან, რომელიც არსებობს, უნდა იყოს დაცული. და თუ არ იქნა დაცული, ეკლესიას უნდა მიეცეს სამართლის აღსრულების შესაძლებლობა. ამიტომ ეკონომია აქ ვერ მოხდება ეკლესიის მხრიდან. იმიტომ რომ თუ ის არ აკმაყოფილებს იმ ნორმატივებს, უკანა ვინმე აძალებს ადამიანს, რომ გახდეს სასულიერო პირი, როგორ შეიძლება ახლა მაგალითად გენერალი გახდეს ადამიანი, ვისაც აქვს თქვათ კლაუსტროფობია და სიგნელის შიში, ეს ხომ რაღაც თანდაყოლილი ფსიქოსომატური მდგომარეობა, და თუ აქვს რა, და თუ არსებობენ, ამიტომ ეს მისი დისკრიმინაციაა, რა თქმა უნდა, არ არის ხო? ეს არის უბრალოდ იმ გენერლობის პატივისცემა და პრაქტიკული მნიშვნელობითაც გენერლის ფუნქციების წარუმატებლობისგან თავდაცვა. რადგან ასეთ შემთხვევაში ასეთი მდგომარეობის ადამიანი ვერ იქნება მედიტუნარიანი და პროდუქტიული გენერლობაში. ასევე არის იერარქიის შემთხვევაში. სხვა აქ რაიმე ტიპის ჰომოფობია, რომ ადამიანს ფიზიკურად ვინმე გაუსწორდეს, იძალადოს მასზე. არა, პირიქით, ჩვენ უნდა დავიცოთ, რა თქმა უნდა, ჰომოსექსუალების უფლებებიც იმ გაგებით, რომ ჩვენ ისინი არ უნდა ვაქციოთ სამიზნედ. არ უნდა მოხდეს მათზე აგრესია, მათი ჩაქოლვა, მათი სეგრეგაცია და სტიგმატიზება. უბრალოდ ჩვენ მათ უნდა აუხსნათ, რომ იერარქიაში შეუძლებელია მათი ინტეგრირება. სამხედროში შეუძლებელია მათი რეალიზება მით უფრო ბიოლოგიურ სიბრტყეზე. ეს არის ძალიან ფაქიზი მიჯნა და ამაზე კომპეტენტური და კვალიფიციური სპეციალისტები უნდა მსჯელობდნენ, ბუნებრივია. მაგრამ მეორე მხრივ, ესე იგი, ის სურათი, რაც ეკლესიაში არსებობს, აი ამ საზონებს, აი ამ პარამეტრებს, ამ კრიტერიუმს ახლა რაც ჩამოთვალეს, ეს საერთოდ, ანუ აბსოლუტურად აჭარბებს კი არა, ერთ გაუგონარი მდგომარეობა უბრალოდ. აქ ხო არ ვაპარაკობ ჩვენ, რომ ვიღაცას მცდელობა ქონდა, ვიღაცას რაღაც სისუსტე აქვს. ტრენდია, გესმით? ანუ მდგენელია ასეთი ეკლესიაში. აი რაც იწვევდა და ამწიფებდა რუის სურნის ადგილობრივ კრებას 1103 ზოგიერთი ცნობით 1104 წლებს, ხო? როგორც ათარიღებენ ამ კრებას. აი ზუსტად ის მომწიფება არის ახლა კულმინაციურ პიკში. მაგრამ საუბედუროდ არ ჩანს საერო ხელისუფალი, ვინც ამას დაორგანიზებს. და ჩვენ ერთი რამ უნდა ვთქვათ, რომ შეუძლებელია ჩვენ აი ამ ჩვენი პარტიზანული მცდელობების, ჩვენი ცალკეული გარჯით მივახციოთ საწადელს და ვიხსნათ ამ პრობლემებისგან ეკლესია და გავათავისუფლოთ იგი უზნეობისგან, ანტიკანონიკური და ერეტიკული მინარევებისგან, თუ კი ხელისუფლება არ დაგვიდგება გვერდით. პირადად მე ვფიცავ, რომ არასდროს არ მექნება სურვილი, რომ ჩვენს ეკლესიაში ან გავხდე მღვდელი, ან ეპისკოპოსი, ან ესე იგი მედავითნე, ან სტიქაროსანი, ან დიაკონი. არც ადმინისტრაციულ თანამდებობას არასდროს არ დავთანხმდები. ამას ვამბობ ხაზგასმით, რომ ვიღაცა არ იფიქროს, მე რაიმე ამბიცია მაქვს და მოლოდინები მაგ ეკლესიასთან დაკავშირებს. არაფერი მე არ მინდა გარდა იმისა, რომ ვითარება გაჯანსაღდეს სასიკეთოდ, ჩვენი ახალგაზრდობა იყოს თავისუფალი, კარგი გაგებით, რომ უყვარდეთ სამშობლო, რომ პატივს სცემდნენ ეკლესიას, რომ ეკლესია იყოს პოლიტიკანობისგან, ფუფუნებისგან, აი ამ რაღაცა ცრუ ანიმისტური, ოკულტური და ერეტიკული მინარევებისგან, და რომ დაიბრუნოს მან მისიონერული ფუნქცია და რომ მღვდლები იყვნენ ცოცხალი მაგალითები ადამიანებისათვის, თუ როგორი უნდა იყოს წმინდა პიროვნება და მორწმუნე. და საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ წმინდანობაზე პრეტენზია დიახაც უნდა გქონდეს ჩვენ. უნდა გქონდეს ჩვენ, მარილი ვართ ამა სოფლისა. ჩვენი მეშვეობით უნდა განდიდდეს ღმერთი. ქრისტე ამას გვავალებს, ხო? ეს რაც ვქნამდი ნათელის კვენი წინაში კაცსა, რათა ეხილონ საქმენი თქვენი კეთილნი და ადიდებდნენ მამასა თქვენსაზე სატანას. პრეტენზია უნდა გქონდეს. არა იმ აზრით, რომ სხვებს უთხრათ წმინდანები დაგვიძახეთო, ან წმინდანებად მიგვიჩნიეთო,
Are mai sacutar sindistan, mudmivi, conflicti, unde conde, scalepsi conflicti, anu, tapili spire, pa este igru argahunde, sar mizino, sa sipris, prometat. Rom este igru, to nu știu, ca ta da mine, pisulierat. Dar atcum, da, imi dialeg sunt o bazate, taba vi sunt o bazate, ce e? Vinu da e coșcioni de valeri cu alra tfeli, ia? Tu e sa acuia, este igru, grișa uniani. Tu Irina Sarișuri Cianturia, tu Mamuca Ghiurgadze, tu Vaja Utarașuri, tu Irma Inașuri, tu Parcumul Nicolos Mjavanadze. Momite, s-a zgadoeva magram. Truarum, obiecturile bivisot, da? Este igi, dau picstet ca musaulze, eftobulivat, da? Ce atunci unde arce uchit strategia zda tactica z. Ce în holtu zda uște biti mazerze razerze dat subrod mutsemule pe guaval de vugrup zda singisi. Magram iste sta cartolos tu sikne balgatasi. Tu ce ni sta zgadoeba. Ercole sta anu danu duar sta tkoș. Ai am sru eklesis administrația. Da. Nu gonia iste rom. Is gamonat cami romeli sahare bășeț armut geniro. Eclesia, ce ani jojohețani, vereudi andragan, când a zădat opusnul, m-a scoarit romeli, so? Esta, ca să o seclesia, spiare cu tot scăz. Esta, e putne jogare de eclesia, snebas. Sam haroș, eclesia de eclesia uruba. Iar se vezi, mă gram, administrație ului cu tot levit, ho? Păgus, da. Am ochi de băli subiecti, de RTU, și s-a zis, sa cartolus, sa patriarcu, agar ar se rupe. Să cartul se clăsi, agar ar se rupe. Da? Și în asta tiare, ti gamut stili băguc, sa împaru și ho. Calca e domnul se clăsi, ar se rupe, se ha, mitropolitic, ha, sa ger, cu ați zis, Emanuel, ho. Mă gram, el ti mor să nu ne ar scorop, si ca, nu picteuri, au că formaluri ies. Agar ar se rupe, calca e domnul se clăsi, ho. Cu ați, ase. Da bune băși, Pari creba sa cartolus eclesia. Eclesia, sam haroș, jugurt, sneba, icneba, misticul de metafizicul de sulier, da, hirudim nici nu lobitat sa adgat. Magam sa cartolus eclesia, agari ar sebeps. Agari ar sebeps, șevar dnațis. Agari ar sebeps, sa acașulis. Agari ar sebeps, hari bașulis gamuis. Ai am sameulis, harcia, e zusatri, rugur ganasuza, decada, titkos, atat celze, ai mati meca din obi ședegia, Estru eclesiul Europa, da, ce ni s-a patriarcos, asta ti par pașii de bogini, romanat, zurgi acția Cristes, romanat, ceana sua, ce șmarti, sau leba, sru idealebit, pe gamul de buli, ereticul minarevebit, dar romanat, hahul, pismet holeba, danerga, eclesia și romanat, armartul mitosi, dar paganizația, moahtina, ce ni sulieri intelectualuri, snobierebit, s-a zugat de obași. Este horat, ne mindodam, ne etkada, și am dobat hobalas, emoție, vizi, italian, tulia, am pola preze, udmila de tulila, de tulila, sau bari, răsa, dacă unde s-a chit hebiari, s-a chmot, s-o avea, tulat, ca s-a zrebeliț, ca și simți în gangă, în tinar. Tia, eu îți mă duc. Ai tu ce zile, ai drăvândeli Nu trebuie să spun deloc ce, cu atât să prângem câte zdrobi tăse, a fost cu gada uidam golul cu xalim de ușiva grea, mai să cartul de zdrobi tu cu xală de sasca. Ai sinodis schdomi să se tigați anureba, rom ai tăuți zdrobi ardai scho, tu ai informații de tăse cu atât rău cu baga cu tău, rău rău mocul de sine din ușii. Nu, tăuți să te mai istrum catolicos patriarhilia meores, mai zdamai harmoniul urtier tobara cu grețo de bul. Mi s-a vedea să hele bulu să iei osta cu dreșiostan. Da, este Dalian Natlacian sunt impactor și romas igi arastru s-ar și uchi. Arastru s-u hsene viet, când s-ar mă uitine, ta i-am ecușițile s-a manzilse. Amit-o, mes arar și eu trebuie uitim o ulenă. Dar princip și meu pic robăm, este tip fundamentul, s-a chit chiar istoret homosexualism. Tema romlis mimartas, tava dilia meore, tavi si vem dgomarobit în cauza nere, loialuria da, șem cunare bulu tolerantul, holo. Mosac drășius naturi din gaun din are, ce nu uiți stru, masac s-a antagonizmi, da, țin am dugo, de istama și princip și martalia, da, ce nu-mi dau tcoatru, mi-e soria, mi-e uhebelupa. Amitom,
ვიცით რა, რომ ილია მეორე ბოლო დროს ცირავს სიონში, მოსახდრეშიო დისტანცირებულად სამებაში, იქ ობსტრუქციებს უცხობენ ჰომოსექსუალი მგალობლები, გარბიან სიონში, პრაქტიკულად ფერხულში არიან, ესე იგი ეს გეი რაღაცა მსახურებით ლიტურგიაზე, და იქ დანიელ მაქებარ თამადაც, რომელიც კათოლიკოს პატრიარქ ილიას ხოტბისა და ქებადიდების მიტროპოლიტია, იმიტომ რომ მას სხვა ეპარქია ჯერჯერობით ფუნქციონალურად არ ჰქონია, ჩვენ ვიცით ეს, ანუ მისი ადმინისტრაციული ოფისი მდებარეობს სუფრაზე და მეორე ოფისი აქვს ამბიონზე, ხშირად ადის ხოლმე აქ თავის ეპარქიებში, ამ შემთხვევაში ანუ სუფრაზე და ამბიონზე, და ერთადერთი ქადაგება აქ მას ყოველთვის გაგვაცნოს ილია მეორის ბიოგრაფია ხელახლა და კვლავაც ხელახლა მუდმივად, და ესე იგი მარადის აქოს და ადიდოს. იგი ეს ადამიანი დაბერდა მღვდელმთავრობაში, ან დანიელ დათოაშვილზე მოქვს ლაპარაკი, ჯერთი არღვევს ის საეკლესიო კანონებს, რომ ის არასდროს ეპარქიაში არ ემყოფება და ცხოვრობს საქართველოს საპატრიარქოში, აპარტამენტი აქვს იქ. ეს გაუგონარი რამ არის, ეს ყოველად მიუღებელი ფენომენია შულის კანონს, და მე ამაზე ადრე დავწერე სოციალურ ქსელშიც, თუმცა რა თქმა უნდა ყველამ ყურადღებოდ დატოვა ეს. მას ამაზე სინდისი ოდნავადაც არ აწუხებს, ხო? სამაგიეროდ აქებს და ადიდებს მუდმივად კათოლიკოს პატრიარქს და საუბრობს, რომ ის არის საეკლესიო სივრცეში, სამყაროში, თურმე მსოფლიოში მახვილი მესიისა. ამბობს ნინო ჟიჟილაშვილთან სტუდიაში, ალბათ ბევრს ეს ნანახი აქვს, რომ ილია მეორის პიროვნება თავისი ავტორიტეტიდან გამომდინარე იწოდება მახვილად მესიისა. ეს არის აი სრული სისულელე და ბოდვა. არასდროს ასეთ ადგილობრივ ეკლესიაში ჯერჯერ ასეთი ტიტული არ განიხილებოდა, რომელიმე ავტოკეფალური ეკლესიის მართოს ეს მიანიჭა, და მით უმეტეს ილია მეორის, რომელსაც სერიოზულადაც კი არავინ არ აღიქვავს მისი დაბალი ინტელექტუალური შესაძლებლობებიდან გამომდინარე და მისი ასოცირებიდან კაგებესთან და ფსბ-სთან. ყველა მისის ის რა ბექგრაუნდით მოდის. ამიტომ ეს რაღაცა უტრირებული, გაზვიადებული ინკომია, რა თქმა უნდა, და პიეტეტი არის მხოლოდენ საკუთარი თავის გადარჩენის უბადრუკი მცდელობა, რასაც ცდილობენ ჩვენი მღვდელმთავრები. გრიგოლ ბერბიჭაშვილი, ეს სამარცხვინო ადამიანი, რომელიც ესე იგი ამასთანაც მოვისმინე, რომ ილია მეორეზე საუბრობს, რომ მას უნდა ძალიან მდიდარი შინაგანი სამყარო აქვს. არა და ის ასე არ ფიქრობს მასზე პირს უკან, მაგრამ აწყობს, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ვეღარ უყიდდა წყნეთში მილიონიან აგარაკ საკუთარ გოგონას, ხომ? და ბათუმში კიდევ აპარტამენტს, ასევე ძვირადღირებულ ავტომობილს, ასევე ვერ დააწყებინებდა სარფიან სამსახურს და ასე შემდეგ. ანუ ეს არის კასტა, ეს არის კორპორაცია, რომელთაც ხალხის ნდობის კონვერტაციის ხარჯზე სახელმწიფო რესურსები მიითვისა. გესმით? ფულები გაათეთრა და პირადი კეთილდღეობა მოიხვეჭა. უკლებლივ ყველა ერთმანეთზე უარესია, უბრალოდ როგორ სადიპოვა, სად გამოძებნა ეს ადამიანები, აი ყოველგვარი უკეთურების მოზაიკა, რომელიც გამჯდარია წმინდა სინოდის ეპისკოპატში. ავიღოთ თქვათ ეგრეთ წოდებული პროდასაულური მღვდელმთავრები, კიდევ ზენონ იარაჯული, დეკლარირებული მეძავი გზატკეცილისა, საუბედუროდ მე ძალიან ცუხარ ამას პრომბო, მაგრამ ფაქტები ამაზე მეტყოლებს, კრებსებშიც არის ეს წარმოდგენილი და მანამდეც მოარული ხმები მოდიოდა ჩვენამდე, მაგრამ მე მიჭირდა ამის დაჯერება, რა თქმა უნდა. ხო, აბრამ გარმელია, კაცი რომელიც არის მთავარი ლობისტი ილია მეორის ყოველდაყოლ ჰომოსექსუალებისა და დასავლეთ ევროპის ეპარქიაში ტოტალურად ყველა მღვდელი ან რუსი ან ჰომოსექსუალი ან პედოფილი. ეს არის კატასტროფა სული, ნუ ერთი ორი გამონაკლისის გარდა, რა თქმა უნდა. ასევე დოსითეოს ბოგვერაძე, წუხარ, მაგრამ საეჭო პიროვნება, რომელსაც არანაირი ამბოხი და წინააღმდეგობა არ აქვს უზნეობაზე, რომელიც მართალია გარკვეული პერიოდი იყო ჩემი მოძღვარი, მეტია და სამართლიანად მოითხოს აღნიშნოს მასზე, ავითარი ფაქტი არ მაქვს, რომ ვისაუბრო ზნეობრივი გადაცდომის ნაწილზე, ასე რომ იყოს მე ვითხოდი მანამდეც ამაზე. მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც მის ასეთ პასიურობას, ინდიფერენტულობას და ასეთ გულგრილობას ვაწყდები,
მე ბუნებრივია უკვე მიჩნდება მასთან დაკავშირებითაც ბევრი შეკითხვა. მელქისედეკ ხაჩიც ეს მთავარი ინკუბატორი ჰომოსექსუალებისა საქართველოს ეკლესიაში. რომელიც არქიდიაკონ დემეტრეს ესე იგი ასე ვთქვათ ციცილობელა ქოხიდან ივრდომებს პატარა ვარიებს და შემდგომში მათ აძლევს სამღვდელ ხარისხებს თუ საბერო მდგომარეობას და კუნგულ ბართულ მანტიებს და აჩერებს თავისთან მონასტერში. ასევე თვალს უჭავს მრუშ მღვდლებზე, იმიტომ რომ თვითონ ყავს ერთი უკანონოშვილი და ორი საყვარელი. და ერთ-ერთი საყვარლისთვის გამოხავს საბანკო დავალიანებით ძურადღირებული ავტომობილი და ასევე ხიდულობს ცნობილი მხატვრების სტილოებს და ნამუშევრებს და მისგანაც იძენს ამას, მათ აფრთხილებს, რომ არ გათქვან ის, რადგან ეს უხერხულია და თქვან, რომ ვითომ ვიღაც სხვა ადამიანმა იყიდა. აი, ვისკენინა გაიშვირო, რომ სასწოვება კონდეს. ხო, ჩვენ ხო აი ახალგაზრდები ვართ ანტირუსული განწყობის. და პროტესტაულები, ეგრეთ წოდებულ პროტესტაულები, ნაკლები უკეთურები არიან. ისინი თუ სპეცსამსახურებთან თანამშრომლობენ და ინფორმაციებს ყიდიან საქართველოს საწინააღმდეგოდ, ესენი, ესე იგი, ქრისტეს ღალატობენ ეკლესიას და რყნიან ახალგაზრდებს და ახლა რა ვიცი, სასწორის სპინაზე, რომელი უფრო გადაზდალავს უკეთურების საზომით. მე მგონი ერთმანეთზე უარესია. რა მნიშვნელობა აქვს 5 კილო ნეხვი უნდა მიირთვას საზოგადოებამ თუ 10 კილო? ნაკელი მაინც ნაკელია და ის უსარგებლოა და ყრალი და ამაზრზენი, ხო? მომიტევეთ ასეთი მეტაფორისთვის. ამიტომ რაც შეეხება კონკრეტულ სინოდს, რომ არავის მამაო ძვირფასო თქვენ შეკითხოს, თქვენ დადეთ დღეს ერთ-ერთი ვერსია და ვარაუდი თქვენს სოციალურ ქსელში სტატუსად. მეც ვემხრობი ამ აზრს, რომ კათოლიკოს პატრიარქმა იგრძნო რა, რომ მოსახდრეშიო ცდილობს იგი გადააყენოს და ეპისკოპატის დიდი რაოდენობას, რადგან ის როგორც ნომინალური ფიგურა ყველასათვის თვირთი გახდა ეს კაცი. მან ეს იგრძნოდა, ის აყოვნებდა სინოდზე ჩასვლას თავისი აპარტამენტიდან. რაცას მიიღო გარანტიები, ის ჩავიდა და ნახეთ, რომ 40 წუთში დაიშალა სინოდა, შემდეგ აკეთდა კომიკური განცხადებები იგივე პირწავარდნილი თახსერის ნიკოლოს ფაჩუაშვილის მხრიდან, რომ თურმე სამძიმრის წერილები დაწერეს, რომ ანტიოქია სირიაში განხორციელებული მიწისძვრის გამო და მსოფლიო პატრიარქ ბართლომეოს კიდე თურქეთში არსებული მიწისძვრის გამო მიუსამძიმრა. და ეს არის სინოდი, ჯერ დღესდღეობით არ უნდა არსებობდეს, წინასწარ არ უნდა იყოს მომზადებული და ინფორმირებული არ უნდა იყვნენ ეპისკოპატის წარმომადგენლები. ან ასე შეიძლება 2-3 საათში, არათუ 2-3 საათში, ბოლო უკვე მცირდება 40 წუთში დასრულდეს ხლომა და ოქმის შემდეგ დგებოდეს, შემდეგ ისე რომ ამაში მონაწილეობს მღვდელმთავრები არიღებდნენ, ან როგორც შორენას აცხობს და როგორც ვთქვათ ანდრია ჯაღმაიძე შიოს ტანდემს და ასე შემდეგ, ასე უნდა ცხოვრობდეს და მსხემობდეს ეკლესია. ამიტომ ჩემო ძვირფასო საზოგადოება, ჩემო საყვარელო დებო და ძმებო, ეს აღარ არის არანაირი საზომით ეკლესია. ეს არის პაროდირება ჭეშმარიტების. ეს არის ბალ მასკარადი. ეს არის თეატრალური დასი, რომელიც მკრეხელობს და რომელიც აშარჟებს როგორც წმინდადის ჯულის კანონს, ისე მართვაგამგობის დებულებას, ისე ბიბლიას, ისე სახარებას, ისე პატრისტიკულ მემკვიდრეობას. მხოლოდ და მხოლოდ დაგვრჩა ფორმებში ქრისტიანობა შინაარსით ბოლომდე ლიკვიდირებული და გამოცილი. აი როგორც კირიონ მეორე ამბობდა, როდესაც ის ჩამოვიდა, რომ 20 წლის განმავლობაში დაშორებული ვიყავი სამშობლოს, თქვენ ამ ხნის მანძილზე არათუ ესე იგი გაკეთილშობილები ხართ, არამედ უფრო უკან წასულ ხართ და აწი ხელახლა თუ დაიბადებით, თორემ თქვენი აღდგენა და გამოღვიძება შეუძლებლად მიმაჩნია. პერიფრაზირებას ვამბობ, მაგრამ შინაარსი ეს იყო და ზუსტად ასეთი მდგომარეობა აქვს საქართველოს ეკლესიას, თუ ახლიდან დაიბადება რაიმე სტრუქტურა, თორემ ამ ფორმაციის სინოდში როცა კი ყველა ბილწია, ერთმანეთზე უარესია, ათეისტია, უღმერთოა და გათახსირებული, მე ირაციონალურადაც კი მიმაჩნია გულახდილად, რომ ვიყავ მათ რაიმე საკითხზე, რომ ესაუბრო ადამიანები. ესე იგი პრობლემების მოგვარება მოუთხოვოთ იმათ, ვის პრობლემების ავტორია. ეს პარადოქსია.
Amitom, aravitari gaphartoebuli kreba. Ეს არის ილუზია და უტოპია. ვისტელში აბა ჩემსულ ხომ არ მოუჭრი თავს იმ ცნობილი სულხან საბას იგავის არიხოს და ქართულ მულტფილმში წარმოდგენილი ანიმაციისა ასე იქნება და ასე იგრძელებს ჩვენი სიძოდე საკუთარ თავს განსაზღვრის გამზე დასვავს. Რომელი ერთი გვინდა დავიცხოთ ყველა რომ დამნაშავეა? Მე ყველას წინანულს უსურვებ და გადარჩენას და არავისთან იმ ჩემ ტრებსაც, აი იმ ოპერ მუშაკებსაც, სუსის რომელს დაამდევდა მისმენა დედას მაგინებდა, ოჯახს მაგინებდა, სემას მიპირებდა, ხვდებოდა ქუჩაში, სახლის კარს მიგრევდა. აი უფლის წინაშე გეოვნებით, მამის სულს გეფიცებით, ყველას ყველაფერს პატიობ, სახელითა, მამისათა, დაძისათა, დასულისაც მენისათა. მიპატიებია, მეგობრებო. მიპატიებია შიოლაშვილისთვისაც პირადი ცხენები. მიპატიებია ზიადაძე პროტოპრესვიტერისთვისაც პირადი ცხენების ცემა, გინება, ხელით შეხება. მიმიტევებია, მიპატიებია სხვა მღვდლებისთვისაც დაცინვა, აგრესია და ცილისწალება. ოღონდ დაანებეთ თავი ჩვენს წმინდა ტაძრებს, დაანებეთ თავი ქრისტეთი სპეკულაციას, დაანებეთ თავი ორიენტირების გამრუდებას, რასაც ეწევით ახალგაზრდობის აღზრდის გზაზე, აღზრდას ჭალებში ცხადია. Და ჩვენ მზად ვართ, როგორც აი ესე იგი ნაცარი, ზუად გამსახურდიას თქმის არ იყოს, რასაც ნაკვარ ჩხალი უნდა აგიზგი, აი ესე ნაცარივით გაგიგებით ფეხქვეშ და აგიზგიზდეს ახალი თაობებისთვის საქართველოს ეკლესიის ცეცხლ. ამინ, ამას ვისურვებდი საბოლოოდ. ამინ. გიორგი, თუ შეიძლება აი სამი მცირედი საკითხი მაქვს და ალბათ დავიმშვიდობოთ მე რა თუ აღარ აქვს სათქმელი ჩვენს სახელს. Да, я хотел сказать, что мой сексуалурад, так сказать, როგორც ამბობენ, არატრადიციულ არატრადიციული ორიენტაციის ადამიანებს არ მომეყოთ აგრესიულად და არ მოჩავქოთ, რა თქმა უნდა, ესე არის, აქ ორი აზრი არ არის. Და თქვენ ეს ნაწილობრივ თქვით და გულისხმობთ და მე უბრალოდ მინდა ხაზი გავუსვა მოსწრების ათვის, რომ ჩვენ აქ იმ შემთხვევებზე კი არ საუბრობთ ოდენ მხოლოდ რაც არის თქვათ ნებაყოფილობითი თქვათ ცოდვა ორ მამაკაც შორის. ეს რა თქმა უნდა ეკლესიაში დაუშვებელია, რაც გიორგი კარგად განმარტა, ეს ამორალურობაა და ეკლესია მას ვერასოდე შეეგუება, იმიტომ რომ ეს აქტია თვითონ ანტიეკლესია, უფალს ეს ცოდვა ყველაზე მეტად ზაქს ხორცელ ცოდვათა შორის. აქ საუბარია, რომ გიორგი თქვა ეს იგულისხმა უფრო მეტად, რომ აქ არის საუბარი სექსუალურ ძალადობაზე. თორე ჩვენ რატომ მიმართავთ ხელისუფლებას და მიმართავთ კიდევაც შესაბამის ინსტანციებს, აერო ინსტანციებს, რატო? იმიტომ რომ შეთანხმებით რომ ხდებოდეს მხოლოდ ეს მამაკაცთა შორის ბინძური კავშირი, ამას მხოლოდ ეკლესიის წიაღში მოვითხოვდით, რომ განხილულიყო და ეს მხოლოდ ეკლესიას ეხებოდა როგორც ამორალური ქმედება. მაგრამ აქ არის ლაპარაკი სექსუალურ შევიწროებაზე და აქ ამ შემთხვევაში კანონი არ არჩევს, ეს იქნება ქალის მიმართ თუ მამაკაცის მიმართ, თუ ბავშვის მიმართ არის არასრულწლოვნის მიმართ. ეს უბრალოდ ამძიმებს ვითარებას და ჩვენ ასეთ შემთხვევებზე გვაქვს აქვს აქვს დიახ. აი გიორგი გელაშვილმაც რომ აღწერა, ეს ძალადობის შემთხვევაა. რა თქმა უნდა, მაინც უზნეობა იქნებოდა რომ თქვა კათალიკოს შეეთავაზებია ნებაყოფილობით სტიქაროსისათვის. მოდი აბა ბიჭი, აბა გავერთოთ ერთი რაღაც ნაპატიეთ ამ ცეთ გამოთქმებზე. მაგრამ ეს ხო საზიზღრობა იქნებოდა, მაგრამ ეს იქნებოდა საზიზღრობა, თქვა აი ეს მეუბრივი კუთხით ხოლმე. მაგრამ აქ ლაპარაკია კაცო ადამიანის შევიწროებაზე სექსუალურად, ჩემი თანამდებობის გამოყენებით, რაღაც ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აღარ მინდა სიტყვა გავაგზავნო და ჩვენ ამიტომ ვართ შეშფოთებულები, ანუ ორმაგად შეშფოთებულები ვართ ჩვენ როგორც მოწონეები. ამორალური კუთხით შეშფოთებულიო? დიახ. დიახ, მომიტევეთ კაგაცხოთ. Да, да, да. დავასრულე. სწორედ აქ ხედავთ ჩვენ სახელმწიფოს როლს და მის აუცილებელ ადგილს ამ საკითხის მოგვარების გზაზე. ჩვენ სახელმწიფოს კი არ ვამუნათებთ, ჩვენ სახელმწიფოს ვახცენებთ მის ფუნქციას და დანიშნულებას, რომელიც ხელისუფალმა ფიცით კონსტიტუციაზე ასე ვთქვათ, დეპუტატმა თავისი ვალდებულებით ამორჩევლის წინაშე და მინისტრმა თავისი ერთგულებით დაამოწმა პრემიერ-მინისტრის მიმართ, ხო? ანუ ჩვენ ესე იგი რას ვაკეთებთ, რომ ჩვენ ახალ ველოსიპედს ხომ არ ვიგონებთ რა? ჩვენ ხომ რაღაცა პირად განწყობებზე არ თხოვთ, რომ ააგონ მათ, ესე იგი მოქმედებები, ან ჩვენი საწუხარი ისე გაიგონ და ისე მოირგონ, როგორც ჩვენ ეს გსურს. კანონი იყოს უზენაესი და პირუთნელი ყველასთვის. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და შემდეგ იქნება წესრიგი. სხვა შემთხვევაში ახლა რა თქმა უნდა ესე იგი მხოლოდ მაშინ
არა კრიმინალიზებულ ცოდებზე ვისაუბრებთ, მაგრამ ილია მეორე შემთხვევაც ფალკაული მოგდანთავრებისაც არის უკვე დანაშაული შემცველი საერო სამართლითაც და ამიტომ ეძახი ჩვენ ხელისუფლებას, სწორედ სხვა მხრივ ჩვენ შიგნით რა თქმა უნდა ვიცით როგორ უკურნალოთ ამას საეკლესიო რეცეფციით ამ საკითხებს, ხო? და აღარ შევაწუხებთ ახლა მე ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, რა თქმა უნდა არ მოვთხოვოს ჯულის კანონის ეძმისთან მიწოდეს, ან ბატონმა ირაკლი ღარიბაშვილმა ვთქვათ რუსი მღვდელის დაშაში მონაწილეობა მიიღოს. ეს არ არის მისი ვთქვათ კომპეტენცია და კვალიფიკაცია და მისი დანიშნულება, ხო, როგორც ვთქვათ თალკი აღებული მთავრობის წარმომადგენელი, როგორც მორწმუნისა მისი შეიძლება იყოს ამაში მასაჩეულა პოზიცია დააფიქსიროს და წუხილი გამოხატოს, მაგრამ აღასრულოს როგორც ასეთი, ხო, ის ინსტანცია არ არის ეგ, ხო? მან უნდა აღასრულოს ამ შემთხვევაში უკვე კრიმინალიზებულ ცოდვებთან დაკავშირებას ეხება სექსუალურ შევიწროებას, თანამდებობრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებას და ადამიანზე ფსიქოლოგიური სტრესის განხორციელებას, იმიტომ ფსიქოლოგიური ტერორი სხვა შორის დასჯადია და ეს და ასევე თვითმკვლელობამდე მიყვანის არაერთი ფაქტია, ხო? ეხლა შეიძლება ბევრმა ეს განახორციელა, ჩვენ არც ვიცით, შეიძლება ზოგმა ვერ განახორციელა, მაგრამ მუდმივად ეს საცდური და ეს გამოწვევა, ეს საშინელი ტრავმაა და ამაზე იმიტომაც აიღო ვატიკანმა პასუხისგებლობა საფრანგეთში მრავალწლიანი პედოფილის ისტორიაზე და მაკრონმაც კი პრეზიდენტმა უწოდა ამას სამარცხვინო და შემაშფოთებელი ფურცლები საფრანგეთის უახლეს ისტორიაში და ვატიკანის, ესე იგი დესპანთან ერთად, ანუ ნუმისთან ერთად მათ შეიმუშავეს ფსიქოსოციალური სარეაბილიტაციო ცენტრის კონცეფცია, შექმნეს ამავდროულად ფონდი მრავალმილიონიანი და დღემდე კომპენსაციას უხდიან დაზარალებულთა ოჯახებს. ხოლო ის იერარქები, ანუ კარდინალები, არქიეპისკოპოსები, დიაკვნები და მღვდლები, რომელთაც ჩართული იყვნენ ამგვარი ტიპის სიბინძურეში, უმეტესობა მათგანი პასუხისგებაში მიეცა. ზოგი სიმბოლურად იმ აზრით, რომ ძალიან ხანდაზმულია, მაგრამ განსჯა მასზე აღსრულდა, ანუ სჯავრი დაედო, ხოლო ზოგი კი ნამდვილადაც პატიმრად იქცა. დიახ. დიახ, ერთაქმებით მე პირადად ვიცი ადამიანი, ვიცნობ მას ახლოს, რომელიც არის ერთ-ერთი მსხვერპლი ეგრეთწოდებული პატრიარქის სექსუალური შევიწროებისა, არაერთ გზის შევიწროებისა, რომელმაც რამდენიმე ჯერ სცადა თვითმკვლელობა. საბედნიეროდ დესმას არ გამოუვიდა და ცოცხალია და ღმერთთან ითხოვს საცოცხლოს. ის მზად არის საეკლესიო კრებაზე, რომ ბრალი წავყენოს მას და თვითონ დაამოწმოს თავისი სიმართლე. ის ახლა თქვათ ასე ვერ გამოდის ჩართვით, როგორც თქვათ გიორგი გელაშვილი გამოვიდა, მაგრამ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში თქვათ მას ვერ ვაიძულებთ, ვერ დავძრახავთ, ვერ განვიკითხავთ ამის გამო, იმიტომ რომ ეს მის რომ ადამიანებს როცა თქვათ ოჯახები ყავთ და ასე შემდეგ და თქვათ ეჭობენ თანას, რომ მათ გამოსვლას თუ რაიმე შედეგი მოყვება კიდევ არა, გარკვეულად თავს იკავებენ და ნუ ეს ალბათ უნდა გაუგოთ, ეს უკვე მათი საქმე არის. დიახ, ერთი საკითხი კიდე გიორგია, თქვენ თქვით თვითონ ეს ავაზაკებიო კრებასო არ მოიწვევენო და რა აზრებს მათ მოწვეულ კრებებსო? ჩვენ ეკლესიიდან ხო ვიცით, რომ აი არასწორ კრებებს, ანუ არასულიერ, არასული წმინდისეულ კრებებს ეკლესიამ დაარქვა ავაზაკთა, ყაჩახთა, ასე ვთქვათ, შეკრება და ასეთ ვითარებებში ისტორიულად ყოფილა შემთხვევები, თქვენ უკეთ გეცოდინებათ ალბათ, რომ თვითონ იერარქია კი აღარ იწვევდა კრებას, ანუ იერარქიას კი აღარ თხოვდნენ, ანუ სამღვდელოებას კრების მოწვევას, არამედ ერისკაცები იწვევდნენ, მრევლი, მრევლის რჩეული წევრები, ანუ საერო კრება უნდა მოხდეს, როგორც ჩანს აქვს, შეკრება, მორწმუნეთა შეკრება, პატიოსან მორწმუნეთა შეკრება, რომლებმაც უნდა გამოაცხადონ ეს დაცემული იერარქია, როგორც ცრუ ეკლესია და რაღაცა სხვა გონეს უნდა მიმართოთ ალბათ. დასფიქროთ ამაზე. ამოდროულად უნდა შევაგოთ და აუხსნათ ჩვენ საზოგადოებას შემდეგი აზრი, რომ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც მომავალი პატრიარქი იყოს ამ სინოდის წარმომადგენელი. ის სავსებით შესაძლებელია იყოს ერის ადამიანი, ან იყოს უბრალო ბერი, ან ვინმე მღვდელი, ან დიაკონი, რომელიც ესე იგი მიიღებს აი ამ პატივს და ამ პასუხისგებლობას. ასეთი გამოცდილება ეკლესიაში არაერთია, თქვათ ფოტიოსი ავიღოთ, რომელიც იყო ერისკაცი და 60-ში მოხდა მისი აღმავლობა იერარქიულ საფეხურებზე და შემდგომში დადგინება მამამთავრად. ამიტომ ასეთი გამოცდილება რატიკი არსებობს და პრეცედენტი ეკლესიას აქვს ამის მექანიზმები, მაგრამ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის მორწმუნეთა ხელში და უნდა ვთქვათ, რომ
არ უნდა დაისვა საკითხი ასე რომ მხოლოდ იერარქიის და ღმერთის ხო არ არის ეკლესია რა მათი ურთიერთმიმართების. რეალის როლი არის აქ 1/3. 1/3 იერარქიის და 1/3 ღმერთის. პირობითად რომ განსაზღვროთ ესე ხო თქვა თუ შეიძლება მათემატიკური ფორმულირებით ამის ახსნა ცხადია. პასუხისგებლობის თვალსაზრისით ვამბობ მე. ამიტომ ჩვენ ასე უნდა ვიმსჯელოთ რომ რეალის გარეშე იერარქიის ლეგიტიმაცია არ აქვს. გამორიცხულია ეს, იმიტომ რომ ეკლესიაში სულაც ხალხი არჩევნებს ატარებდა ეპისკოპოსის, აი ღია ეს ზეპირი არჩევნები იყო, ფურცელზე დაწერა არ ხდებოდა, მაგრამ აი შეძახილით ღირსია წარადგენენ კანდიდატს, ანუ აქციოს ასეთი შეძახილი და საინიციატივო ჯგუფი მიიყვანდა კონკრეტულ რჩეულ მღვდელს ხუცეს თქვათ და მოითხოვდა მის გაეპისკოპოსობას, იმიტომ რომ ის იყო თქვათ სხვადასხვა ტალანტით დაჯილდოებული. ხო ამ თვალსაზრისით სულიერად შემკობილი კანდიდატი და ასე შემდეგ. ამიტომ მე დიახაც ყველაზე პერსპექტიულად, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მივიჩნევ ერის თანამონაწილეობას, ერის ინიციატივას და მის მოსაზრებას უფრო დიდი გულისხმობით ვეკიდები, ვიდრე იმ ბილს იერარქიისა, რომელსაც თავისი გაჭირვებია და რომელიც უბრალოდ ღრმა არის და თავად წინამძღოლი ვერასდროს იქნება, რადგან ორმოში გაიყოლებს თქვათ თავის მიმდევრებს. ამიტომ ეს არის ხო ძალიან საგულისხმო ასპექტი. მადლობა რომ ეს შემახსენეთ. მე ფიქრობდი ყოველთვის ამ საკითხზე მინდოდა ეს საჯაროთაც დამფიქსირები. ხალხი უნდა შეეგულოს ამას. ეხლა მავანე ცდილობენ ისე წარმოაჩინოთ, თითქოს ამ სინოდის იქით გზა არ გვაქვს. როგორ არ გვაქვს, ვაქვს და ბუნებაში ღმერთი არ დატოვებს თავის სამწყსოს ისე, რომ იქ ხსნის ალტერნატივა არ იყოს. უბრალოდ ამას სჭირდება დიდი მობილიზება, გამბედაობა და მომზადება, რა ხმა. დიახ, რახან ვთქვათ, არსებულ სინოდში ვთქვათ, მოიძულეს მათი ყოფილი წევრი გამოაძებეს და ასე ვთქვათ, მას შეუჩერეს ველმოქმედება, რომლის განკვეთაც დღეს ასე ვთქვათ, კიდევ ვიმეორებ, ვერ დაბედეს დღესაც კი, ანუ წლები გადის და მას ისე ვერც კვეთენ, ვერც აღუდგენენ ასე ვთქვათ თავის ველმოქმედებას, ანუ ესე რაღაცა შესაქმეა რა, ხო, გარეშე თვალიც უკვე უნდა დაფიქსდეს ამაზე და ესე იგი ერის შეკრება, საეკლესიო კრება, მოწმეთა შეკრება უნდა იყოს მიმართული იმისაკენ, რომ აი ამ პიროვნებას, ასე ვთქვათ, მოძულებულ სინოდისაგან ამ შემთხვევაში უსაფუძვლოდ და უსამართლოდ მიტროპოლიტს მიეცეს საშუალება, რომ მან დაამტკიცოს თავისი ბრალდება და მოეთხოვოს მას, რომ დაამტკიცოს თავისი ბრალდება, იმიტომ რომ მან მოითხოვა სინოდისაგან არაერთგზის და ითხოვს დღემდე, რომ მას მიეცეს თავისი სიმართლის დამტკიცების საშუალება, თავისი ბრალდების გამართლების, ასე ვთქვათ, მექანიზმები, მაგრამ ეს არ ეძლევა, რა ხან ეძლევა მას, ეს მორწმუნე ხალხმა უნდა მისცეს მას. აი ეხეთქე უნდა იყოს ეს საერო კრება ძირითადად ჩვენი აზრით მიმართული. დიახ, რა თქმა უნდა, აქეთქე უნდა იყოს და ამაში ხელი უნდა შეუწყოს საზოგადოებამ, მიტროპოლიტ პეტრე ცავას, რომ მან მის მიერ გაჟღერებული 3 წლის წინანდელი ბრალდება დაადასტუროს მტკიცებულებებით, ცოცხალი მოწმეებით და რა თქმა უნდა ამაში კანონოლოგიის სპეციალისტებიც მიიღებენ მონაწილეობას, იქნებიან ალბათ თეოლოგების ჩართული ექსპერტებიც, რომელთაც გარკვეული ცოდნა და კვალიფიკაცია აქვთ ამ საკითხებთან მიმართებით, ასევე ისტორიკოსებიც და საზოგადოებისათვის რანდომიანი პირები, რომელსაც არ არის შემჩნეული სრულჩვენებაში, არც რაღაც კარიერის გამოხტომებში, არც ეკლესიის ტრობაში და არც თქვათ ურწმუნოებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინ მსჯელებს ამ საკითხებზე, იმიტომ რომ რეპუტაციას აქვს ასე დროს გადამწყვეტი როლი. დიახ, მე პირადად ფიქრობ, რომ ამ კრებას თეოლოგებმა უნდა უხელმძღვანელონ, პატიოსანმა თეოლოგებმა. დიახ. და ბოლოს აკეთე, გიორგი, თუ შეიძლება, აი ჩვენ ვიცით ერთმანეთში ვისაუბრია, ვთქვათ, არის ესეთი მითოლოგიური რაღაც თქმულება ეკლესიის პირველი პირის მიმართ, რომ ის არის ბოლო პატრიარქი, რომ ის დროს მოხდება სოფლის აღსასრული, მეორედ მოსვლა და აი ეს ბოლოს მოხუცი პატრიარქი შეხვდება ქრისტეს მეორედ მოსვლასო და წარუძღვება ერთს, ესე იგი რომ აი მიიყვანოს სამჯაროს წინაშე, იქ რაღაცა სნო და გამოცხადებები მთა და რაღაც ნიშნის კი დადგეს, ეს ჩვენ ვიცით, უბრალოდ მსმენელს შევახსენებთ, ანუ ვინც არის ის მას მართვა უწყებთ და არის ესეთი, ახლა დავასახელო შემიძლია, იმიტომ რომ ეს ამას არ მალავს, ის თავის Facebook გვერდებზე აქვეყნებს, ისეთაც ხადაგებს და სხვადასხვა ვიდეო ჩანაწერის აქვს გაკეთებული, ესე დეკანოზი ფილიპე აბაშიძე არის, სხვათა შორის
ანუ არავინ ჩათვალოს რომ იმ ადამიან ამ ადამიანის მიმართ სიძულვილი თვა განწყობილი პირიქით ჩვენ უახლოესი სულიერი ძმები ვიყავით და ის ასე ვთქვათ ჩემი წინდობის ამ ნიშნობას უწოდებენ სხვანაირად მოწმეც არის ასე ვთქვათ ჩემი ერთ-ერთი უახლოესი სულიერი ძმა იყო იმდენად რომ ამისათვისაც კი ავით შედა ერთდროს თანამოაზრები ვიყავით თანამლოცველები მაგრამ ჩვენი სულიერი ძმები სამწუხაროდ გაიყარა და აი ამ პიროვნებას აქვს ესეთი და თავისი სიზმარი გავრცელებული თითქოს მასი თითქოს კი არა ნუ ნახა მაგრამ ახლა რა ნახსი ჩვენ ახლა აღარ ჩავგმოდებით ამ საკითხს და ანუ მოკლედ რომ ვთქვათ პატრიარქი არის ბოლო პატრიარქი და აი ეს მითოლოგია ხო თამაშობს კიდევ როლს აი თქვენი აზრი მაინტერესებდა თუნდაც სინოდის დღევანდელ დღესთან დაკავშირებით რომ აი რაღაცნაირად უნდათ რომ ეს თავიანთი თითქმულება გაამართლონ და ბოლომდე ასე ვთქვათ ყავდეთ პატრიარქად იმიტომ რომ შესაძლებელია ესეც იღებდეს მონაწილეობას, იმიტომ რომ ამისგან შორს არ არიან ჩვენი ეპისკოპოსები იგივე სპირიდონ აბულაძე, რომელიც აღნიშნულ დეკანოსთან თქვენს მიხსენებულთან საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობაშია და ციხეში ისინი ერთად იყვნენ და შემდგომში მან თანაც ეს კაცს არა თუ რაღაც სულუკ გარემოებაზე, არამედ საკმაოდ მძიმე დანაშაულზე საჟეს და შემდეგ მას ჩააბარა სააღზელო დაწესებულება თანაც ესე იგი უპატრონობა ესე იგი ზრუნვა მოკლებულ ბავშვთა თავშესაფარში არა ის ვიცით ჩვენ რომელსაც თავად ხელმძღვანელობდა ხო ესე იგი ისიც კი იზიანებს ამას რომ ეს არის ბოლო პატრიარქი ხო ერთი რომ ამ მითოლოგიის დაამსხვრევა არ სურთ ასევე არ სურთ იმის დამსხვრევა რომ პატრიარქი თვითონ ამბობდა და იგივე ლევანოსაც იწონებდა თავს ნახეთ რა თქვა კათოლიკოს პატრიარქმა და მე ჟუანტელმა დამიარავ რომ მე ისე არ გავალ ამ ქვეყნიდან რომ ესე იგი სოხუმი და სამაჩაბლო არ დაბრუნდესო და თავად არ შევიდე იქო ეს აკნა თქვა მილია მეორეს ანუ პატრიარქობის რანგშიო ასევე აკნა თქვა მი რომ ესე იგი ის მეორე მოსვლას თურმე მამამისის სიზმრით სნოში და იქ მეორე მოსვლის ნიშაც გააკეთა სხვა შორის თქვენიცით რომ სოფლიოში არსად არის ესეც პრეცედენტი რომ მეორე მოსვლის ნიშა რომელიმე კურაკზე არსებობდეს და ეს სნოში გააკეთდა ეს საგანგებოდ მამამისის სიზმრის საკრალიზებისათვის და ასეთი სამარცხვინო ფაქტი მოხდა და იგივე ფილიპე აბაშიძე დეკანოზე ამბობს რომ თუ გახსოვთ თქვენ რომ აიო პატრიარქსო რომელსაც ხშირად განეკითხავენ იმის გამო რომ თმა შავი აქვს ხოლო წვერი თეთრიო და უნდა აღინიშნოს რომ ეს წვერი თმაც გაუთეთრ და უკვე პატრიარქს თუ და ადრე თებს იღებავდა ეს ცნობილი ფაქტია ეკნება იმის უნარიო თქვა სამსონთან აკეთებს ამ პარალელს ძველი ახთმის სამსონთან რომ ზილერბაც თმაში მდგომარეობდა და ამ თმაზე საუბრიდან გადადის შემდეგ ამ თემაზე თუ ახსოვს ეს ჩვენს ზუსტად საზოგადოებას ეს სიუჟეტის პოლუჟამთან დაკავშირებით რომ არსებობს სადაც ეს მღვდელი ფილიპე აბაშიძე საუბრობს რომ აი კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეო რომელსაც თმა აქვს შავი და წვერი თეთრიო და ეს თმა უკვე გათეთრდა სხვა შუბის სომხეთის ეკლესიასაც მოაქცეს მართლმადიდებლობაში გახსოვთ ეს მამაო თქვენ დიახ ახლა გამახსენდა არ მახსოვდა მაგრამ ახლა გამახსენდა დიახ კი ეს არის ძალიან საინტერესო ანუ რა ნიშნები გვაქვს თქვა გარეგინ მეორესთან მოლაპარაკებებისა რომ შეინანოს წალებლობა და გათმოვიდეს მართლმადიდებლობაზე ჯეს საკითხი ღია და არ ვიცით სადახერხებს ილია მეორე მისიონერობას ამჟამად მე არ დავცინი მას უბრალოდ ვამბობ მის ფიზიკურ უძლურებიდან გამომდინარე რომ თქვა მან იქადაგოს სომხეთში და ესე იგი მოაქციოს სომხები წალებლობიდან მე არ ვიცი ხო და აი მიხვდეს ახლა ჩვენი საზოგადოება იწყובה თუ არა ფილიპე აბაშიძე და აი ესეთი ლეგენდები თქმულებები და მითები იქმნებოდა თუ არა ხელოვნურად მისი პიროვნების იდეალიზებისათვის გადახედოს იმ წინასწარმეტყველებებს ჭყალებში და იმის მიხედვით გამოიტანოს დასხობა მათ შორის სპირიდონ აბულაძე დიახ ანუ აი თქვა დღევანდელი ეგრეთ წოდებული ჩვენთვის ეგრეთ წოდებული სამწუხაროდ პატრიარქის გარდაცვალება ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს და სინანული მისცეს მათთვის აღიქმება როგორც აპოკალიფსური ნიშანი ასე ვთქვათ კი მართალი ბრძანდებით ანუ თავად კათოლიკოს პატრიარქიც როდესაც საუბრობს უკვე მოსვლა ახლოს არის ესე იგი მოხდება
სამყაროს განკითხვა და ასე შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ გულისხმობს საკუთარ გარდაცვალების მოახლოებას. იმიტომ რომ მასაც კი ისე აქვს თვითკმარი მდგომარეობა და ის საკუთარი თავი ისე აქვს განდიდებული და გაიდეალიზირებული, რომ ის, ესე იგი, მე პირდაპირ გეტყვით, აი არის ესეთი სტიქაროსანი ლევან ჩიქინაშვილი, ახლა ექსკლუზიურად ვხვდებ ამას ესე საჯაროდ. რომელიც ერთხელ პირად საუბარში მე მითხრა, ეს იყო 2008 წელი, ომის პერიოდი. მილია მეორეო შემოვიდაო მოსაცდელშიო, მე და შორენა ვიდექითო და გვეუბნებაო, რომ როცა მე აღარ ვიქნები, დედა გეტირებათ. ციტირებ ზუსტად, მომიტევ საზოგადოებამ, რომ ეს სიტყვები გავიმეორე, მაგრამ ასეთი რამ თქვა, შორენა აღშფოთ და ეუბნებაო, რომ უი, რას ბრძანებთ, რატომ გვეტირება დედა, რას გულისხმობთ ამაში და ძალიან აღელდაო. ხო და ჯერთი ამას რომ გრძნობდე, საკუთარ წილპასუხისგებლობას არ უნდა აცნობიერებდე. რა შენ კაცო ქრისტესთან მიიყვანე, შენი მრევლი თუ საკუთარ თავთან? თუ ასე მოხდება და მართლა სატირალი გაუხდება საზოგადოებას მდგომარეობა, ესე იგი შენი სული ამაში უზარმაზარია, ხო? 40 წელი როა და მეტი კიდე პატრიარქობ, რა ქენი შენ? ვისთან მიიყვანე ეს შენი სამწყსო? და თუ შენ სწორად გაზარდე ისინი და დააპურე ზესიური მანანით, რატომ უნდა ეტიროს დედა მაშინ კაცო შენ სამწყსოს, არა? ესე იგი საკუთარი თავის კიდევ ერთხელ განდიდების ერთგვარი გამოვლინება იყო ეს შიდა ვიწრო წრეში, მას შესანიშნავად იცოდა, რომ შემდგომში მისი პირადი სტიქაროსანი ლევან ჩიქინაშვილი ამას მოყვებოდა, არა, მის გარემოცვაში. და ეს როგორც რაღაცა ლეგენდა ისე იქუხებოდა და გავრცელებდა, რომ დედა რაღა უქნათ, რა გვეშველება კათოლიკოს პატრიარქმა ეს თქვა, მე რომ აღარ ვიქნები დედა გეტირებათ. ეს საკითხი როგორ დასვა თავად, ესე სამარცხვინოდ და ესე მკრეხელურად, ეს მკრეხელობა ამის თქმა ჯეშე რა იცი კაცო, რას გვიფირებს უფალი, როგორ უნდა თქვა ესე წინასწარ ჩვრეტით, ხო? და თუ ისი კიდე ილოცე გულში შენთვის და შენი ცხოვრეს, სწორად რომ ეს განსაცდელი არ გვერიდოს. ხო, და შორის მე არ მეგონა თუ ასეთი ტერმინოლოგიითაც მეტყველებდა და გახსოვთ ხო, 2-3 წლის წინ მან პირდაპირ თქვა, რომ აი მეორეც მოსვლა ახლოს არის, რამოდენიმე დღე დარჩაო თუ რამოდენიმე თვეო, კვირაო, ესეთი რამ განაცხადა, ამას შემდეგ პოსტის მიუძღვნი და განმარტა კიდევაც, ეს ეს არის ცრუ წინასწარმეტყველება, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სოფლის აღსასრული მანამ არ მოვა, სანამ ანტიქრისტე არ გამოჩნდება და ის 7 წელი იქნება ბოლოს და სუნცერე 7 წელი მაინც დაგვჩა მეთქი, ასე დავწერეთ მაშინ და ვთქვით. დღესაც რომ ასე ვთქვათ, გამოცხადდეს ანტიქრისტე თქვა, ჯერ ანტიქრისტე არ გამოჩენილა. ანუ ეს რაღაც აპოკალიფსი სოფლის დასასრულის და ყველაფერი საკუთარ თავთან რომ დააკავშირა, ეს კიდევ ერთი მაჩვენებელია იმისა, რომ ეს პიროვნება იმყოფება სამწუხარო და აი როგორ ვთქვა, აი საშინელი. ხო, აი ამას ხიბლიც აღარ ქვია, ასე რომ ხიბლში ახლა ყველა ვართ ალბათ მეტნაკლებად, მაგრამ ეს ხიბლიც აღარ არის უკვე, ეს არის რაღაცა სატანური თვითგანდიდების რაღაცა ესეთი უმაღლესი პათოლოგიური გამოვლინება. აქვე არ მინდოდა ვფიქრობდი ამას, ახლა გამახსენდა თქვენ ნათქვამს, უბრალოდ პარალელს მოუძებნი. დეკანოზი არჩილ მინდიაშვილი მოიხსენებათ უფრო ძველი მოწმეებში, უფრო ცნობილი სახეა. აი მის ქადაგებებში დაბეჭდილია, მე წავიკითხე, ვერც დავიჯერებდი ვინმეს რომ მოეთხრო მას ეს, იმიტომ ჩემი ყოფილი მოძღვარი იყო და ერთდროს დიდ პატივს ვცემდი, რომ აი რომის პაპიო, აი წინის წინა პაპზე საუბარი, იონე პავლე მეორეზე, ფარულად მოინათლავ მართლმადიდებლადო, ვიღაც ჩვენ ესე იგი ქალის მიერო და ეს ქალი მისი სულიერი შვილი იყო, ასე ვთქვათ, ასე საურაულოდ და ასეთ ამას ავცელებდა, იმ ქალის ვინაობას არასახელებდა, ეს ქალიო ჩავიდა უქადაგავო და ამ ქალის მეშვეობით რომის პაპი საიდუმლო ჩუმად მოინათლა მართლმადიდებლადო. ესე იგი ეს ბაბატიეთ, მაგრამ ეს ხო აი მართლა სასაცილოა, აი რა კი არ დავცინე ამ პიროვნებას. ასეთი მითი ჯერ როგორ შეიძლება გაავრცელოს ასულიერო პირმა და მე ამას რო ვინმე დაიჯერებს, არა, აი რა უნდა ვისაუბრო, რას ნიშნავს ესე იგი ჩუმად მოინათლა? ჯერ სათხდება ესე ჩუმად ნათლობა, ან ესე იგი ჩუმად მოინათლა მართლმადიდებლად და მე კათოლიკე პაპად აღესრულა, მაინც მას წესი აუგეს როგორც კათოლიკე პაპს, ისე და პაპების გვერდით დაგზავნეს. ანუ ეს რა მითებია, ეს რა, ეს რა მითოლოგია, ეს ბავშვი საბავშვო ბაღია რა, ეს ეკლესია კი არა, ეს რა ვიცი, აი რა უნდა ვთქვა რა. და ასევე კაცო, განოცხადების საფუძველზე ივერის ღვთისმშობლის ხატის სახელობის უზარმაზარი ლავრა აგებინა, ჩვენ ვიცით ხო? იქ ესე იგი მახათას მთაზე რა, კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე ფონდის კი შექმნა საამისოდ, რომელსაც თავის თავზე პატაბურჭულაძე ჩაუყვანეს სათავეში, რატომაც მე მათ შორის გზები გაიხარა და ატაგურ ჩულაძე აღარ ახსენებ
ამოცხადებს საერთოდ ბოლოს ილია მეორის სახელს საპატრიარქო დონეს ფეხი მოიკვეთა და ეს უცნაური და საინტერესო ფაქტია ზოგადად და საყურადღებო და მილიონობით ესე იგი სახსრები დაიხარჯა ამ ლავრის აშენებაში და ამ ლავრას ესე იგი ეწოდა იურის ღვთისმშობლის სახელობის ლავრა რომელიც ერთ-ერთ ქალს დაესიზმრა რომ თურმე იქ უნდა აშენდეს აუცილებლად ტაძარი და ეს იქნება საქართველოს გაფრთხილებისა და რაც ეს ტაძარი შენდება იქიდან მოყოლებული ჩვენ ორი რეგიონი დავკარგეთ ოფიციალურად რომელიც აღიარა რუსეთმა ცნო დააყენა იქ თავისი გარნიზონები და ასევე საქართველოს მოსახლეობა მილიონახევრით შემცირდა ხო და არ ვიცება რა არის გაფრთხინება რაში და ეკლესიაში კიდე აგერ კრებსებიც გამომშრომდა და გაიყვნა და გათახსირდა და თუ ეს არის გაფრთხინება ماشي რაღაც მოდელირებული სამყარო ყოფილა და ჩვენ ვერ ხედავთ არ ვიცი დიახ კიდე ერთი როდა დიახ სანეს დიახ დიახ აი რომ კიდე ერთი ფაქტი გავხსენოთ პირველმა პირმა ცნობილია რომ აჭარის კერა უკაცრავად აფხაზეთის უზენაეს საბჭოს თავმჯდომარეს თამაზ ნადარეიშვილს უთხრა ასეთი რამ რომ აიო ჩვენ ორივენიო ერთად დავამთებ სამთლებსო აფხაზეთშიო ანუ სამთელი მიაწოდა რაღაც ლოცვას ესწრებოდა ეს ნადარეიშვილი მასთან ერთად და ჩვენ აიო მე თქვენ და მე ესე იგი მე და თქვენ ჩვენ სამთლებსო და თამაზ ნადარეიშვილი გარდაიცვალა სამწუხაროდ გარდაიცვალა მეტად მართლა ერთად დაემთოთ სამთლები აფხაზეთში და დაგვიბრუნებია ჩვენ ისტორიული კუთხე და ახლა აქედან გამომდინარე აი დასნა ისურას რა თქმა უნდა მე უფე პეტრემ სხვა შორის აღნიშნა კიდე ეს რომ ერთ-ერთი პირველი ბზარი როცა შეკითხვა გამიშთა პატრიარქის მიმართ და ჩვენც როგორ უყვარდა მე უფე პეტრეს პატრიარქი ნუ ახლა შეიძლება პიროვნულად უყვარს იმაზრით რომ უნდა მისი გადარჩენა და მისი ცხონება უბრალოდ ახლა ვეღარ შეაქებს ხადია როცა სიმართლე გაარკვია და თავადაც შეიცვალა წარმოდგენა და რეალობაც თავზარდამცემი აღმოჩნდა და სწორსაც დაანახა მე სინამდვილე მაგრამ პირველი ბზარი ის ამბობს ერთ-ერთ ინტერვიუში მე მახსოვს რომ ესე იგი გავუშვა სწორედ აქედან როდესაც ნადარეიშვილი გარდაიცვალა და არასრულო პატრიარქის ის სიტყვები ხო ლოგიკურად უკვე რაღაცა ეჭვები თაღეძრა რომ ეს კაცი არის თუ არა მართლა ღვთის კაცი დიახ საინტერესო მოვლენაა და ძალიან ბევრი რამ გაირკვა მისი სიკვდილითაც მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ როგორც ქრისტიანები ვისურვებით რომ ამ სიცოცხლეში მოინანიოს ერთი საზოგადოებაც სიხსნას და გაათავისუფლოს ამ ლიბრისაგან და წავიდეს ის რომ კარი გაიჯახუნოს ლამაზად და ჩვენ მზად ვართ ვაპატივით ის 45-წლიანი საშინელება რომელშიც აცხოვრა ერი და ეკლესია ოღონდ მერე აღშენებლობას კიდევ ძალიან დიდი მეცადინება დაჭირდება იმ დანატოვარეს კურნალობას ძალიან დიდი დიახ გეთახმები დიახ მადლობა გიორგი აი დაუმშვიდობელი დიდი მადლობა თქვენ და დაგვლოცეთ მამაო და სიკეთეს მშვიდობას და წყალობას უსურვს ჩვენს თანამემამულეებს ჩვენს საზოგადოებას ჩვენს მონატრებულ საქართველოს ჩვენს ულამაზეს ქვეყანას ჩვენს აი მე რაღაც ფაღნარს რომელიც მართლაც ესეც სავალალო პირობებშია და რომელიც აი სუნთქვა შეკრულია და რომელიც ეძიებს რომ სადღაც როგორღაც მზის ხილმა გამოანათოს და აღიდგინოს სასწესლო ნიშნები. აი ესეთ კომატოზურ სიტუაციაში ახლა ჩვენი ერი, სწორედ ეკლესიის ასეთი კავკომართების გამო. მადლობთ. დიახ, მადლობა თქვენ და ჩვენს ჩვენს მიულოცავთ თქვენდა შესასწაულს შესასწაულს და ჩვენ არ ვაპირებდით ამ დღეს სადღესასწაულო დღეს ასე ვთქვათ აი ესეთ თემებზე საუბარს მაგრამ ჩვენ ეს გვაიძულა ვთქვათ სინოდის იმის ხდომა რომელიც დღეს გამართა თუ შეიძლება იმას გამართული სინოდი ერქვას დაგლოცოთ ერთმა ყველამ და გემშვიდობებით მადლობთ